ყოველ პარასკევს 23 საათზე ავტორბოლა მიხეილ წულუკიძესთან ერთად TV პირველზე. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია კომპანია ლუკოილი. უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი, სისწრაფის ფორმულა. გადაცემა ავტორბოლის სპონსორია ოტომოტორზე. ხარისხიანი მომსახურება თქვენი მაქსიმალური კომფორტისთვის. გადაცემის სპონსორია GPI ჰოლდინგის ავტოდაზღვევა. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. რეიტინგის 100%-იანი ზრდა. წარმატებული 2017 წლის შემდეგ ტელეკომპანია 2018 წლის სეზონს ხსნის. პირველი, მთელი კვირა თქვენს სამსახურში. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, დღის ამბები დღეში ორჯერ, 2-ზე და 4-ზე. ყოველ დღე საღამოს 2 საათიანი ეთერი. ორშაბათი, ხალხის პოლიტიკა, სამშაბათი, რეაქცია, 4შაბათი, პოლიტმეტრი, 5შაბათი, ისევ რეაქცია, პარასკევს კვირის ბოლოს, ტელეკომპანიის საავტორო გადაცემების წამყვანების ერთობლივი თოქ-შოუ პირველები. მთელი კვირის განმავლობაში ბიზნეს მედია ყველაზე საქმიანი გადაცემებით. პირველები. ინგა გრიგოლია. აქ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ წუთში. დიანა ტრაპაიძე. ნინო ჟიჟილაშვილი. ჩვენთან ერთად ახლა არიან უხუცესები. ლევან ჩხაიძე. თქვენ ხედავთ ახლა კადრში თუ რა ხდება? ვახო სანაია. ისმოდა ძლიერი აფეთქების ხმა, ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. BMG გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. გაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. დილა მშვიდობისა ყველას, გიორგი ისაკაძე ვარ. ეს საქმიანი დილაა, გვიყურებთ TV პირველზე. დილიდან ერთი ძალიან სახალისო ამბავი მინდა გაგიზიაროთ. თქვენს წარმოსახვაში აი ამ ცისხამ დილას განავითარეთ შემდეგი მოდელირებული სცენარი. წარმოვიდგინეთ, გაქვთ აგარაკი, რაც უკვე ძალიან კარგია. ახლა კომფორტულად მოწყობილი დასასვენებელი კერძო საკუთრება ჯერ არა, მაგრამ აი სააგარაკე მიწა და მშენებარე სახლით ზედ. და მის რემონტსაც გეგმავთ, ან ჯერ ვერ გეგმავთ, მაგრამ უქმეებზე თქვენი კერძო საკუთრების მონახულება გადაწყვეტეთ და სახლი უკვე გარემონტებული და კეთილმოწყობილიც ხდება. მოკლედ არ ვიცი ხა თქვენ რას იფიქრებდით, მაგრამ მე პირადად რომელიმე უცხოური რეალიტი შოუს ფარული კამერის ან რაიმე აი ამ დაგვარის ნამდვილად არ გამოვრიცხავდი კიდევ სხვა მილიონი შესაძლებლობიდან. მოკლედ ყოველგვარი კამერების და სატელევიზიო ეთერების გარეშე ზუსტად ესეთი სცენარი ამ უქმეებზე საგურამოში ქეთაგაბუნიას ოჯახში განვითარდა. გაბუნიების ოჯახს სულ რამდენიმე დღის წინ ეგონა რომ ფლობდნენ მიწას და შავკარკას ბურიანში. საგურამოს არაჩვეულებრივ მიდამოებში ჩასულება აღმოაჩინეს, რომ
მათ საკუთრებაში მოწყობილია ობე, გადახურულია სახლიც, ეზოში მიწა მოსწორებულია და კომუნიკაციები სახლამდეა მიყვანილი. მოკლედ ყველაფერი ერთადერთი მგონია რომ ძაღლი არ ყებდა კარმიდამოში დაბმული. ეხლა ეს ადგილი წესით უნდა გაგვეტარებინა რესტში, ამიტომ შევშინდით. საბოლოოდ აღმოჩნდა რომ კაცმა იყიდა მიწა პარალელურ ქუჩაზე. შეეშალათ და ჩვენი აჩვენეს ამბობს სახლის მეპატრონე. საგურამოში დატრიალებულმა ამ საოცარმა ისტორიამ ქართული სოციალური მედია მოიცვა. ადამიანების უმრავლესობას კი ერთი კითხვა უჩნდება, რა შეიძლება აქნა ესეთ შემთხვევაში, როდესაც მეზობელი საკუთარის ნაცვლად შენ სახლს არემონტებს. ეს იდეაში ტრაგიკომედიაა ჩემთვის, გუდაურის უმძიმესი ინციდენტის ირგვლივ მსჯელობისა არ იყოს. რა კითხვები აქვს საზოგადოებას და საიდან ცდილობს იპოვოს საკუთარი თავის დამკვიდრება ფსევდოინტელექტუალურობის ტირაჟირებით თუ რა მიზეზია ისეთია ეს კითხვების წარმომავლობისა არ ვიცი. ალბათ ერთწუთიანი ვიდეო რომ გადაღებულიყო იგივე ისტორიით იტალიის, საფრანგეთის, ესპანეთის ან სულაც ბულგარულ სოფელზე მთელი სოციალური ქსელი აფეთქდებოდა რა ხალხია, რა კულტურა, რა ოქროები და ბაჯაღლოები. ხო და მოხდა ჩვენთანაც ეს ამბავი ბატონებოდა. მე ვიცი რომ ბურიანის ისტორიის ბოლო კეთილია და ის აუცილებლად კარგად დასრულდება, ისე როგორც ჩვენს ქვეყანას მის ურთიერთობებს, თუნდაც მივიწყებულს, მაგრამ ედრო სამაგალითო ურთიერთობებს შეეფერება, მე მჯერა რომ ჩვენ გაცილებით მეტი ვართ, ვიდრე მხოლოდ წარსულში ურთიერთობები. ხო და ამიტომაც მიყვარს ჩემი და თქვენი საქართველო. მიუხედავად ჩვენი დამოიმედებელი პროგნოზებისა, პასუხზე ამ დივაუთენი ალბათ ვერ შევჯერდებით და ამ თემას სამსჯელოდ დაგიტოვებთ, თუმცა მის სამჯეროზე გამოტანას ნამდვილად აღარ გეგმავთ. ჩვენ კი მოდით კუთვნილ საქმიან ამბებს მივხედოთ. 2018 წლის იანვარ-თებერვალში სასაქონლო ჯგუფებიდან საექსპორტო ათეულში პირველი ადგილი სპილენძის მადნებმა და კონცენტრატებმა დაიკავა 75 მილიონი დოლარის ჯამით და მთელი ექსპორტის 16.8% შეადგინა ფეროშენადნობის ექსპორტი კი 48.9 მილიონი დოლარი და შესაბამისად მთლიანი ექსპორტის 11% გახდა. მესამე ადგილზე სუბუქი ავტომობილების ჯგუფი იმყოფებოდა. ამ სასაქონლო ჯგუფის ექსპორტმა 38 მილიონი დოლარი და მთელი ექსპორტის 8.5% შეადგინა. სტატისტიკის სამსახურის წინასწარი მონაცემებით უმსხვილესი საექსპორტო საქონლის ათეულში იანვარ-თებერვალში უკვე დასახელებული ჯგუფის გარდა ხვდებიან ყურძნის ნატურალური ღვინოები, რომლის წილიც 6%-ია და 5.2% აზოტოვანი სასუქები, სამკურნალო საშუალებები დაფასებული 3.8% და 3.5% არის სპირტიანი სასმელები და ნავთობპროდუქტები. ათეულს ასრულებს მინერალური და მტკნარი წყლები 3.1%. ამ ჩამონათვალში ვერ ხვდება თხილი. გასულ წლებში საექსპორტო პროდუქტი უკვე რამდენი თვეა ათეულს მიღმა, წლის პირველ ორ თვეში ექსპორტზე საქართველოდან მხოლოდ 11 მილიონ 800.000 დოლარის თხილი და კაკალი გავიდა. 2017 წლის იმავე პერიოდში თხილის ექსპორტი დაბალშემოსავლიანი იყო. მაშინაც ორ თვეში 11 მილიონ 300.000-ის გატანილი იყო, თუმცა ათეულში მაინც შედიოდა. აი 2017 წელი კი დარგისთვის მართლა უმძიმესი გამოდგა. მოსავალი საგრძნობლად შემცირდა. ის მოსავალი, რაც ფერმერებმა მაინც მიიღეს, პირველი და მეორე კლასის სტანდარტსაც ვერ აკმაყოფილებს. გასულ წელს თხილის მოსავლიანობისა და ხარისხზე უარყოფითი გავლენა რამდენიმე ფაქტორის ერთობლიობა მოახდინა. ცხადია, ამ ფაქტორებში არის ფაროსანაც. თუმცა გაცილებით მძიმე ფაროსანა გვჭირს და ეს განათლებაა, რომელსაც გაცილებით მეტად უნდა შველა, ვიდრე ფიზიკურ ფაროსანას, რომელსაც ერთად შრომით, ცოდნით და გარჯით აუცილებლად დავამარცხებთ. 2017 წელს ექსპორტზე 83 მილიონი დოლარის თხილი იყო სულ გატანილი. 2016 წელს კი ეს მაჩვენებელი, რომ იცოდეთ, 180 მილიონი დოლარი იყო თითქმის. მოკლედ ის აღსანიშნავია, რომ უმეტესი წილი ამ ყველაფრისა ევროპულ ბაზრებზე მოდიოდა და საქართველოს თხილის წარმოებაში პატიოსნად იკავებდა მესამე ადგილს. აი ორი თვის მონაცემებს თუ გადავხედავთ საერთო ჯამში, ევროკავშირის ექსპორტი 30.9%-ით გაიზარდა. აი გრაფიკაზე ყველაფერი კარგად ჩანს. დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობასთან
35%-ით, ეს ორი სივრცე საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო მოედანი და არეალია. სტატის დეპარტამენტის მონაცემებით იანვარ-თებერვალში 2018 წლის აცხადია საქართველოს სავაჭრო ბრუნვამ საგარეომ ევროკავშირის ქვეყნებთან $446 მილიონ გადააჭარბა, რაც წინა წლის მაჩვენებელზე თითქმის 11%-ით მეტია და აქედან ექსპორტი 30.9% იყო, ხოლო იმპორტი 4.2%. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ამ ქვეყნების წილმა 26.9% შეადგინა და მათ შორის ექსპორტში 30% და იმპორტში 25.4%. იმპორტთან დაკავშირებული მონაცემების წარდგენაში უკვე ანა ლაპიაშვილი დამეხმარება, მე მას მივესალმები, ანა, დილშილობის როგორც თავს. არაჩვეულებრივი და დარწმუნებულად ჩვენი მაყურებლისთვისაც საქმიანი დილის ფონზე არაჩვეულებრივი დღე დაიწყება. საექსპორტო პროდუქტების ათეული კი უკვე ჩამოთვლილია და ახლა იმპორტის ჯერია, რომელიც ასევე საქსტატზე დაყრდნობით უნდა წარმოვადგინოთ. საქართველოს წლის პირველ ორ თვეში $1.230 მილიონი იმპორტი განახორციელა, საიდანაც 13.3%-ით მეტი იყო ეს მაჩვენებელი ვიდრე შარშან. ამ თანხიდან 860 მილიონი იმ 10 უმსხვილეს სასაქონლო ჯგუფის შესყიდვაზე იხარჯებოდა, რომელიც ახლა უნდა წარმოგიდგინოთ. უმსხვილესი საიმპორტო ჯგუფი 2018 წლის იანვარ-თებერვალში ნავთობი და ნავთობპროდუქტები იყო და მისმა იმპორტმა ჯამში $109 მილიონ გადააჭარბა. მთელი იმპორტის 8.8% შეადგინა ამ მაჩვენებლით. მეორე ადგილზე ნავთობის აირების სასაქონლო ჯგუფია. აქ 96 მილიონს უახლოვდება ხარჯი, რაც იმპორტის 7.7% იყო. მესამე ადგილს კი მსუბუქი ავტომობილების სასაქონლო ჯგუფი იკავებს. თითქმის 67 მილიონი $, პროცენტულად კი 5.4% შეადგინა წილში. კიდევ ერთი საქსტატის განახლებული ანგარიშებიდან დღევანდელი დილისთვის არის დასაქმებულების საშუალო ანაზღაურება უკვე განახლებული სტატისტიკით. 2017 წლის მეოთხე კვარტალში დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიურმა ხელფასმა $1141 შეადგინა. ეს წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით 7%-ით გაზრდილი მაჩვენებელი. ანუ საშუალოდ 7% გაიზარდა ხელფასი საქართველოში. აი, წინა კვარტალს თუ შევადარებთ, მაშინ თლად 7% არ გამოდის, მაგრამ არც ბევრი უკლია 6.7%-ია ზრდა. 2016 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით 2017-ის მეოთხე კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ყველაზე მეტად, თითქმის 24%-ით სოფლის მეურნეობის სექტორშია გაზრდილი, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ. 21%-ით კი გაიზარდა ხელფასი ელექტროენერგიის, აირისა და წყლის წარმოება და განაწილების სექტორში. მესამე ადგილზე მშენებლობა, აქ 20%-იანი ზრდა ფიქსირდება, საშუალო ხელფასი შემცირებულია საფინანსო სექტორში, 12%-ით, სასტუმროებსა და რესტორნებში კი 3%-ით. 2017-ის მეოთხე კვარტალში ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასი მშენებლობაში დაფიქსირდა და ის $1979 უტოლდება. მეორე ადგილს ამ ნაწილში საფინანსო საქმიანობა იკავებს და $1773, ხოლო მესამეზე უძრავი ქონებით ოპერაციები ისე მშენებლობას უკავშირებთ $1527. ყველაზე დაბალი ხელფასი განათლებაში რჩება. თვეში $622 საშუალო ხელფასი ქვეყნის მასშტაბით, მას სოფლის მეურნეობა მოჰყვება, მიუხედავად იმისა, რომ ზრდა პროცენტულად მაღალი იყო, თვეში საშუალოდ $818 ანაზღაურება. მე ერთ რამეში ვარ დარწმუნებული, რომ სხვაობა მამაკაცების და ქალბატონების ანაზღაურების ნაწილში წინა წლების შეფარდებებს თუ შევადარებთ, არც წელს იქნება და ასევე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ იდეაში ამაზე საკმაოდ საზრუნია და გამოსასწორებელი საკითხია. არგუმენტად მშობლიური Forbes-ის რეიტინგს მოვიშველიებ. თანამედროვე მსოფლიოში ქალები სხვადასხვა წამყვან კომპანიებში მოწინავე პოზიციებს სულ უფრო აქტიურად იკავებენ. Forbes-ი აქვეყნებს მსოფლიო ბრენდების რეიტინგს, სადაც მომუშავე ქალების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება და ერთ-ერთ ლიდერულ პოზიციას საქართველოს საკონსულტაციო კომპანია Accenture იკავებს. ამ კომპანიას უმაღლესი რგოლის მენეჯერების 36% ქალბატონები არიან და კომპანიისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება სწორედ გენდერის საკითხებია, უფრო მეტიც წინასწარი გეგმის მიხედვით 2025 წელს კომპანია გეგმავს, რომ ეს პროცენტული მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება. სხვათა შორის ათეულში ასევე მოხდა ქალების მოდური ტანსაცმლის ჩიკოფასის ბრენდი, რომლის პრეზიდენტი შელი ბროდერია. ამ კომპანიაში დასაქმებულთა 96% ქალია, ხოლო მაღალ თანამდებობებზე მომუშავე ქალების პროცენტული რაოდენობა 63%-ს აჭარბებს.
კომპანია Deloitte-მა კი მოწინავე პოზიცია იმ პროგრამებით დაიკავა, რომელიც საგანგებოდ ქალბატონებისთვის არის შექმნილი. Deloitte-ის მომუშავეების 53% და უფროს მენეჯერთა 40% მდედრობითი სქესის არის. ამასთან ამ კომპანიის მმართველიც ქალბატონია. მთლიანობაში რეიტინგში სოფლიოს წამყვანი 70-მდე კომპანია მოხდა და მსგავს რეიტინგებს საერთაშორისო ორგანიზაციები ყოველწლიურად აქვეყნებენ, რათა შემოწმდეს ტენდენცია თუ როგორ იზრდება წლიდან წლამდე კომპანიების რიცხვი, რომელთა თანამშრომლებს შორის გენდერული თანასწორობა მაქსიმალურად დაცულია. ქალების ნარატივისთვის ალბათ ეს თემა ჩვეულია. ჩავეყვეხე ახლა. ალბათ სრულიად თუ ადგილობთ და რით თუ არა მათი ანონსით ჯობს დავაკომპენსირო ჩემი ეს გენდერულ ბალანსური ჩართულობა ამ საქმიან დილაში. ნახოთ ქალების ნარატივის ვიდეო ანონსიც. საქსტატი გასული წლის დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის სტატისტიკას აქვეყნებს. სამშაბათის ნარატივით დეტალებზე ვსაუბრობთ. თამარ ცოფურაშვილი ფილოსოფოსი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, სავლე წერეთლის ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი და კეთო სიხარულიძე, სტარტაპი ლიმონის დამფუძნებელი სტუმრად ქალების ნარატივის სამშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიცესთან ერთად. წარმოდევები გვანცალაღიძეს და ქალების ნარატივს თქვენ გექნებათ მორიგი სიამოვნება დათქვეთ ძალიან გემოვნებიანი ქალბატონების ნარატივით ზუსტად 11 საათზე TV პირველის ეთერით. და ძალიან საინტერესო ისტორიებით. ქალებისთვისაც და კაცებისთვისაც ერთნაირად საინტერესო ამბავი კიდევ მაქვს შემონახული, ისევ ფინანსებში და რიცხვებში ვრჩებით, განახლებული მონაცემებით 2017 წლის მეოთხე კვარტლის მდგომარეობით საქართველოში კომერციული ბანკების მიერ გამოშვებული საკადახტო ბარათების რაოდენობა 9,100,000 შეადგინა. წინა კვარტალთან შედარებით ეს 4%-ით შემცირებული მაჩვენებელია. 1%-ული პუნქტით შემცირდა გამოშვებული ბარათებში საკრედიტო ბარათების წილი და მან 8%-ს შეადგენდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით 2016 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით 3%-ით არის შემცირებული გამოშვებული ბარათების რაოდენობა. თავად საქართველოში 10 სულ მოსახლეზე გამოშვებულია ჯამში 24 ბარათი. ყველაზე პოპულარული MasterCard-ის ბარათებია. მთლიან მოცულობაში 47% სწორედ MasterCard-ი იკავებს, მას Visa მოსდევს 28%-იანი წილით და ლოკალი უკვე 17%-ით არის წარმოდგენილი. სულ ქართული საკადახტო ბარათებით შესრულებული ტრანზაქციები 11%-ით არის გაზრდილი, რაოდენობრივად 11-ით არის გაზრდილი, იმიტომ რომ თანხობრივად არის გაზრდილი 12%-ით. წინა მესამე კვარტლის შესაბამის მაჩვენებელთან შედარებით ცხადია. აი მეოთხე კვარტალში საქართველოში გამოშვებული ბარათებით ქვეყნის შიგნით სავაჭრო და მომსახურების ობიექტში არსებულ პოსტტერმინალობით 33 მილიონი ოპერაცია განხორციელდა და თანხობრივად ეს მილიარდი ლარის ტოლი გახლდა ჩემო ბატონო. მოკლედ 2016 წლის მეოთხე კვარტლის მონაცემებთან შედარებით ინტერნეტ გადახდების რაოდენობა გაიზარდა 52%-ით და თანხა 54%-ით. მოკლედ დღეს რიცხვებს და სტატისტიკურ მონაცემებს ვატყობ კიდევ ბევრჯერ მიუბრუნდებით, კალტენ დაგარტის დღეც გვაქვს. ისე ჭარბად გოგა მელიქიძეს და ევა ბოჭორიშვილიც იქნებიან ჩვენი სტუმრები და ვინ იქნებიან მათ გარდა კიდევ მოდი ვნახოთ ახლა საქმიანი დილის ვიდეო ანონსი Ragtime-ის ფონზე. BMG წარმოგიდგენთ 20 მარტს დილას საქმიანად იწყებენ იაგო პიტარიშვილი, გალტენ დაგარტიდან ევა ბოჭორიშვილი და გოგა მელიქიძე, ნიკოლოზ ბენიანიძე. მაიასი და მოინძის სტუმარი ცოტნე ჯაფარიძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. სტუმრებს შორის ვერ მოხდა, ვერც მოხდებოდა, იგი სრულფასოვანი მასმინძელია საქმიანი დილის სტუმრებისა. თათია ჩაფიჩაძეზე ვსაუბრობ, რომელიც დღეს გამოგლიჯეთ GVP-ს და შემოვიტყუეთ სტუდიაში. და თქვენ წარმოიდგინეთ, სრულიად განსხვავებული თემით შემოგვიერთდება. ჩემთვის პირადად ეს თემა თათიადან გამომდინარე განსხვავებული სრულადაც არ არის, მაგრამ ის შეიძლება გასცეს პასუხი ასეთ კითხვას. რას ეძებენ ქართველები ყველაზე ხშირად საძიებო სისტემა Google-ის მეშვეობით
და ქართულმა ონლაინ ჟურნალმა ეთჯი ჩვენი უსაყვარლესი ნინო დარასელის ხელმძღვანელობით Google ტრენდის მეშვეობით გასული წელი საძიებო ჭრილში განიხილა. აი თათია რა ინტერესები ამოძრავებათ და ამდენად აქტიურები იყვნენ ქართველი, ასე ვთქვათ, მომხმარებლები გასული წლის განმავლობაში. ეს კიდევ ერთი კითხვაა, რომელსაც მე შენ გიტოვებ შენი პრეზენტაციისა. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობისა, დარწმუნებული ვარ, ეს არ იქნება ერთადერთი კითხვა, რაც დღეს დაისმევა ჩემი მისამართით, როგორც უკვე აღინიშნა დღეს ორი თემით შემოგიერთდებით. პირველი უკვე რაც ახსენე, ეს არის 2017 წლის განმავლობაში, რასაც ეძებდნენ ქართველები ყველაზე ხშირად და აღმოჩნდა, რომ ეს ეხებოდა კრიპტოვალუტებთან დაკავშირებულ თემებს. განსაკუთრებული დაინტერესება კი თავად ბიტკოინს უკავშირდებოდა. კრიპტოვალუტებისადმი ქართველების ინტერესი განსაკუთრებით ოქტომბრიდან შეიმჩნევა, ხოლო 17 დეკემბერს უკვე 100%-ამდე იზრდება კიდეც. მეორე ადგილზე გახლავთ მობილური თამაში Clash Royale. ამ აპლიკაციას ქართველები 2 აპრილიდან 1 ოქტომბრამდე Google-ის საძიებო ველში აქტიურად ეძებდნენ. მესამე ადგილით თამაშებმა დაიკავეს, ეს გახლავთ Roblox-ი ონლაინ პლატფორმა, რომელზეც მომხმარებლების მიერ შექმნილი 15 მილიონამდე ფლეშ თამაშია განთავსებული. ეს თემა წლის მანძილზე 50%-იანი პოპულარობით სარგებლობდა, ხოლო პიკს წინა საახალწლოდ 24 დეკემბერს მიაღწია. ძალიან საინტერესოდ გამოიყურება ასევე კონკრეტული სიტყვების ათეულიც. პირველ-მეორე ადგილს ონლაინ კაზინოები ბეთლაივი და კროკობეთი ინაწილებენ. მესამე და მეხუთე ადგილებს კი თურქული სერიალები ტინაზავი და დაქირავებული სიყვარული ქართულად იკავებენ. მეოთხე ადგილზე ქართული საბავშვო YouTube არხის მთავარი გმირი ემილია, მეექვსე ადგილზეც ამავე საბავშვო გმირის ემილის სახელი იკავებს, განსხვავება მათ შორის მხოლოდ დამწერლობაშია. მეშვიდე ადგილზეა ონლაინ სავაჭრო პლატფორმა MyMarket-ი და მერვეზეა YouTube. ათეულის ბოლო ორ ადგილს კი ყველაზე წარმატებული ქართული სერიალი ჩემი ცოლის დაქალების ვებგვერდი დაქალები G და ჯეო საიტები წერტილი G ფილმებისა და სერიალების ქართული პორტალი იკავებს. მან თავადანს საკუთარი თავი იცოდა რა, რომ დღეს ვერც მე და ვერც მაყურებელი ვერ შეელეოდა. არ ვიცი Google-ის საძიებო სისტემაზე და ეთჯ-ზე რამდენად საინტერესო თემით წარსდგება შემდეგი პრეზენტაციისას თათია ჩაპიჩაძე, მაგრამ თანამდებობით შემიძლია თქვა, რომ BMG-ის გუნდზე ძალიან მოქმედებს სახელმწიფო ადმინისტრაციული სამსახურების ბოლო პერიოდის გააქტიურება რესტორნებთან დაკავშირებით და ჩვენ ვცდილობთ ბევრი რამ მოვიძიოთ. გაცილებით მეტი იშრომა ამ თემაზე თათია ჩაპიჩაძემ და თათია სწორედ ასე ვთქვათ შეეცადა, რომ საკუთარი ანონსირება გაეკეთებინა. მეც ველოდები მის ძალიან საინტერესო ჩართვას, მით უმეტეს მისთვის გუშინ თითქმის ყველა სარესტორნო დაწესებულების კარი გაიღო და ჩვენ ფაქტიურად პირველ პრეზენტაციას გავაკეთებთ სურსათის სემონებლობის სამსახურის რეიდების შემდეგ. ყველაზე ხშირად დაგუგლად სიტყვებში ნამდვილად ვერ მოხდებოდა, მით უმეტეს 2017-ში. მაგრამ ყველაზე დაცული შოკოლადი კამფეტი ნამდვილად არის 9499 დოლარად შეფასებული ტკბილეული. ასეა. რომელიც შოკოლადის გამოფენაზე დაცვის თანხლებით წარადგინეს. Reuters-ი გადმოსცემს, რომ შოკოლადი ზაფრანის ზაფებით, თეთრი ტრუფელით, მადაგასკარული ვანილით და ოქროს ფანტელით პორტუგალიელმა კონდიტერმა დანიელ გომეშმა შექმნა. შოკოლადის კამფეტს ბრილიანტის ფორმა აქვს და გარედან 23 კარატიანი ოქროთია დაფარული. როგორც დანიელ გომეშმა აღნიშნა, სულ 1000 ცალია ასეთი შოკოლადის კამფეტი დამზადებული და მათი მყიდველის ვინაობა ანონიმური რჩება. ახლა რა ნივთების და რა ნივთიერებების ჩამოთვლა შემიძლია, რომელსაც მადაგასკარ ძაფში შეახვევ, ზემოდან ბრილიანტებს მოარტყავ და აქედან გამომდინარე მის ფასს თითქმის 10000 დოლარიან შეუქმნი, არ ვიცი, მაგრამ მოკლედ შოკოლადის მოყვარულებმა შეგიძლიათ იამაყოთ, რომ 10000 დოლარიანი შოკოლადიც არსებობს, რომელსაც დაცვით დაატარებენ წინ და უკან. 10000 დოლარიანი ტკბილეული თან რომელიც იჭმევა წარმოუდგენია ის ადამიანი, ვინც ამ გადაწყვეტილებას მიიღებს. არ ვიცით ვინ იღებს ამ გადაწყვეტილებას, შეჭამს, შეინახავს უბრალოდ რას გააკეთებს, მაგრამ ადრე თუ გვიან ასე მგონია რომ გავიგებთ, Forbes-ი გაარკვევს ამ ადამიანის სახელს და გვარს და მოგვიანებით გაგვიმხელს აუცილებლად. იქამდე მორიგი საინტერესო ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ. ეს არ ვიცი Forbes-ისთვის რამდენად საინტერესო იქნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებლისათვის გარკვეული სახალისო დღის დასაწყისით შეიძლება აღმოჩნდეს და
მათ შორის საინტერესოც ინოვაციური და ძალიან საინტერესო ზეთისხილის გრეფის მეთოდი Expand Air 50-90 ამ სახელით თუ რა ვიცი სერიული ნომრით სოფლის მეურნეობის დარგში დასაქმებულებისათვის შესაძლოა ძალიან საინტერესო მიგნება აღმოჩნდეს. თქვენ ახლა ვიდეოში კარგად დაინახავთ თუ რა მეთოდით კრეფენ ზეთისხილს, როდესაც იშლება მიწაზე საკმაოდ ვრცელი დასაფენის საშუალება და ხეებს უბრალოდ არხევენ იმისათვის რომ ნაყოფი ჩამოიყაროს და ასე შეაგროვონ, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი მეთოდი, გარდა იმისა რომ ეს ნაყოფი შემდეგ ერთ კონტეინერში ხდება და მისი გადარჩევა შესაბამისად უფრო მარტივად არის შესაძლებელი, ალბათ სიმწიფის ხარისხიდან გამომდინარეც ხდება ამ ხეებიდან ამ ნაყოფის ჩამოცვენა, მაგრამ ფაქტია რომ მეთოდი ძალიან საინტერესოა და უნდა ვაღიაროთ რომ ასეთი მე მგონი ჯერ არც გვინახავს, როდესაც ასე ხეების რხევით ხდება ნაყოფის მოკრეფა. ეს ერთადერთი მეთოდი არ არის, რომელიც ამ ვიდეოში ხდება. სხვათა შორის, როგორც აღნიშნე, ზეთისხილის შესაგროვებლად ძალიან ბევრ საინტერესო მიგნებას აღმოაჩენთ. და შესაძლოა დაგაინტერესოთ კიდეც მათ, ვინც სოფლის მეურნეობად არის დაკავებული და აღმოაჩინოს საქართველოშიც ისეთი, ვთქვათ, მიმართულებები და ენერგები, რომელიც მსგავს რხევას გაუძლებს და თან ნაყოფიც გადარჩება. და სანამ საქართველოს რეალობას დავუბრუნდებით, კიდევ ერთი ამბავი დიდი ბრიტანეთიდან ანა. სოციალიზმის აღმოჩნდა, რომ დიდი ბრიტანეთი ევროკავშირში 2020 წლამდე რჩება. მე მგონი უფრო დიდ ხანსაც მოუწევს. ამ დროის განმავლობაში დიდი ბრიტანეთში კვლავ ევროკავშირის იურისდიქცია გავრცელდება. 21-იანი ბრეგზიტის პროცესი ოფიციალურად 2019 წლის 29 მარტიდან დაიწყება და 2020 წლის ბოლომდე გაგრძელდება. ამ დროისთვის კი გაერთიანება საბოლოოდ ოფიციალურადაც დატოვებს, მოკლედ MBC იუწყება, რომ ეს პერიოდი ემსახურება ბიზნესისა და მოქალაქეებისთვის მოსამზადებელი პერიოდის გაზრდას, ერთგვარ გარდამავალ პერიოდის გაზრდას, საიმისოთ, რომ გაცილებით უმტკივნეულად მოხდეს ევროკავშირის რიგების დატოვება დიდი ბრიტანეთისთვის. ამასობაში ბრიტანეთში სკანდალი არ წყდება და პოლიცია ბორის ბერეზოვსკის საქმიანი პარტნიორის და რუსეთის მოქალაქე ნიკოლაი გლუშკოვის საქმეს იძიებს. სკოტლენდ იარდის განცხადებით გამოძიება მას შემდეგ დაიწყო, რაც სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზამ დაადგინა, რომ 68 წლის ნიკოლაი გლუშკოვის გარდაცვალების მიზეზი გაგუდვა გახდა, ეს დადასტურდა უკვე. გამოძიებას ბრიტანეთის პოლიციის კონტრტერორისტული გაყოფილება აწარმოებს და პოლიცია აცხადებს, რომ ამ ეტაპზე არ არის დადგენილი კავშირი გლუშკოვის მკვლელობასა და რუსეთის მთავარი სადაზვერვო სამმართველოს ყოფილი პოლკოვნიკის სკრიპალისა და მისი ქალიშვილის მკვლელობის მცდელობას შორის. და კიდევ ამბები. თბილისის მუნიციპალური ავტობუსების უდიდესი ნაწილი სიძველის გამო პერიოდულ ტექნიკურ დათვალიერებას ვერ გადის. აქ არის შაქრის ქარხნის ინვესტორი, მზად არის შაქრის ნედლეულის გაიაფებისთანავე საწარმოო პროცესი განაახლოს. სახანძრო უსაფრთხოების სისტემის გამომართავებაზე ჯარიმები მკაცრდება. სანქცია 10,000 ლარიდან იწყება. სხვათა შორის გუშინ დაგვასწრო ჩვენმა პარტნიორმა ამ სიტყვის ყველანაირი მნიშვნელობით ყაზახურმა Forbes-მა და სწორედ ისინი ავრცელებენ ინფორმაციას და არც მიკვირს, იმიტომ რომ წყარო და წარმომავლობა ამ ინფორმაციისა ყაზახურია, რომ ყაზტრანსგაზს უმალე საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი შეიძენს. როგორც გამოცემა წერს, გარიგების ღირებულება 40 მილიონი დოლარია. ყაზახური Forbes-ი წერს, რომ გადაწყვეტილება ყაზტრანსგაზის დირექტორთა საბჭომ უკვე მიიღო და გამოცემის ცნობით ყაზტრანსგაზი თბილისში 2005 წელს გამოჩნდა და 2009 წელს პირველად გამოთქვა კომპანიის გაყიდვის სურვილი, მას შემდეგ რაც საქართველოს წინაშე აღებულმა დავალენებამ 48 მილიონ დოლარს მიაღწია. კომპანიის გასხვიშების შესახებ მოლაპარაკებები 2009 წლიდან მიმდინარეობს და ყაზტრანსგაზის ინფორმაციით 2009 წლამდე კომპანიამ ყაზტრანსგაზ თბილისში 100 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. 2017 წელს ყაზტრანსგაზმა საქართველოს ხელისუფლება სასამართლოში უჩილა და როგორც ყაზახური მედია წერდა, კომპანიამ ვერ შეძლო საქართველოში შვილობილის გაყიდვა და ახლა მის დასაბრუნებლად იბრძვის.
მოგოკლედ ყაზმუნაი გაზის ხელმძღვანელი მინბაევი აცხადებს ერთ-ერთ ყაზახურ სააგენტოსთან, რომ ყაზრანგაზმა საარბიტრაჟო სასამართლოში ყაზრანგაზ თბილისის დასაბრუნებლად სარჩელით შეიტანა. პროცესი დაწყებული იყო, მაგრამ ეს ძალიან დიდ დროს წაიღებს და შეიძლება მოვილაპარაკოთ და შეიძლება გავაგრძელოთ პროცესი. ამისთვის პროგნოზირება ყაზმუნაი გაზის ხელმძღვანელისთვის ურთულესი აღმოჩნდა. Global Arbitration Reviews ინფორმაციით კი სადაო თანხა 180 მილიონი იყო. სხვათა შორის GIG-მ ყაზრანგაზ თბილისის შეძენის შესახებ ინფორმაცია ადრეს გაავრცელა და ამჟამად ყაზრანგაზ თბილისის სემეკის მიერ დანიშნული სპეციალური მმართველი მართავს, იგი გიგლა თამაზაშვილია, რომელიც კომპანიის მმართველის პოსტს 1 აპრილამდე იკავებს და გამორიცხული მოკლედ არაფერი არ არის, როგორც GIG-ის გენერალური დირექტორი, ჩემი კარგი მეგობარი ზურაბ გელენიძე ამბობს, დაველოდოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ქვეყნის ერთ-ერთი უმსხვილესი ინდუსტრიული ჯგუფი და მაიღებს თუ არა მართვაშიც და ცხადია საკუთრებაშიც ყაზრანგაზ თბილისის აქტივებს. მანამდე კი ანაზდროა, ანა ლაპიაშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, უზარმაზარი დავთარი აქვს მომზადებული ბიზნესზე და ეკონომიკაზე ახალი ამბების ანაგისმეთ. შესაბამისად, რთული გამოსაცნობი არის, რომ უკვე ჩამოთვლილი თემების მიღმა კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო გვაქვს ჩვენი მაყურებლისთვის მომზადებული. სულ რამდენიმე წამში ბიზნესი ახლებით ვართ ეთერში. თბილისის მუნიციპალური ავტობუსების უდიდესი ნაწილი სიძველის გამო პერიოდულ ტექნიკურ დათვალიერებას ვერ გადის. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით 2017 წელს თბილისში არსებული 816 ავტობუსიდან 153 ერთეულს არ ეკუთვნის პერიოდულ ტექნიკური დათვალიერება, ხოლო დანარჩენი 673 ავტობუსიდან 68%, ანუ 456 ერთეული პერიოდულ ტექნიკურ დათვალიერებას ვერ გადის. ეფექტიანობის აუდიტის ანგარიში ასევე აღნიშნულია, რომ 2016-17 წლებში მერიამ ევროკავშირის გრანტით EBRD-ის კრედიტით შეიძინა თხევად გაზზე მომუშავე ეკოლოგიურად სუფთა 153 ერთეული ავტობუსი, რამაც ატმოსფერული ჰაერის გაუმჯობესებაში დადებითი წვლილი შეიტანა. თუმცა ქალაქის მასშტაბების და სატრანსპორტო ნაკადების გათვალისწინებით ეს არასაკმარისია. ახალი ავტობუსების გამოყვანასთან ერთად ძველი ავტობუსები დარჩა ექსპლუატაციაში. თბილისის რელიეფის და ქუჩების სივიწროვის გათვალისწინებით კი ახალი ავტობუსების გამოყენება მათი დიდი გაბარიტებიდან გამომდინარე შეუძლებელია ქალაქის დიდ ნაწილში. შესაბამისად, ასეთ მარშრუტებზე მგზავრთა გადაყვანის ერთადერთი საშუალება მიკროავტობუსები და შედარებით მცირე ზომის ავტობუსებია, რომლებიც ვერ გადიან ტექნიკურ ინსპექტირებას, ესეც აღნიშნულია ანგარიში და იქვე მითითებულია, რომ მგზავრთა გადაადგილების შეფერხების თავიდან აცილების მიზნით გამონაბოლქვის სისტემის გაუმართავობის მიუხედავად სატრანსპორტო კომპანია ავტობუსებს მაინც უშვებს ხაზზე. აღსანიშნავია, რომ თბილისის მერია წელსაც გეგმავს ავტობუსების პარკის განახლებას, ამ მიზნით 50 მილიონი ლარის დახარჯვა დაგეგმილი, თუმცა ავტოპარკის სრულად შეცვლასთან დაკავშირებით მათ ამ დრომდე განცხადება არ გაუკეთებიათ. რა მდგომარეობაა რეალურად ჰაერის დაბინძურების მიმართულებით? ამაზე ძალიან საინტერესო მასალა აქვს BMG-ის მომზადებული და საქმიანი დილის მაყურებელს ვფიქრობ, რომ ხვალისთვის უკვე მასაც შევთავაზებთ. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაცია კი ფარმაცევტული კომპანიების მხრიდან ხარჯების გასაჯაროების ინიციატივით გამოდის. ამ ინიციატივის საფუძველი საქართველოს შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის განცხადება გახდა. დავით სერგეენკოს თქმით, ექიმები პაციენტებს ძვირადღირებულ მედიკამენტებს არამიზნობრივად უნიშნავენ. ფარმაცევტული კომპანიების ასოციაციის ხელმძღვანელი მინისტრის განცხადებას ეთანხმება და ის აცხადებს, რომ პრობლემა დაუყოვნებლივ საჭიროებს მოგვარებას. ამიტომ ახლო მომავალში სახელმწიფოს პოლიპრაგმაზიასთან ბრძოლის გეგმას წარუდგენენ. 19 მარტს სადაზღვეო კომპანია GPI Holdings-ა და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტს შორის მემორანდუმი გაფორმდა, რის ფარგლებშიც სამედიცინო და სადაზღვეო საქმის ფაკულტეტის სტუდენტების სტაჟირებას GPI Holdings-ში გაევლიან. გამოცხადებულ შესაბამის ვაკანსიებზე კი უპირატესობა უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებს მიენიჭებათ. მემორანდუმს ხელი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა ზურაბ ხონელიძემ და GPI Holdings-ის გენერალურმა დირექტორმა პაატა ლომაძემ მოაწერეს. დღეს GPI Holdings სოხუმის უნივერსიტეტთან აფორმებს მემორანდუმს. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც სოხუმის უნივერსიტეტში სწავლობენ,
მიიცემთ ძალიან კარგ საშუალებას იმისათვის, რომ მათ წამყვან ქართულ კომპანიაში მიიღონ სტაჟირება და შესაბამისად კონდეთ ძალიან მაღალი შანსი, რომ შემდგომში უკვე დასაქმდნენ GPI Holding-ში. ჩვენ მქონდა რამდენიმე თვიანი ურთიერთობა ჩვენს აკადემიურ პერსონალს, სტუდენტთა ხელგაზრდობას, პროფესორ-მასწავლებლებს. მქონდა შესაძლებლობა აცნობოდნენ ყველა იმ უცემულობას, რასაც და შეთავაზებას, რაც გააჩნია ამ ჰოლდინგს. ჩვენ ჯერა ჩვენი ხვალინდელი დღის და ჩვენი შემდგომი ურთიერთობის. ეს არის კომპანია, რომელსაც ერთ-ერთი ყველაზე უფრო მაღალი რეიტინგი აქვს. აგარის ჩაქრის ქარხნის ინვესტორი მზად არის შაქრის ნედლეულის გაიაფებისთანავე საწარმოო პროცესი განაახლოს. კომპანიაში განმარტავენ, რომ ქარხნის გაჩერება ძვირმა ნედლეულმა და 2017 წლიდან ევროპული ქვეყნებისათვის თეთრი შაქრის იმპორტზე მოხსნილმა კვოტამ განაპირობა, რამაც იმპორტი გაზარდა. აგარის შაქრის მიერ წარმოებული თეთრი შაქარი კი იმპორტირებულს კონკურენციას ვერ გაუწევდა, რადგან შაქრის ნედლეულის ფასი მსოფლიო ბაზარზე არ შემცირდა თეთრი შაქრის ფასების ანალოგიურად, ხოლო ქარხნისთვის ნედლეულის გადამუშავების ხარჯები ცხადია იგივე დარჩა. შესაბამისად 2017 წლის 1 ნოემბრიდან ქარხანა გაჩერებულია და კონსერვაციის რეჟიმზეა გადასული, აღნიშნავენ თავად კომპანიის განცხადებაში. მათივე ცნობით ქარხნის დროებით დახურის გამო თითოეულ თანამშრომელზე გაცემულია კომპენსაცია, რამაც ჯამში $1 მილიონ მიაღწია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ჩექინ-ჯორჯიას ფარგლებში ღონისძიებების ორგანიზებისათვის ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. ადმინისტრაცია იმ პირებს შეარჩევს, რომლებიც თბილისის საკონცერტო დარბაზში, ბლექსი არენასა თუ ბათუმის მუსიკის სახლში ღონისძიებების ორგანიზებას უზრუნველყოფენ. ღონისძიებები კი წინასწარ შეთავაზებულ თარიღებში აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით ჩატარდება. შერჩეული კანდიდატი ვალდებული იქნება ერთი ან რამდენიმე მუსიკალური, ქორეოგრაფიული და სხვა სახის კულტურული ღონისძიებების ორგანიზება მოახდინოს ქართველი და უცხოური შემსრულებლების მონაწილეობით. მასვე ევალებას შემსრულებლებთან მოლაპარაკება, ღონისძიებების პოპულარიზაცია, მათ შორის დარეკლამება, ბილეთების დამზადება, რეალიზაცია, ღონისძიების განსახორციელებლად საჭირო ფინანსური რესურსების მოძიება და ასე შემდეგ. ადმინისტრაცია პროექტის განხორციელებას მხარს დაუჭერს ერთ-ერთი საკონცერტო დარბაზით და დარბაზში არსებული სასცენო ტექნიკური აღჭურვილობით. მათ შორის დაფარავს დარბაზის მომსახურების ხარჯებსაც, რაც ბლექსი არენას შემთხვევაში 45,000 ლარია. თბილისის საკონცერტო დარბაზის შემთხვევაში 25,000 ლარი, ხოლო ბათუმის მუსიკის სახლის შემთხვევაში 7,000 ლარი. სახანძრო უსაფრთხოების სისტემის გაუმართავობაზე ჯარიმები მკაცრდება. ჯარიმები დაახლოებით 10,000 ლარიდან დაიწყება. ასევე გაფართოვდება იმ ობიექტების სია, რომლებიც სახანძრო ზედამხედველობას დაექვემდებარება. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის უფროსის მოადგილე შალვა ხუციშვილი განმარტავს, რომ ჯარიმების გაზრდასთან ერთად შეიცვლება დამჯარიმებელი ორგანოც. საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ვახტანგ მე-6-ის კორპუსში აგრობიბლიოთეკა გაიხსნა. ფერმერთა ასოციაციასა და საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი. ყველანაირი ინფორმაცია, რომელიც სოფლის მეურნეობას ეხება, სწორედ ამ კაბინეტში იქნება ერთად თავმოყრილი და განთავსებული. კაბინეტში ამ ეტაპზე 100-მდე წიგნია განთავსებული. მათი რაოდენობა კი, როგორც თავად ბიბლიოთეკის ხელმძღვანელი და ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე აცხადებენ, ეტაპობრივად გაიზრდება. პირველ კლასელებს კომპიუტერებით კომპანია UGT უზრუნველყოფს ელექტრონულ ტენდერში, რომელიც ახლახანს დასრულდა. UGT-მ კონკურენტ ალტაზე 1 ლარით ნაკლები შესთავაზა შემსყიდველს, რის საფუძველზეც კომპანია აუქციონში გამარჯვებულად ითვლება. 3 რაუნდად ჩატარებული აუქციონის შედეგად საბოლოო ფასი 55,050 ცალი ლეპტოპისათვის 20,108,999 ლარი დაფიქსირდა მაშინ, როდესაც ალტა შეთავაზება იყო 20,109,000 ლარიანი. ვაჭრობის შედეგად საწყისი ფასი, რომელიც 22,800,000 ლარი იყო, 2,7 მილიონით შემცირდა. მოსწავლეებისათვის კომპიუტერების მიწოდება გასულ წელსაც კომპანია UGT-მ უზრუნველყო შარშან, მათგან სახელმწიფომ 50,700 ცალი Acer-ის ტიპის ლეპტოპი შეიძინა. ასეთი ამბები იყო ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში. წინ სავალუტო მიმოხილვა გველდება და მას გიორგი გაგვაცნობს ტრადიციულად.
დოლარი გაუფასურდა, იგი 2 ლარი და 44 თეთრი ღირს, ევრო თეთრნახევრით გაუფასურდა, 3 ლარად ფასობს, ლირას ფასი 61 თეთრია. ფუნტ სტერლინგის შესაძენად და ინგლისში ჩაის მისართმევად, ოღონდ ერიდეთ პოლონიუმს და კაკების აგენტებს იქ ადგილზე 3 ლარი და 42 თეთრი დაგჭირდებათ. იანვარში ბანკების შემოსავლები 97 მილიონი ლარით შემცირდა დეკემბერთან შედარებით, გასული წლის იანვართან შედარებით კი 66 მილიონით არის გაზრდილი და 307 მილიონ ლარს შეადგენს ეროვნული ბანკის მონაცემებით შემოსავლების უდიდესი ნაწილი 264 მილიონი ლარი საპროცენტო შემოსავლები იყო, მათ შორის 158 მილიონი ფიზიკური პირებიდან, 78 მილიონ 300.000 კი ბიზნესიდან, არასაპროცენტო შემოსავლებმა 42 მილიონი ლარი შეადგინა, იანვარში კომერციული ბანკების ხარჯი 219 მილიონ 400.000 ლარი გახდა. აქედან საპროცენტო ხარჯი 116.7 მილიონი ლარი გახდა. არასაპროცენტო 103 მილიონი. ბანკის პერსონალზე სხვათა შორის დახარჯულია 60 მილიონ ლარზე მეტი, უფრო ზუსტად კი 60 მილიონ 400.000 ლარი, რაც გასული წლის იანვრის მონაცემებს შემობატონოთ 13 მილიონი ლარით აღემატება. დეკემბრისას კი 3 მილიონი ლარით 10 მილიონით არის გაზრდილი კომერციული ბანკების მოგება იანვარში გასულ წელთან შედარებით და 68 მილიონ 800.000 ლარს შეადგენს. ისეთივე ბარაკა მოგცეთ ყველას, როგორც კომერციულ ბანკებს აქვთ მოგება და შემოსავლები საქართველოში. აი ამას გისურვებთ უკლებლივ ყველას, ვინც ყოველ დილით 8 საათიდან მოყოლებული ტელეპიროზე საქმიან დილას უყურებთ და შემდგომ BMG-ს დანარჩენი გადაცემებით კმებით. კარგ ამინდებსაც გისურვებთ, იმიტომ რომ ესეც გამსაზღვრელია ერთ-ერთი ჩვენი განწყობისა და ამის დასტურს ახლა გარემოს ეროვნულ სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით და ჩვენი არაჩვეულებრივი პარტნიორების დახმარებით SEO Development-ს გულისხმობ უკვე ანა ლაპიაშვილი გაგვაცნობს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEO Development-ი. და დღეს თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით გვექნება შესაძლებლობა, რომ თბილი ამინდით დავტკბეთ, გამოიყენეთ ეს შანსი, იმიტომ რომ ხვალიდან როგორც ამბობენ შედარებით აგრილდება. გარემოს ეროვნული სააგენტო კი კონკრეტულად გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთით მდგარი შედარებით ცივი და სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექოთ. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 24 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში ტემპერატურა 25 გრადუსს მიაღწევს, ქობულეთში 26 გრადუსი დაფიქსირდება, ფოთშიც ანალოგიურად, ქუთაისში 27 გრადუსი ამოსაოდნელი, ზუგდიდშიც, ოზურგეთში დღის განმავლობაში 25 გრადუსი იქნება, ონში მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსი დაფიქსირდება, გორში 18 გრადუსს მიაღწევს ჰაერის ტემპერატურა, ცხინვალში 17 გრადუსი იქნება, მარნეულში 24, რუსთავში 25, ახალციხეში 22, ბორჯომში 23, ბაკურიანში 17, ახალქალაქში 15, სტეფანწმინდაში 14 და თელავში 23. დედაქალაქს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ მაინც უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე. სუსტი ქარი იქროლებს და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 24 გრადუსი. ჩვენი შემდეგი რესპონდენტი კარგი ხანია უკვე ონლაინ უყურებს და თქმება თავისი უსაყვარლესი საქმიანი დილით. დიახ, დარწმუნებული ვარ, რომ იაგო ბითარიშვილისთვის, ცნობილი ქართველი მეღვინესთვის, რომელიც არასდროს დამიმალავს, რომ ჩვენი ერთ-ერთი გამორჩეული რესპონდენტთაგანია, გარდა იმისა, რომ გამორჩეული მოქალაქე და მამულიშვილია თავისი ქვეყნისა. იგი ნიუ-იორკიდან გვიძქერს, ემზადება თავისი პირდაპირ ეთერისთვის, რომელიც სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო ბლოკის შემდგომ შედგება. ყველას მაღალ შემოსავლებს ბარაკას გისურვებთ. გავიდეთ ახლა რეკლამაზე და დაგვეულოთ სულ მალე იაგო ბითარიშვილი საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში ნიუ-იორკიდან. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად.
გადაცემის სპონსორია Golf Card-ი, კორპორატიული ბარათი. Golf კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro Diesel-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ Golf კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Golf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. Golf კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. Greatest stories have stormy beginnings. Every new land is a challenge to bring something which is your very own and to make everyone praise it. Ragnar Royal Viking Beer. ხარისხით უზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონევრული გადაწყვეტილება. საქართველოს რთული და გრძელი გზა გაიარა, სანამ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებმა ევროკავშირში უვიზო მიმოსვლის უფლება მოიპოვეს. ეს გზა ერთად გავიარეთ და შედეგიც ჩვენი საერთო მონაპოვარია. ვიცოდეთ, ამ მონაპოვარს გაფრთხილება სჭირდება. უვიზო მიმოსვლის წესების დარღვევას მოყვება იძულებით დაბრუნება, ფულადი ჯარიმა და ქვეყანაში შესვლის საკრძალვაა. ხოლო ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები ვეღარ ისარგებლებენ უვიზო მიმოსვლის რეჟიმით. ამის გამოწვევა ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია. ეს შეეხება ყველა ჩვენგანს. ჩვენი მომავალი ჩვენივე ხელშია. დაიცავი უვიზო მიმოსვლის წესები. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმადება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28/20. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. იმკო. შექმენი სამყარო შენივე ხელით. BMG წარმოგიდგენთ. საქსტატი გასული წლის დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის სტატისტიკას აქვეყნებს. სამშაბათის ნარატივით დეტალებზე ვსაუბრობთ. თამარ ცოფურაშვილი, ფილოსოფოსი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, სავლე წერეთლის ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი და კეთო სიხარულიძე, სტარტაპი ლიმონის დამფუძნებელი სტუმრად ქალების ნარატივის სამშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცავ აღიცესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წელი ინდონეზიის მთავრობის საერთაშორისო მრჩევლის პოზიციაზე, რომელი ქართული რეფორმის ექსპორტი განხორციელდა ინდონეზიაში. რა იციან იქ საქართველოს შესახებ და რა გეგმები აქვს საქართველოს ეკონომიკის ყოფილ მინისტრს. ვერა ქობალიას თელარა გელანტია ესაუბრა.
როგორია ხორცის იმპორტის სტატისტიკა საქართველოში და ვინ არიან ყველაზე მსხვილი იმპორტიორები? რა იცვლება ამ ბაზარზე და პასუხობს თუ არა ქართული კვების ობიექტების მიერ გამოყენებული პროდუქტის სტანდარტებს? კითხვებზე პასუხი საქმის კურსში. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსისგან TV-პირველზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. ზამთრის სეზონზე მეღვინეების სამუშაო განრიგი რომ იცვლება 8000 წლოვანი პროფესიული ისტორიის მქონე ქვეყანაში, ალბათ არავის გაუგებრდება. საექსპორტო ბაზრებზე გასული ღვინის წარმოებლებისათვის ზამთრის განრიგი კი მაინც განსაკუთრებულია და მათგან ერთ-ერთი ნამდვილად გამორჩეული მეღვინის კიდევ უფრო მეტად განსაკუთრებული. 6 მარტს Facebook-ის გვერდზე მოგზაურობის დაწყების აღნიშნული პირველი check-in გამოჩნდა. ერთი კვირით ადრე მანნა მანჯგალაძის საქმიანობის პირველი სატელევიზიო გმირის მოგზაურობა შეერთებულ შტატებში 2018-ში ლოს-ანჯელესით დაიწყო. ლოს-ანჯელესი, სანტა-მონიკა, ოკლენდი, პორტლენდი, ვაშინგტონი, ჩიკაგო და ახლა უკვე ნიუ-იორკი, საიდანაც საქმიანი დილის ეთერში მივხვდით ალბათ უკვე ვიზებს საუბრობდით. დიახ, სწორედ იაგო ბითარიშვილი გვერდდება, ცნობილი მეღვინე და ჩვენი ოქროს მეგობარი. იაგო, მოგესალმები, წარმატებულ დღეს გისურვებ. მან საღამო არის, მაგრამ წინ ძალიან საინტერესო დღეები, უფრო რაღაც საღამო ღამეა, მე მოპატიე. მაგრამ მადლობა ყველა შემთხვევაში რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მე დილან შიდობისას გისურვებ თქვენს და მას ყველა მაყურებელს, თქვენ მაყურებელს ძალიან დიდი მადლობა ყურებლებისთვის. იაგო, როგორ იყო განრიგი ამ დრომდე და კიდევ რა რჩება გეგმაში, იმიტომ რომ ცოტა გამიჭირდა ამომეკრიბა ყველა ის შეხვედრა, რომელზეც დაესწარი თან მარტო არა ხა, როგორც ვიცი, კიდევ არის რამდენიმე ქართველი მეღვინე შენთან ერთად შტატებში ამ ვიზიტისას წარმოდგენილი. რა ხდება ამ დროისათვის, რა გეგმები არის და რას უნდა ველოდოთ უკვე დაბრუნებულებს, რა უნდა მოვიკითხოთ თქვენგან? კი ბატონო, დიახ, მე მარტო არ ვარ, ჩვენთან ერთად არიან კიდევ 3 მეღვინე, სულ 4 ვართ ამ ვიზიტზე და ეს თლიანად მოხდა დაგეგმა ჩვენი იმპორტიორის მიერ. ჩვენ თლიანად მივანდეთ, ასე ვთქვათ, ეს დაგეგმა, ვინაიდან მან უკეთესად იცის ადგილობრივი ბაზრის მოთხოვნა, თუ რა ჭირდებოდა, სად რა ღონისძიებების ჩატარება ჭირდებოდა. საკმაოდ დიდი ღონისძიებები გამოგვივიდა, იმიტომ რომ ძალიან მოცულობითი იყო. რა თქმა უნდა, ამას შეძლებს დაგვართ ყოველ მხარში უდგას ღვინის ეროვნული სააგენტო. რა ღონისძიებები იყო ეს? ჩვენ მარტო არ გვინდოდა შემოფარგლულიყავით ღვინის ღონისძიებებით. ჩვენ ვთვლით, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დღესდღეობით ქართული მეღვინეობისათვის არის მაინც ცნობადობის გაზრდა. და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მარტო ღვინის ფაქტორით არ შემოფარგლულიყავით. ყველა ღონისძიებაზე იმ ქალაქების ჩამონათვალიდან, რომელიც გიორგიმ ჩამოთვალა, თითოეულ ქალაქში რამდენიმე ღონისძიება იყო. ქონდა როგორც თემატური ღონისძიებები იგივე რესტორნებში, ბარებში, თემატური ტრენინგები სტაფისათვის, იმ ადამიანებისათვის, ვინც უნდა წარადგინოს ქართული ღვინო, ან მომავალში უნდა წარადგინოს, ან უკვე ყიდის ქართულ ღვინოს, ხო? რაღაც მეტი ინფორმაციის მიწოდება კონკრეტული ღვინის შესახებ. ასევე ღონისძიებები უფრო ფართო ღონისძიებები, ღია ღონისძიებები არა მარტო პროფესიონალებისათვის, რომელიც ითვალისწინებდა მაგალითად ფილმის ჩვენებას, ეს არის დოკუმენტური ფილმი, რომელიც გადაიღეს ამერიკელებმა თვითონ, დოკუმენტური ფილმი ჩვეულებრივ ყოფით მეღვინეებზე, ადამიანებზე, რომ თუ რა დამოკიდებულება საქართველოში ღვინისადმი, ეს არის დოკუმენტური ფილმი, რომლის ჩვენებაც გაემართა 7 ქალაქში. ამის შემდეგ იყო დეგუსტაციები, ამავე დროს ჩვენ ყველა დეგუსტაციას თან ახლდა წიგნის პრეზენტაცია, ასევე ძალიან კარგი წიგნის, რომელიც ცნობილმა მწერალმა კარლო კაპაბლომ გამოსცა, დააგემნო საქართველო.
რომელიც დაახლოებით თუ არ ვცდები უკვე გუში ვიკითხე და უკვე 4 ნომინაციაში არის გამარჯვებული და შეიძლება ითქვას რომ ბესტსელერად აღიარეს უკვე მეორედ დაიბეჭდა ეს წიგნი. ანუ ჩვენ ყველა ღონისძიებაზე მოსულ ადამიანს მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მიქონდა არა მარტო ღვინის შესახებ, არამედ ჩვენი, ასე ვთქვათ, კულტურის, ჩვენი სამზარეულოს და მისი ისტორიის შესახებ. ჩიკაგოში იყო ძალიან დიდი ღონისძიება, სადაც ყველაფერთან ერთად იყო ჩვენი ისტორიის განხილვაც, ასე ვთქვათ, იმ მეცნიერ მუშაკის მიერ, რომელიც მუშაობს საქართველოში ჩვენი ქართველ არქეოლოგებთან ერთად. გითხარი მეტი იმ კომპანიის, იმ პარტნიორი კომპანიის შესახებ, იმპორტიორის, რომელმაც ასე ვთქვათ, შეკრიბათ, რამდენი წელია მათთან ურთიერთობთ? ეს ალბათ საკმაოდ საინტერესო ურთიერთობაა, იმიტომ რომ იმპორტიორი როგორც წესი შემოიფარგლება მხოლოდ სხვა ურთიერთობით. ფაქტია, რომ აბსოლუტურად განსხვავებულ ვენიუსთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. რამდენ კომპანიას წარმოადგენს ეს იმპორტიორი, ფარავს თუ არა მთელ შეერთებულ შტატებს თუ ასევე სხვა ქვეყნებზეც გადის? აი თუ შეიძლება თქვენს პარტნიორზე მასპინძელზე ფაქტიურად რო გითხრა მეტი. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ჩვენ მართლა ყოველს აღნიშნავდი რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ასე ვთქვათ ამ იმპორტიორებში და პარტნიორებში საკმაოდ გამიმართლა. ეს არის დიდი ამბავია, მინდა გითხრა, იმ მომრავლებული დავების ფონზე, რაც ჩვენ სამშობლოში ხდება, ჩემო იაგო, ყოველთვის გისურვებ ეგეთ პარტნიორებს. ნამდვილად და გავამართლე იმ მეღვინეებსაც, რომლის ღვინოსაც ყიდის კრისტერელი. ეს დაახლოებით თუ არ ვცდები უმრავლესობა ნატურალური ღვინის, რომელიც განსხვავებული ნიშაა, რომელიც შემოდის ამერიკის ბაზარზე, უმრავლესობას ყიდის სწორედ ეს ადამიანი და მან ძალიან დიდი სამუშაოები ჩაატარა იმისათვის, რომ დაგეგმილიყო ეს ღონისძიებები, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, დღევანდელ დღეზე გათვლილი ღონისძიებები, ეს არის სამომავლოდ ღონისძიებები, ეს არის მარტო ჩვენ ღვინოზე გათვლილი ღონისძიებები, ეს არის ზოგადად ქართულ ღვინოზეც გათვლილი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ძალიან პატარა ნიშა გვიკავია ჯერჯერობით, ხო? აი ჩვენ შეგხვდნენ ჩიკაგოში ჩვენი მეგობრები იტალიიდან, საფრანგეთიდან გამოფენაზე, რომელსაც არ ჭირდებათ მაინდა-მაინც ცნობადობა, ხო? ისედაც ცნობილები არიან, მათი ღვინო აღიარებულია, მაგრამ მაინც გეგმავენ რაღაც აქტივობას ყოველწლიურად ამ ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, გაცილებით უფრო მეტად დასაფასებელია ჩვენი იმპორტიორის ის 8 წელი და შრომა, რომელიც მან გასწია და დაახლოებით ამ 7 ქალაქში, თითოეულ ქალაქში რამოდენიმე ღონისძიება დაგეგმა. ეს არ არის მარტივი, იმიტომ რომ ყველას თავის საქმე აქვს, იცით, ძალიან დაკავებულები არიან. და შესაბამისად მოიყვანო ამ ღონისძიებებზე ის კონკრეტული ადამიანები, რომლებიც მომავალში უნდა იმუშაონ, ან გაყიდონ, ან დაწერონ ქართულ ღვინოზე, ეს ნამდვილად დასაფასებელი ფაქტია. იაგო, თქვენთვის და იმ ქართველებისთვის, რომლებიც ამ შეხვედრაზე იყვნენ, რა იყო ყველაზე გამორჩეული ინფორმაცია, რა მოთხოვნებია ქართული ღვინის მიმართ, რა ინტერესია? იცვლება თუ არა ამ წლების განმავლობაში ეს ინტერესი, გარდა იმისა, რომ იზრდება ცნობადობა და გარდა იმისა, რომ იზრდება დაინტერესება თვითონ ამ ღვინის წარმომავლობით და ქვეყნით. რაიმე განსხვავებული, თქვათ, მოთხოვნები თუ არის და თუ არის უკვე სწორედ ამ ინტერესის ზრდასთან და ცნობადობის ზრდასთან ერთად განსხვავებული უკვე კითხვები ან გემოვნურ თვისებებთან დაკავშირებული, თქვათ, დამატებითი მოთხოვნები მათი მხრიდან. მინდა ასე ვთქვათ, ძალიან დიდი სიხარულით აღნიშნო ის ფაქტი, რომ ნამდვილად დინამიურად იზრდება ინტერესი, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ გქონდა გუში საუბარი ჩვენი იმპორტიორთან ერთად და ის უკვე მზად არის, რომ 3-ჯერ მეტი ღვინო გაყიდოს მომავალ წლისთვის, მაგალითად ესეა დაგეგმილი, ვიდრე დღესდღეობით ყიდის, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ როგორც იზრდება გაყიდვები, ისევე იზრდება არეალი. იცით, რომ აქ ყველა შტატს თავისი კანონები აქვს, ამიტომ ყველა შტატში შეიძლება სულ არ იყოს შესული, მაგრამ ეხლა უფრო გეოგრაფიულადაც იზრდება ეს არეალი. გარდა ამისა, იზრდება დაინტერესება თვითონ საქართველოს მიმართ. მაგალითად, ჩვენ როდესაც ჩამოვდივართ სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა ღონისძიებებზე, საქართველოს უკვე ჩდება ერთ-ერთ ღონისძიების ადგილად და ისიც ალბათ რომ მაისის დღეებში იგეგმება ორი მნიშვნელოვანი ღონისძიება. 11 მაისს იქნება ნატურალური ღვინის ფესტივალი, ხოლო 12 მაისს ახალი ღვინის ტრადიციული ფესტივალი და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის, ძალიან ბევრი ადამიანმა ჩაინიშნა, არა მარტო აქ, არამედ სხვა ქვეყნებიდანაც უკვე და ესაც ერთ-ერთი
ერთ-ერთი ასე ვთქვათ მონიშნული კალენდარში მონიშნული ადგილი ხდება უკვე საქართველოს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის, რომ წელს პირველად იქნება, როდესაც ნატურალური ღვინის გამოფენაზე საქართველოში ჩამოვლენ როგორც იტალიელი, ფრანგი, ესპანელი, ავსტრალიელი მეღვინეები, ანუ საერთაშორისო დონე ეძლევა, ეს პირველად ხდება. ანუ ეს ერთგვარად აღიარება ნიშნავს, იმიტომ რომ იმიან დატვირთული ამ ღონისძიებებით და კომერციულად თვითონ მეღვინისათვის თითოეულ ადგილზე წასვლა იმდენად მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში ამდენი მეღვინეების ჩამოსვლა და მათი ღვინოების გაცნობა ეს იმას ნიშნავს, რომ მათთვის მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს როგორც საქართველოს. ამიტომ ინტერესი ძალიან დიდია, იზრდება ყოველ შემთხვევაში დინამიურად, იმიტომ რომ მე მახსოვს ის წინაწლები იმასთან შედარებით უკვე მოდიან როგორც უკვე აღარ გეკითხებიან აი საიდან ხარ ან რა ტექნოლოგიით აყენებ, ხო უკვე ეს აპრიორი იციან და უკვე დამატებით კითხვებს უკვე ინტერესი სხვა არის უკვე. რაც უკვე კარგია. დაწნებულმა არაჩვეულებრივი მასპინძლობელით საქართველოში არაჩვეულებრივი ამ შემთხვევაში შეკრება იქნება მაისში და შესაძლოა სტუმრებთან ერთადაც საქმიანობის მაყურებელს უკვე მოგვიანებით გაუზიაროთ ამ შეხვედრების მეღვინეებს იაგოს თამადობით ღვინის გარეშე, იმიტომ რომ დილიდან ღვინო რომ მივცეთ საქმიანობის სტუდიაში შეგვაჩვენებენ ჩემო იაგო გელით სტუდიაში ყველას ერთად ღვინის პოპულარიზაციას დილა ადრიან მივყოთ ხელი, როგორც კი სამშობლოში დაბრუნდებით და შევაჯამოთ კარგი ამბები, ვისაუბროთ კრისზე და თქვენს არაჩვეულებრივ პარტნიორობაზე და ვისაუბროთ თქვენს წარმატებებზე შეერთებულ შტატებში. დიდი მადლობა ყველას, მადლობა ჩვენი ყველა მეღვინისაგან და ჩვენი იმპორტერისგან, რომელიც ეხლა პარალელურ რეჟიმში მიდის ღონისძიება, მიუხედავად იმისა, რომ გვიანია, მაინც ბასკურ რესტორანში, სადაც ხდება ასე ვთქვათ ქართული ღვინის პრეზენტაცია. აბა თქვენ იცით, მით უმეტეს ბასკურ რესტორანში დარწმუნებული ვარ, არ შეარცხვენთ ქართველებს და ქართველობას. წარმატებები იაგო ბითარიშვილს. აიხარეთ. მადლობა მას ჩართვისთვის ნიუ-იორკიდან. წარმატებები ქართველ მეღვინეებს. საოცარი ამბავია ან პროლოგიდან გამომდინარე, ვატყობ, რომ ძალიან დიდი ამბავი და გამოხმაურება ხდება გაბუნების ამბავმა, თავგადასავალმა ბურიანში. ხალხი იწერება და იტყობინება პირად მიმოწერაში თუ საჯაროში BMG-ს გვერდზე, რომ აქვთ მიწა ოქროყანაში სხვაგან და ეგებდა ვინმეს კიდევ შეეშალოს და ჩვენთანაც ააშენეთ ღობე, სახლი, კარი და ყველაფერი, აგერ შალვა ბოლოთაშვილი ჩვენი კოლეგა აქტიურობს განსაკუთრებით საჯარო თამასთან დაკავშირებით. ეს როგორ მოხდება, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ძალიან ისტორიამ, მშვენიერმა ისტორიამ მე ვიტყოდი, ძალიან კარგმა ქართულმა ისტორიამ შესაბამისი ასახვა და დისტრიბუციაც ჰპოვა. წარმატებები ყველას, წარმატებები საქმიან მაყურებელს, მოკლე რეკლამა, შემოსავლები ჭირდება TV-ს და BMG-საც, შემოსავლები ჭირდება თქვენ, ვიცი რომ ემზადებით თუ უკვე არ ახართ სამსახურებში და წარმატებულ დღეს გისურვებ. სულ მალე რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. ემოცია, რომელიც პირველივე წუთიდან გეუფლება. ადგილი, რომელიც განსაკუთრებით ხიბლავს. ბათუმში, ქალაქის პრესტიჟულ უბანში, გმირთა ხეივანში, მოცეკვავე შადრევნებთან, გამორჩეული არქიტექტურით, მრავალფუნქციური კომპლექსი, ახალი ტალღა შენდება. აპარტამენტები რეკრეაციულ ზოლში, პარკინგით, სათამაშო მოედნებით და აუზით. აქვეა სასტუმრო, კაზინო, ჰიპერმარკეტი, გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. ნუ სიმართლეა. ნამდვილად ის არის. ეს ხომ სულ სხვა გემოა. უგემრიელესი ცხარე სიახლე მაკდონალდსისგან. ორმაგი ჩილი ჩიზის და კარტოფილი ფრის მენიუ. ჰალაპენიოს და ყველის соуსის უნიკალური კომბინაციით. მოასწარე და აგემოვნე ნამდვილი ცხარე ბედნიერება მაკდონალდსში. მაკდონალდსი, აი რა მიყვარს.
რთული და დამღლელი დღის შემდეგ მე ვიცი, რომ საღამოს სასიამოვნოდ გავატარებ. მიუხედავად დიდი არჩევანისა, მე მაინც ვახერხებ შევარჩიო ნატურალური და ჯანსაღი რძის პროდუქტები ჩემი ოჯახისთვის. ოჯახი ეს ბედნიერებაა. ჩემი ოჯახის ბედნიერება კი ქობულეთურის რძის პროდუქტებია. დავეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. გრანდიოზული აქცია Digital TV-სგან. მაღალ რეიტინგული არხები თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ და უყურე მსოფლიოში საუკეთესო ტელეარხებს მაღალი ხარისხით. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. ინსტალაცია უფასოა. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკო. შექმნის სამყარო შენივე ხელით. წარმატება პირველ რიგში ძიმე თავდაუზოგავი შრომაა. საყვარელი საქმისთვის დაღვრილი ოფლი, რომელიც კი ფასდება. წარმატება კეთილდღეობის საჭიროებაა. აგურ-აგურ უნდა აშენო. წარმატებული არჩევანი. თქვენთვის მხოლოდ კაპიტან პლუსისგან 24 აპრილიდან 28 აპრილის ჩათვლით დაუვიწყარი ქართული დღეების ნონ-სტოპ გართობა ანტალიაში. გამგზავრეთ პირდაპირ რეისით და ესწარით სუხიშვილების ასაფართის და ქართული შოუ-ბიზნესის ვარსკვლავების გალა კონცერტს. დაგვიკავშირდით 242 40 40. იმის მაგივრად რომ წასულიყავით დაკავებული თანამდებობებიდან, გამოდიხართ და მთელ ერთს ულახებთ თქვენს ინგა გრიგოლია, არავინ გთხოვს ქვეყნიდან წასვლას, ტელევიზიიდან წასვლას ვითხოვ. დააშანტაჟეთ და შეაშინეთ ვინც აქამდე შეგიშინებიათ. მე ღიად ხსნი ამ თემას. დღეს 2016 წლის 14 მარტია. საზოგადოებას არეუბნებიან თუ საიდან მოხდა მაგალითად ამ ვიდეოების ატვირთა, საიდან მოხდა მუქარების გავრცელება. ეს თავისთავად ძალიან სერიოზულს ეჭვს აჩენს, რომ შეგნებულად ხდება ხელის დაფარება ამ ადამიანებისთვის. ეს ამბები ზუსტად 2 წლის წინ ხდებოდა, ზუსტად 2 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც პირადი ცხოვრების კადრებით გვაშანტაჟებდნენ. დღემდე დასჯილი არავინაა. 2 წელია ჩვენ პასუხგაუცემელი კითხვებით ვცხოვრობთ. მითხრა შემდეგ არ უნდა დამავიწყდეს, რომ არსებობს კონკრეტული ურთიერთობები, რომელიც ვიდეოზეა გადაღებული და ეს ყველაფერი გამოქვეყნდება და მე პერსონალურად ვიქნები განადგურებული ჩემი კოლეგების თვალში და ქვეყნის თვალში. ჩვენ არა მარტო ფოტოებს ვიღებდნენ, არამედ ვიდეო მასალაც არსებობს. სავარაუდოდ რაღაც მსგავსი, რითიც ემუქრებოდნენ ჩემს კოლეგა ინგა გრიგოლიას და რაც გამოუქვეყნეს პოლიტიკოსებს. დავდიოდით პროკურატურაში, ვიძლეოდით ჩვენებებს, მაგრამ არც არაფერი გამოძიებულა და არც მცდელობა ყოფილა საზოგადოებას მიეღო პასუხი, ვის თავში მოიხარშა ადამიანების პირადი ცხოვრების ამსახველი, ფარული კადრების გასაჯაროება ან ადამიანების შანტაჟი პირადი ცხოვრებით. ის რაც დღეს მოხდა არის არაერთი ადამიანის, არამედ მთელი საზოგადოების დაშანტაჟების და დათმობის ცდელობა. ეს არის დარტყმა სახელმწიფოზე და ჩვენი პასუხი ამ დარტყმაზე იქნება უმკაცრესი. ბოლომდე ვიბრძოლეთ, რომ მსგავსი დანაშაული ადამიანის წინააღმდეგ აღარასოდეს მოხდეს. პირდებოდნენ რომ გამოიძიებდნენ, მაგრამ ეს უმძიმესი დანაშაული კვლავ გამოუძიებელია. დღეს ჩვენ პირდაპირ ეთერიდან გსურს დავუსვათ შეკითხვა პროკურატურას, ვინ გვიწყობდა მორალურ ტერაქტს და რატომ ვერ ან რატომ არ გამოიძიეს პირადი ცხოვრების ამსახველი, ფარული ჩანაწერების სკანდალი მათ, ვინც ვალდებული იყო ეს გამოეძიებინა. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია. მე პირადად მაქვს სექსუალური ცხოვრება, მქონია სექსუალური ცხოვრება ძალიან მდიდარი და მექნება კიდე მომავალში და იცოდეთ რომ ყოველთვის დაგიცავთ თქვენ და ამ თემას ყოველთვის მოვაშორებ რაღაცა უაზრო შაუპნელ სტიგმას. BMG წარმოგიდგენთ
საქსტატი გასული წლის დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის სტატისტიკას აქვეყნებს. სამშაბათის ნარატივით დეტალებზე ვსაუბრობთ. თამარ ცოფურაშვილი ფილოსოფოსი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, სავლე წერეთლის ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი და კეთო სიხარულიძე, სტარტაპი ლიმონის დამფუძნებელი სტუმრად ქალების ნარატივის სამშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცავ აღიცესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წელი ინდონეზიის მთავრობის საერთაშორისო მრჩევლის პოზიციაზე, რომელი ქართული რეფორმის ექსპორტი განხორციელდა ინდონეზიაში. რა იციან იქ საქართველოს შესახებ და რა გეგმები აქვს საქართველოს ეკონომიკის ყოფილ მინისტრს. ვერა ქობალიას თელარა გელანტია ესაუბრა. როგორია ხორცის იმპორტის სტატისტიკა საქართველოში და ვინ არიან ყველაზე მსხვილი იმპორტიორები? რა იცვლება ამ ბაზარზე და პასუხობს თუ არა ქართული კვების ობიექტების მიერ გამოყენებული პროდუქტის სტანდარტებს? კითხვებზე პასუხი საქმის კურსში. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსისგან TV პირველზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს საწარმოეს საქართველოში ხელმძღვანელი დირექტორის თანამდებობაზე გამარტივებული კონკურსი გამოცხადდა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დაფინანსებასთან ერთად ყოველწლიურად პროგრამაში ჩართული კლინიკების რაოდენობა მზარდია. სარეიტინგო კომპანია ფიჩი განახლებულ ანგარიშში საქართველოს გამოწვევებს ასახელებს ეს და სხვა ამბები ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილში. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ საჯარო სამართლის იურიდიული პირის საწარმოეს საქართველოში დირექტორის თანამდებობაზე გამარტივებული კონკურსი გამოაცხადა. როგორც ჯობს ჯიზე განთავსებულ ინფორმაციაში ანათქვამი, კანდიდატს მოეთხოვება უცხოეთში მიღებული ბიზნესის ადმინისტრირების მაგისტრის ხარისხი, ან უცხოეთში მიღებული მაგისტრის ხარისხის მომიჯნავე სპეციალობებში. არანაკლებ 5 წლიანი სამუშაო გამოცდილება, მათ შორის 2 წლიანი სამუშაო გამოცდილება ბიზნეს სექტორში და მენეჯერად მუშაობის 1 წლიანი გამოცდილება. ინგლისური ენის C2 დონეზე ცოდნა. ასევე მათივე ინფორმაციით უპირატესობა მეტი უცხო ენის ცოდნას მიენიჭება. რაც შეეხება თანამდებობრივ სარგოს, ის 3500 ლარიდან 7000 ლარამდე მერყეობს. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის დაფინანსებასთან ერთად ყოველწლიურად იზრდება პროგრამაში ჩართული კლინიკების რაოდენობა. 2017 წლის მდგომარეობით ჯანდაცვის სამინისტროს დაფინანსებულ პროგრამაში 544 კერძო კლინიკა მონაწილეობს. მაშინ, როცა პროგრამის სრულად ამოქმედების დასაწყისში მათი რაოდენობა 476-ს არ აღემატებოდა. ყველაზე მეტი ზრდა გადაუდებელი ამბულატორიის კომპონენტშია. ამბულატორიების რიცხვი 195-დან 247-მდე გაიზარდა. მაღალია ზრდა კარდიოქირურგია ინტერვენციული კარდიოლოგიის მიმართულებებშიც. პროგრამაში ჩართული კარდიოლოგიური კლინიკების რაოდენობა 26-დან 47-მდეა გაზრდილი. კუვეითური დაბალ ბიუჯეტური კომპანია ჯაზერა ეირვეისი ივნისიდან თბილისის მიმართულებით რეგულარულ რეისებს დაიწყებს. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორმა ქეთევან ალექსიძემ განაცხადა. მისივე განმარტებით ავიაკომპანიასთან მოლაპარაკებებს საქართველოს აეროპორტების გაერთიანება 2016 წლის მარტიდან აწარმოებდა. კუვეითის ავიაკომპანია კუვეითი-თბილისის მარშრუტზე კვირაში 3-ჯერადის სიხშირით გეგმავს ოპერირებას. კუვეითი-თბილისის შორის მგზავრთნაკადი 2017 წელს 2016-თან შედარებით 45%-ით არის გაზრდილი, ხოლო მთლიანად ყურის არაბული ქვეყნებიდან 53%-ით.
Fitch Ratings-ი წელს საქართველოს ეკონომიკის 4.6%-იან ზრდას ელოდება, რაც 2019 წელს 4.9%-მდე გაიზრდება. ეს გავლენიანმა სააგენტომ ახალ ანგარიში დაწერა და ზრდის პერსპექტივის გათვალისწინებით საქართველოს სუვერენული რეიტინგის პროგნოზი სტაბილურიდან პოზიტიურამდე გაზარდა. ამასთან შენარჩუნდება სუვერენული რეიტინგი BB- დონეზე. ანგარიში Fitch-მა მიუთითა, რომ მისი პროგნოზით ბიუჯეტის დეფიციტი 2019 წლისათვის -3%-მდე შემცირდება. ამავე პერიოდისათვის მშპ-ს 43.4%-მდე უნდა შემცირდეს სახელმწიფო ვალის მოცულობაც. სარეიტინგო კომპანიამ ასევე მინდა გითხრათ, ჩემო მეგობრებო, რომ დაასახელა ის გამოწვევებიც, რომელიც დღეს ქვეყანას აქვს, ეს არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, კვლავ სუსტი საგარეო სექტორი, რომელიც ქვეყნის მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მნიშვნელოვნად აღემატება BB საფეხურის მედიანურ მაჩვენებელს, საუბარია GDP-ს 3.4%-ზე. მიმდინარე ანგარიშის მაღალი დეფიციტი კი განპირობებულია ეროვნული დანაზოგების შედარებით დაბალი დონით, მაღალი იმპორტ დამოკიდებულით, რომელიც კვლავ რჩება სახეზეა და ექსპორტის დაბალი დივერსიფიკაციით. მაღალია მთლიანი საგარეო ვალის მაჩვენებელი, Fitch-ი მიგვითითებს 61.6%-ზე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში და ეს 4-ჯერ აღემატება BB საფეხურზე მყოფი ქვეყნების მაჩვენებელს 13.4%-ს მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში. 2017 წელს კი 2016-თან შედარებით საერთაშორისო რეზერვების 10%-იანი ზრდის მიუხედავად რეზერვები მხოლოდ 3 თვის იმპორტს ფარავს, რაც მათთვის არ არის მაღალი მაჩვენებელი, ეს დაბალი მაჩვენებელია. ამასთან მაღალია საგარეო დაფინანსების საჭიროება და მაღალია დოლარში დენომინირებული ვალის წილი 76%, რაც ზრდის რისკებს კურსის გაუფასურების შემთხვევაში. ამავე დროს ამ ანგარიშის დეფიციტის საშუალოვადიანი გაუმჯობესების პერსპექტივებიც მაღალია, ესეც სააგენტომ ბოლო ანგარიში მიუთითა, რომელიც პროგნოზს ორი ფაქტორით ამყარებს: ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ამოქმედებით და თურქეთთან სავაჭრო კვოტების გაუქმებით. ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ხსნის ახალ სავაჭრო და საინვესტიციო შესაძლებლობებს. აღნიშნავენ სააგენტოს ექსპერტები და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების და მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების ფონზე მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს არაადეკვატურ დაფინანსებას ელოდებიან. ხელსაყრელი საგარეო გარემოს გათვალისწინებით კი ამჟამინდელი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი მშპ-სთან მიმართებით 2017 წლის ბოლოსთვის 9.5%-მდე შემცირდება, მაშინ როცა 2016-ში თითქმის 13% იყო, უფრო ზუსტად 12.8%. ძლიერი ექსპორტის ზრდამ კი გამოიწვია ვაჭრობის დეფიციტის შემცირება, ხოლო ძლიერი ტურისტული საქმიანობა ხელს უწყობდა მომსახურების ზრდას, აღნიშნული ანგარიში. მათივე მოლოდინებით მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2018-19 წლებში მცირედით გაიზრდება და ეს იქნება მთლიანი GDP-ს 10.1%-მდე პროგნოზით. მთავარ სავაჭრო პარტნიორებში არსებული მდგრადი ზრდა ასევე ხელს შეუწყობს ექსპორტის ძლიერ ზრდასაც, მაგრამ მაღალი შიდა აქტივობა და გაზრდილი საერთაშორისო ფასები, საქართველოს იმპორტზე მაღალი დამოკიდებულების კონტექსტში ეს ნახსენები გამოიწვევს სავაჭრო დეფიციტის გაფართოებასაც. სერვისის ბალანსის გაძლიერების პროგნოზი კი გამომდინარეობს ტურიზმის პერსპექტივების ზრდით, ამასაც Fitch-ი აღნიშნავს საკუთარ ანგარიშში. თუ სარეკომენდაციო ნაწილს აი ესე ოდნავ ჩამოვაშორებთ, რაც მნიშვნელოვანია და ბევრი მიმართულება გასათვალისწინებელი, ახლა Fitch-ი რისი Fitch-ია, ამისთვის აგროვებდა ავტორიტეტს მთელი ეს 10 წლეულებია, როცა მოუნდება გადახედავს კიდეც თავის საპროგნოზო მაჩვენებლებს და ჩვენს მშვიდად მოგვიწევს ამის მიღება, მაგრამ რიცხვები შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ რეკომენდაციები თავის მხრივ რჩება. რეკომენდაციები ცალკე მსჯელობისაგანია, რომელზეც დარწმუნებული ვარ, ყველა ჩვენი ბიზნეს გადაცემა შეკრებს შესაბამის დაინტერესებულ პირებს და რაც თავია პროფესიონალებს, ექსპერტებს და სხვადასხვა თემებისა, რომლებიც იმსჯელებენ იმ მედიანურ ასე ვთქვათ, რომელიც მომდინარეობს ამ ავტორიტეტული სარეიტინგო სააგენტოდან. მაგრამ ამასობაში საქსტატის მაჩვენებლებმა პირდაპირ ინვესტიციები, უცხოური ინვესტიციების გასული წლის მონაგართან მიმართებაში BMG-ს გადაცემაში უკვე რამდენჯერმე მიიღო კიდე ჩემო ბატონო ყურადღება დათვლის მეთოდის ცვლილებებზე ანალიტიკას ლამის სრული ეთერის დაეთმო ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. ჩვენს ვებგვერდზეც უამრავი დაიწერა.
მაგრამ ჩვენ გვჭება კითხვები და ამისთვის საუკეთესო პლატფორმა მერწმუნედ არის კვლავ გალტენტაგარტი და მათი განახლებული ყოველკვირეული ეკონომიკური მიმოხილვა და მე როგორც ყოველთვის მშვენია ხოლმე სამშაბათს მოხარული ვარ გალტენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ევა ბოჭორიშვილი წარმოგიდგინოთ იგი ჩვენთან ერთად არის და სწორედ ინვესტიციებით მინდა ევასთან საუბარი გავხსნა ევა დიამშვიულის ცოტა თავი მოუყაროთ მოდი FDI-ის თემას იმიტომ რომ ყველა იყო ძალიან გაბნეული მილიონი აზრი დაიწერა ბოლოს აქსტატმა გააკეთა კომენტარი რის გამო შეცვალა და როგორ დაუახლოვა ეროვნული ბანკის მონაცემებს საკუთარი წყარო სავალუტო ფონდი იყო მითითებული როგორც მთავარი რეკომენდატორი თუმცა მონაცემები უცვლელი დარჩა და თან გალტენტაგარტმა ტრადიციულად ჩაშალა ეს მონაცემები ისმე ყურადღებით გიორგენ 2017 წელს ამ მას შემდეგ რაც ესე იგი მოახდინა გადათვლა საქსტატმა რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 1.9 მილიარდი დოლარი მაგრამ მშპ-თან მიმართებაში თუ შევხედავთ ისე 2007 წელი ხდება ანუ ხა სხვა ქვეყნებსაც როცა ვადარებთ ხოლმე ნომინალში არ ვადარებ ხოლმე მშპ-თან მიმართებაში ანუ წელს ეს 1.9 მილიარდი 2017 წლის ციფრი არის დაახლოებით ფინანსი და პროდუქტის 12% 2007 წლის მაჩვენებელი იყო დაახლოებით 17% არის მთლიანი შიდა პროდუქტის ანუ საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია ანუ თვითონ ტენდენციები სექტორების მიხედვით ანუ წინა 2 წელთან შედარებით მსგავსად ესე იგი ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა რჩება ინვესტიციების მთავარ მიმღებ დარგად თუმცა აქ არის კლება ეს 2017 წლის განმავლობაში სულ იყო ეს უკავშირდება BIP-ის პროექტის დასრულების ფაზაში შესვლას შემდეგ მოდიოდა ფინანსური სექტორი 2017 წელს მეორე ადგილზე იყო აქ ინვესტიციების საგრძნობლად გაიზარდა და შემდეგ მშენებლობა ანუ თითქმის ყველა ძირითად სექტორში იყო ზრდა და გამოვყოფდი კლებას დამამუშავებელი მრეწველობის სექტორში ახლა რო შევხედოთ თვითონ ქვეყნების მიხედვით აზერბაიჯანი ლიდერობდა სიას თუმცა აქაც შემცირება გვაქვს ანუ BIP-ის მნიშვნელოვანი ნაწილი აზერბაიჯანის გავლით შემოდის და ესეც BIP-ის პროექტის დასრულებით აიხსნება თურქეთს ახლა ჩვენ ვარაუდობთ წლის დასაწყისში რომ 300 მილიონამდე გაიზრდებოდა თურქეთიდან ინვესტიციები და ანუ მცირედით ჩამორჩება ჩვენ პროგნოზ დაახლოებით 280 მილიონი დოლარი იყო თურქეთიდან ინვესტიცია 2017 წელს და შემდეგ მოდის დიდი ბრიტანეთი და სხვა ქვეყნები აქ ახლა უნდა გამოვყოთ ჩვენ რეინვესტიციის წილი ამ მთლიანი 1 მილიარდ 900 მილიონი დოლარიდან რომელიც ამ წინა წლებთან შედარებით ან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ორჯერ მეტად არის გაზრდილი და შეადგინა 712 მილიონი დოლარი და პროცენტულადაც რო შევხედოთ მთლიან ინვესტიციებში ესეც საქსტატს აქვს გამოქვეყნებული დაახლოებით 40%-ამდე არის როცა იყო ხოლმე 8-10-15% რეინვესტიციის წილი აი მთლიან ამ მილიარდ 900 აქ ბუნებრივად ევა ისმის ესეთი კითხვა ამისი პირდაპირი ანგნევებს უკავშირი მოგების გადასახადის რეფორმასთან მიმართებაში პარამ ესეც რო ჩავშალოთ კი ბატონო ანუ ეს ჩვენი პირდაპირ უკავშირდება ესეთი მაღალი ტემპიც და გადასახადის რეფორმას ეს ესტონური მოდელი რო დაინერგა და ანუ რეინვესტირებული თანხები რომ აღარ იბეგრება მოგების გადასახადით შესაბამისად ახლა ჩვენ რაც გავიანგარიშეთ ანუ ის ფული რაც არ შევიდა ბიუჯეტში ანუ ეს იყო 650 მილიონი დოლარი ანუ ჩვენი გათვლებით და ეს რეინვესტიციის თანხა 712 მილიონი დოლარი არის ერთმანეთთან კავშირში და ჩვენი გათვლებით დაახლოებით ამ 650 მილიონი ლარიდან 55% არ გადაიხადეს ბიუჯეტში უცხოურმა კომპანიებმა დანარჩენი 55% დარჩათ ქართულ კომპანიებს რომელიც ჩაბრუნდება ეკონომიკაში და ჯერჯერობით განთავსებულია დეპოზიტებზე ეს არის ჩვენი გათვლებით ანუ ესეთი პროპორციით არის 55-45-ზე ჩვენი უხეშით გათვლებით საგარეო ვაჭრობა თუ რემიტენსები რას ფიქრობ მე მაინც ფულადი გზავნილების თემა მაინტერესებს და ყველაზე მეტად ერთადერთი რაც მოვასწარი მე რა მოვასწარი Forbes-მა მოგასწრო დათვალა იყო საუბარი რომ ევროკავშირის ქვეყნებიდან გზავნილებმა გადაასწრეს რუსეთს
კითხვა არის შენთან ძალიან ყოფითი. რუსეთში ვეღარ შეულობენ ჩვენი ნათესავები, ახლობლები და მეგობრები ფულს თუ რა ხდება? ინფორმაცია ძალიან გასახარია, მაგრამ მოდი ჩვენს ეკონომისტების ენაზე გადავიდეთ და ვისაუბროთ რა რეალობასთან გვაქვს საქმე, რომ ესე მოიმატა ევროკავშირის წევრი ქვეყნების წილმა გადმორიცხვებში და მოიმატა ისე, რომ ჯამში აჯობა ერთ-ერთ ყველაზე ტრადიციულ გადმომრიცხავ ქვეყანას და იქ მყოფ დიასპორას თუ რა ვიცი. იტალიაში სტეპანოვისეთის წილი თებერვალში მთლიან გზავნილებში იყო 29% და ევროკავშირის ქვეყნებში იყო 35%. ანუ ძირითადი განმაპირობებელი, ანუ ჩვენი გათხრებით ეს იყო ევროს დოლართან გამყარების გამო მოხდა, ანუ შაშან თებერვალში საშუალოდ ევროდოლარის კურსი იყო 2017 წელში იყო 1.06 და ახლა იყო 1.25 ფარგლებში და სადღაც ამან მნიშვნელოვნად გაზარდა დოლარში გამოსახული ფულადი გზავნილები ევროკავშირიდან. თვითონ რო ჩავშალოთ, ანუ თვიურ ჭრილშიც დაიყო 21% თებერვალში, 31%-იანის დაგქონდა იანვარში. ანუ ჯამურად ეხა რასაც უყურება ეს პირველ ორ თვეს ჩვენ რაც ნაპროგნოზები გქონდა, იმაზე მეტი არის გზავნილებში, გადმორიცხვებში და ანუ ეს ანუ ვალუტების მერყეობას უკავშირდება დოლართან მიმართებაში ჩვენ რასაც უყურებთ და ამ ეტაპზე ჩვენ მაინც გავზარდეთ გზავნილების პროგნოზი 1.5 მილიარდი ქონდა ნავარაუდები რომ წელს შემოვა და 1.6 მილიარდ დოლარამდე გავზარდეთ ამ ტრენდიდან გამომდინარე ხო ეს გზავნილები ანუ რომ დავაკვირდეთ სხვა ქვეყნებს ანუ მნიშვნელოვნად გაიზარდა ყველა ქვეყნიდან და ერთადერთი შემცირება ქონა დაახლოებით 20%-იანი ამერიკიდან და ეს მერყეობს ხოლმე ეს ციფრი და შეიძლება მომავალ თვეებში შეიცვალოს. ევა, რამდენად განჭვრეტადი იყო მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის გადაწყვეტილებაზე. ჩვენ ვიცით წლის განმავლობაში მათ პრინციპში დაანონსებული აქვს ისინი რას გააკეთებენ. თუმცა ელოდი თუ არა რაიმე კორექციას, აი თქვა ეხლავე, ვიდრე მაისში, ხო მაისში ტარდება მორიგი 2 მაისს, ხო? კი, ვიდრე 2 მაისში ჩატარდება მორიგის ხდომა, კორექციას ეხლავე ელოდი თუ არა, რომ ამ ნაბიჯები გადადგავდა. იქიდან გამომდინარე რომ ამ ეტაპზე რასაც ვაკვირდები, რაც აქვს ეროვნულ ბანკს პროგნოზები ინფლაციასთან დაკავშირებით იმაზე ნაკლები დაფიქსირდა თებერვალში. აი აქედან გამომდინარე ველოდი, მაგრამ მეორე მხრივ რო შევხედოთ მონეტარული პოლიტიკას, ანუ საკმაოდ ფრთხილ ნაბიჯებს დგავს სები, ანუ დეტალურად აკვირდება ფასების დინამიკას და როგორც ის აღნიშნავს, ანუ ის ფასების ზეწოლა, რომელიც მომდინარეობს ნომინალური ეფექტური გასვლითი კურსის გაუფასურებიდან, ჯერ არ არის განეიტრალებული, ამას ახსენებს კვლავ ეროვნული ბანკი და ამის გამო თავი შეიკავა შერბილებისგან. თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ ეს ფაქტორი, რომ საკმარისად ამოიწურება, განიხილავს, რომ შეარბილოს ეტაპობრივად მონეტარული პოლიტიკა. ამავე დროს, აი ამჟამინდელი პროგნოზით ის აპირებს, ახლა რასაც ჩვენ ვიყურებთ, რომ წლის მეორე ნახევრიდან შეამციროს 6.75%-მდე. თუმცა ჩვენ რასაც ვიყურებთ, ანუ ინფლაციის დინამიკას და ჩვენი პროგნოზებით, ანუ არის საშუალება, რომ წელს დაახლოებით 6.5%-მდე შემცირდეს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი. კი, თუმცა ახლა ეს ეროვნული ბანკის პოლიტიკაზეა დამოკიდებული. ბოლო კითხვა და დღეს ამ სამშაბათს ამით განებებ თავს. Fitch's ratings და მიმოხილვას ადევნებდი თვალყურს, რომელიც ანამ წარმოადგინა და ცოტა მეცმიწილადაც არსადგენად. მიღმა ძალიან საინტერესო კვლევებისა, ისინი პირდაპირ მიუთითებენ საკმაოდ რთულ ნუ ვერ ვიტყოდი, მაგრამ რეკომენდაციებია, რომელიც საკმაოდ მკაცრია ჩემი აზრით, საიმისოთ, რომ ამას ყურადღება უნდა მივაქციოთ და მათ შორის კვლავ დომინირებს თემა, რომელიც ჩვენს არაერთხელ გვისაუბრია, საუბარია მიმდინარე ანგარიშის დეფიციტზე. ასევე საუბარია სავაჭრო დეფიციტზეც მათ შორის წლიურად, რეალურად განახლებული ციფრებიდან გამომდინარე და სტატისტიკიდან რაც თქვენს გააკეთეთ, დღეს ამ წუთში რა მდგომარეობა გვაქვს ება მომკუთხით. 2017 წელს მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. მე პირადად ჩვენი პროგნოზით იმაზე ნაკლებს ველოდები მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს, რაც ფიჩს აქვს დაანონსებული. და მეორე უნდა გამოვყო ეს რეინვესტირება, ანუ ეს რეინვესტირება ზრდის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტს
მაგრამ იგივე ანუ მინუსი ნიშნით ჩაიწერება მიმდინარე ანგარიში, მაგრამ ფინანსურ და კაპიტალურ ანგარიში პლუსი ნიშნით ჩაიწერება და ეს რეინვესტირება რო ამოვაგდოთ, მესამე კვარტალში მიმდინარე ანგარიში იყო დადებითი პირველად საქართველოს ისტორიაში 2.8%-ზე დაფიქსირდა, იმიტომ რომ ეს რეინვესტირებული თანხები, ანუ რაც 9 თვის ვიცით ჯერ ხო 600 მილიონი იყო, ანუ მინუსი ნიშნით ჩანს და ქვემოთ პლუსი ნიშნით და ეს რო ამოვაგდო, მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი იყო დადებითი და ასევე რო შევხედოთ, ანუ 9 თვე არის ჯერჯერობით ოფიციალური მონაცემი, მომსახურების ბალანსი და ფულადი გზავნილების ბალანსმა ერთად მთლიანად დააფინანსა, ანუ 100%-ით სავაჭრო დეფიციტი, ესეც ანუ პირველად მოხდა დაახლოებით, ანუ ამ ორის ჯამი ერთად აფინანსებს ხოლმე 70-80% სავაჭრო დეფიციტის და ხა ჩვენ რასაც უყურეთ, აი ამ ტემპებით თუ გაგრძელდა მომსახურების ექსპორტიც და მათ შორის ტურისტული და ეხლა რასაც უყურეთ ექსპორტშიც, საქონლის ექსპორტშიც საკმაოდ კარგი ტენდენციებია, წელსაც მაგალითად ჩვენი პროგნოზით ვარაუდობთ, რომ კი ოდნავ კიდევ გაუჯობესდება მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, თუმცა აქვე ანუ ჩვენ ყურადღებას ვავახვილებთ ახლა ამ ეტაპზე იმპორტის დისტემპებზე, მაგრამ ჩვენი გათვლებით ანუ გადაწყონის ამ იმპორტის დისტემპებს საქონლის ექსპორტის და მომსახურების ბალანსის გაუმჯობესება. ყველაზე მეტად ჩვენ საუბარს დავუბრუნდით დასაწყისში, იქაც დავიწყეთ, ანუ საუბარია პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე, რაც არ მომეწონა, იყო დამოკიდებულება და ასე ვთქვათ, წარდგენა იმ რეკორდული მონაგარისა, რაც FDI-ის კუთხით მივიღეთ, რომელიც უკლებლივ ყველას უხარია, მაგრამ ეს თან იმ კორექციის ფონზე ჩემთვის ძალიან რთულად გადასახარში იყო, საერთოდ არ მესმის 10 წლის თუ 12 წლის წინანდელ მდგომარეობას, რატო უნდა ვედრებოდეთ ესე აქტიურად, პოლიტიკური თვალსაზრისით გულისხმობ, როცა იგივე მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში ჩემში არც არაფერი არ შეცვლა, თუ რეალურ შედარებას ვაკეთებთ. ჩემთვის ცოტა გადაუხარშავი იყო, უბრალოდ მიხარია მეც ეს ყველაფერი, მაგრამ აქედან გამომდინარე ძალიან გთხოვთ ყველა მიცოდეთ, რომ ეკონომიკა არ არის რაღაც რევოლუციური წარმოქმნა, ის ევოლუციურია და აი ამ ყველა სიკეთეს, რასაც ამ პერიოდში ქვეყანა ასე ვთქვათ მონაგარს აკეთებს, ხო, ამას სჭირდება უბრალოდ დრო, ეს სწრაფ შედეგს, ეს არის ის რეალობა და ლოგიკა არ იძლევა. კი, ან თუნდაც რომ დაუბრუნდეთ ამ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს, ანუ თვითონ კომპონენტებს რო შევხედოთ, ანუ წინა წლებში, აი თუნდაც 2007 წელში, მაშინ ანუ მთავარი წყარო იყო პრივატიზაცია და იმ პრივატიზაციამ მოიტანა შემდგომ ის შედეგები, რაც ჰქონდა ეკონომიკაში, ხო, პროდუქტიულობის ზრდა, ანუ გაჯანსაღება დარგების, თანამედროვე სტანდარტების დაანერგვა და ანუ ჩვენ ესეც გვჭირდება, ანუ რა თქმა უნდა, კარგია რეინვესტიცია, მაგრამ დამატებითი ფული რო შემოვიდეს და დამატებითი ინტერესი რო იყოს უცხოურ ინვესტორებისგან საკმაოდ მნიშვნელოვანია. როგორც შენ ახსენე. მადლობა დიდი, ტრადიციულად ძალიან საინტერესო სტუმრობისთვის და მასპინძლობისთვის. მადლობა ევა ბოჭორიშვილს, იგი გალტენ-დაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლავთ. სოფლიოს მრავალი ქვეყანა ცდილობს რეალურად გააღწიოს თავის სიღარიბეს, განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყნების რიგ შეუერთდეს, სხვათა ამ ხრივ ქვეყნებს შორის გარკვეული კონკურენციაც არსებობს, მინდა გითხრათ, რადგან ყველა სჭირდება უცხოური ინვესტიციები. და სოფლიო ბანკის მონაცემებზე დაყრდნობით, სწორედ მარიამ ადამია ისაუბრებს, დიდი ეჭვი მაქვს ჩემთან ერთად. სოფლიოს ყველაზე მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყნების ათეულზე, მე მას მივესალმები, მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა გიორგი, ბოლო 1 თვის განმავლობაში მე და ანუკამ შევეცადეთ სოფლიოს ყველა კონტინენტზე გვემოგზაურა და თქვენთვის მათი ძირითადი ეკონომიკური მაჩვენებლები გაგვეცნა. დღეს კი ამ მაჩვენებლებზე დაყრდნობით მოგიყვებით მათ ქვეყანას, რომლებსაც 2018 წელს ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა ექნებათ. მაგალითად, ათეულში მოწინავე ექსპოზიციას აფრიკის ქვეყნები იკავებენ, მათგან კი ერთ-ერთი ლიდერი განაა. წინასწარი მონაცემებით სახელმწიფოში ეკონომიკური ზრდა 2018 წელს 8.3% იქნება, ხოლო რაც შეეხება ეკონომიკურ მაჩვენებლებს, 2017 წლის მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 4.600 ამერიკული დოლარია, ხოლო ინფლაცია 11.8%. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ როგორც ექსპერტები ვარაუდობენ, საინტერესო წელი ელოდება ეთიოპიასაც, სადაც 2018 წელს ეკონომიკური ზრდა არ მოგესმათ 8.2% იქნება. ქვეყანაში დიდი ყურადღება ინფრასტრუქტურულ პროექტებს დაეთმობა, რაშიც ბიუჯეტიდან ყველაზე მეტი თანხა დაიხარჯება. აქვე გეტყვით, რომ ეთიოპიაში მთლიანი შიდა პროდუქტი
ერთსულ მოსახლეზე 2100 ამერიკული დოლარია, ხოლო ინფლაცია 8.1%-ია. გერგი, რიგით მესამე ქვეყანა რეიტინგში ინდოეთია, სადაც 7.1%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდებიან. მსოფლიო ბანკის მონაცემებზე დაყრდნობით შემიძლია გითხრათ, რომ ინდოეთი მოსახლეობის რიცხოვნობის მიხედვითაც ერთ-ერთ ლიდერულ პოზიციას დაიკავებს. ხოლო ამ ორი მაჩვენებლის მიხედვით ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ ინდოეთი იქნება მსოფლიოში ეკონომიკურად ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ქვეყანა. რაც შეეხება ეკონომიკურ მაჩვენებლებს, 2017 წელს ინდოეთის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 7.200 ამერიკული დოლარია, ინფლაცია კი 3.8%. ჩამონათვალს რეალურად მივყავართ მსოფლიო ბანკის ანალიტიკიდან გამომდინარე კოდ-დივუარამდეც, სადაც ეკონომიკის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება კაკაოს წარმოებაა. ამიტომაც ამ ქვეყნის მთავარ პრიორიტეტად კაკაოს თავარ ექსპორტიორად გადაქცევა და პოზიციონირება გამოდის რეალურად მსოფლიოში. კოდ-დივუარში ამ კუთხით გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა კიდეც, თუმცა მალევე წარმოიქმნა პრობლემები, რაზეც როგორც მსოფლიო ბანკი უწყება აქტიურად მუშაობს ადგილობრივი მთავრობა 2018 წელს ეკონომიკურ ზრდას კოდ-დივუარში 7.2% ელოდებიან, GDP კი ერთსულ მოსახლეზე 3900 ამერიკული დოლარია, ინფლაცია კი 1%-ის ფარგლებშია. ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა აქვს ასევე ჯიბუტსაც, სადაც ეკონომიკური საქმიანობა მიმართულია პორტებზე, რკინიგზებსა და სამხედრო ბაზებზე. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეკონომიკურ ზრდაზე ყველაზე დიდი გავლენა სამშენებლო სექტორში გაზრდილმა ინვესტიციებმა გამოიწვია. მსოფლიო ბანკის მონაცემებით კი ჯიბუტში 2018 წელს ეკონომიკური ზრდა 7% იქნება. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 3600 ამერიკული დოლარი, ინფლაცია კი 3%-ია ნავარაუდები. ეს ქვეყანა ჯიბუტზე არის საუბარი, მიხეილ ჯიბუტს არ გულისხმობდით, მე და მარიამი ჯიბუტს ცოტათი, მაგრამ კიდევ მაინც ჩამორთება ქვეყანა ჯიბუტს. მაინც ჩამორჩება კიდევ ერთი აფრიკული ქვეყანა, კამბოჯა. კამბოჯას წელს შეეცდება გაზარდოს წარმოება სამრეწველო პროდუქციის კუთხით და ამასთან მიმდინარე წელს არსებული რისკების შემცირებას იგეგმება, რაც ინვესტორების მხრიდან ნდობის მაჩვენებელს გაზრდის. მსოფლიო ბანკი ქვეყანაში ეკონომიკურ ზრდას 6.9%-ს აანონსებს, რაც შეეხება მთლიან შიდა პროდუქტს ერთსულ მოსახლეზე, ის 4000 ამერიკული დოლარია, ინფლაციის მაჩვენებელი კი საქართველოს მსგავსია, მაგრამ იგი 3.7%-ს უტოლდება ამ ჯერზე. ასევე მინდა გითხრათ, რომ ბუტანს გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე შეზღუდული ინფრასტრუქტურული შესაძლებლობები აქვს, ამის გათვალისწინებით კი ქვეყანა დიდ აქცენტს ჰიდროენერგეტიკის პოტენციალის გამოყენებაზე აკეთებს და სწორედ ამ რესურსის ხარჯზე ბუტანი თავის ეკონომიკურ მაჩვენებლებს მიმდინარე წელს 6.9%-ით გაზრდას აანონსებს. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 8700 ამერიკული დოლარია, ინფლაცია კი 3.5%. სენეგალი კიდევ ერთი რჩეული მსოფლიო ბანკისა, ამ ქვეყანამ ქალბატონებო და ბატონებო 2017 წლის არჩევნების შემდეგ ანალიტიკოსები 2019 წლის არჩევნების მოგებასაც რეალურად McKinsey-ს უწინასწარმეტყველებენ, სახელმწიფო მნიშვნელოვან ნაბიჯებს გადადგამს, როგორც სოფლის მეურნეობის, ასევე ენერგომომარაგების კუთხით. 2018 წელს კი სენეგალის ეკონომიკა, ბაპო შენ ვიცი რომ ეს ზეპირად იცოდი, ბუტანის მსგავსად 6.9%-ით გაიზრდება და მახსოვს გუშინ მარიამ ადამიანს ჩამისწორა, რომ მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე არა 2950 დოლარი, არამედ 2700 ამერიკული დოლარია, ხოლო ინფლაცია იქ 2.1%-ია. მადლობა მარიამ, რომ შემისწორე 150 დოლარი გუშინ. გერგი, კიდევ ერთ ქვეყანაზე მინდა შევაჩეროთ ყურადღება, რომელიც მიმდინარე წელს ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყანათა სიაში დასახელდა, ეს ტანზანია, სადაც ეკონომიკური ზრდის პერსპექტივები 2018 წელსაც საგრძნობლად ძლიერია. წინასწარი ვარაუდით დიდი ყურადღება სოფლის მეურნეობასა და ინფრასტრუქტურულ პროექტებს დაეთმობა, რაც ინვესტორებისათვის საკმაოდ ხელსაყრელ გარემოსაც შექმნის. რაც შეეხება ტანზანიის ეკონომიკურ ზრდას, მსოფლიო ბანკის მონაცემებით ის 6.8%-ია, მთლიანი შიდა პროდუქტი ტანზანიის მოსახლეზე 3300 ამერიკული დოლარი, ქვეყანაში კი ინფლაციის დონე 5.4%. ახლა თქვენ არა და მე დღეს ანუკა ჯოხაძე ვარ, მსოფლიოს ყველაზე სწრაფად მზარდი ქვეყნების ჩამონათვალს, მოდი ფილიპინებით დავასრულებ.
სოფლიო ბანკი 2018 წელს ინვესტიციების შემცირებას ვარაუდობს ამ ქვეყანაში. ქვეყანა ასფალტშორის ახლაც განაგზობს იდეაში ეკონომიკის გაჯანსაღებას და ამ კუთხით გარკვეულ ნაბიჯებს დგავს. ბოლომდე სოფლიო ბანკი იმ რეფორმებით კმაყოფილი არ არის, რაც ფილიპინებში მიმდინარეობს, თუმცა ეკონომიკურ ზრდასთან მიმართებაში ზე პოზიტიურია და გარანტირებულად 6.7%-ს უწევს ამ ქვეყანას. GDP $8,200 საკმაოდ მაღალი და ინფლაციაც იდეაში მიახლოებული საქართველოს დონესთან, ეს არის 3.1%, ჩემო ბატონო. ეს მარიამ ადამია იყო. მე მას მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა დღევანდელი ჩართულობისთვის და ის რაც ანუკა ჯოხაძესთან ერთად ყოველ სამშაბათს საკმაოდ საინტერესო ტრადიციად დავამკვიდრეთ. ამისი შესაბამისი მასალები გქონდა და დაწუნებული ვარ. ჩვენი ტრიო, კვარტეტი, კვინტეტი და საერთოდ მალე გამრავლდებით, თუმცა ამ გამრავლებაში ყოველას მარიამ ადამია დაგვასწრებს. გავაგზავნებთ კიდეც ყოველ სამშაბათს. ეხლა უნდა გადავინაცვლოთ უკვე გალტენტაგარტის სათაო ოფისისკენ საქართველოს შემდეგ მსოფლიო მასშტაბზე მოდი ესე ვთქვა, სოფლიო ეკონომიკაზე კვლავ უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მე ეს სამშაბათობით ასევე ვერ წარმომიდგენია გოგა მელიქიძის გარეშე. მსოფლიო ბანკის პროგნოზი 2018-19 წლებში გლობალურ ეკონომიკას თითქმის 3%-იან ზრდას, 2.8%-იან ზრდას უქადის. თუმცა ეს ზრდა სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა იქნება. მართალია ჩინეთის ეკონომიკის ზრდის ტემპი 7%-ს ჩამოსდა, მაგრამ ამ ორ წელიწადში მოცულობით ის მაინც ყველაზე მეტად გაიზრდება. შეერთებულ შტატებში ზრდის ტემპი დაჩქარდა, მაგრამ ჩინეთს მაინც ორჯერ ან მეტად ჩამოუვარდება და აი ამ დაჩქარებისა და ეკონომიკის მასშტაბიდან გამომდინარე შეერთებული შტატები სავარაუდოდ მეორე იქნება, ინდოეთი მესამე და ევროკავშირი მეოთხე. სხვა დანარჩენზე რა ხდება მსოფლიო ბირჟებზე. როგორ მოქმედებს მასზე ტრამპის ტვიტები, მის მიერ, არ ვიცი, დეკლარირებული 3%-იანი ზრდა, თითქმის 3%-იანი ზრდა, რომელთაც იგი თავს იწონებს მთელი მსოფლიოს წინაშე. რამდენად საინტერესო იყო გასული კვირა, მიუხედავად პარასკევს შექმნილი საკმაოდ სერიოზული პრობლემებისა, ამას უკვე გოგა მელიქიძე გვეტყვის, იგი გალტენტაგარტის სათაო ოფისიდან გვერდება. მე მას მივესალმები, გოგა დილამშვიდობის, მე ბოლო 20 წუთია იმდენი ვისაუბრე ევა ბოჭორიშვილთან, მარიამ ადამიანსთან და ანა ლაპიაშვილთან ერთად, რომ ეხლა სრულად გითმობ შენ ასპარეს, შესავალიც ჯეროვანი გაგიკეთე. მაყურებელი ჩასაფრებულია, სად არის ჩვენი გოგა მელიქიძე და ჰაბურთი და ამოადიანი. გამარჯობა გიორგი, მოგესალმებით, მივესალმებით ელემაყურებელს, თქვენ ნამდვილად კარგად შეაჯამეთ გლობალური ტენდენციები და განვითარებადი ეკონომიკებიც და მეც ერთი-ორი სიტყვით ჩემი მონოლოგის ბოლოს შევეხები. ამერიკითო დავიწყოთ, გასული კვირა ამერიკაში იყო ესეთი, შეიძლება ვთქვათ, სუბუქად შემცირდნენ ინდექსები, ძირითადი ინდექსები, მაგალითად Dow Jones-ი, S&P 500 და Nasdaq-ი, სადღაც ყველა ამ ინდექსში ცოტა შემცირებები დავინახეთ, Dow შემცირდა დაახლოებით 1%-ამდე და მაგრამ წლის დასწრისთან დღემდე 1.1%-იან ზრდას ისევ ინარჩუნებს. S&P შემცირდა დაახლოებით 1.5%-ით, მაგრამ 3%-იან ზრდაში წლის დასწრისთან დღემდე, ანუ დადებით ზრდას აჩვენებს და Nasdaq-ი შემცირდა სადღაც 3%-ამდე, თუმცა წლის დასწრისთან დღემდე სადღაც 7-8%-იან ზრდას ინარჩუნებს. მიმდინარე კვირა ცოტა რთული აღმოჩნდა ტექნოლოგიური კომპანიებისთვის, გუშინ დავინახეთ Facebook-ის აქციების მნიშვნელოვანი ვარდნა, ისევ აი ამ პირადი მონაცემების გაჟღერებას უკავშირდება ეს ყველაფერი. დავაკვირდეთ ეს კვირა როგორ განვითარდება და შემდეგ მიმოხილვაში მოვყვეთ, იმიტომ როგორც ჩანს ტექნოლოგიებისთვის საკმაოდ ისეთ უჩვეულოდ ცუდი კვირა მიმდინარეობს საფონდო ინდექსის, ანუ საფონდო აქციების ფასების თვალსაზრისით. დავუბრუნდეთ გასულ კვირას ესეთი უარყოფითი ფონი და დაწოლა რამაც გამოიწვია ინდექსებზე, ძირითადად ამის ამოდენმე მიზეზი იყო, ისევ გრძელდება ეს ტარიფებთან დაკავშირებული ესე ვთქვათ გაურკვევლობა. ჩვენ ვიცით ტრამპმა 25% გაზარდა ლითონზე და ალუმინზე იმპორტის ტარიფები, სხვადასხვა დიდი ეკონომიკები და სავაჭრო პარტნიორები ელოდებიან, როგორ განვითარდება კონკრეტულად მათ მიმართ ეს ურთიერთობა და რა კონკრეტული ესე ვთქვათ ასახვა მოხდება სავაჭრო რეჟიმებში და ხელშეკრულებებში
ტერიტორიებში ამ ყველაფრიდან გამომდინარე და ესე ვთქვათ მოლოდინის რეჟიმია, მაგრამ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა იწვევს ვთქვათ უარყოფით ფონს საფონდო ბაზრებისთვის. ამავდროულად ვიცით რომ ამ თეთრსახში ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი გადაადგილებები მოხდა რექს ტილერსონი წავიდა, რომელიც ყველა ვიცით რომ იყო ესე ვთქვათ საკმაოდ მაღალი პოზიცია ჰქონდა თეთრსახში და მისი წასვლაც ცოტა ისეთი უარყოფითი ფონი იყო ამერიკული საფონდო ინდექსებისთვის. თვითონ ეს ადამიანი იყო ესე ვთქვათ თავისუფალი სავაჭრო რეჟიმების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამცველი. კიდევ ვიტყვი იმას რომ ამერიკის გარკვეული ესე ვთქვათ ეკონომიკური მაჩვენებლები გამოვიდა და საცალო მოხმარება ოდნავ შემცირდა თებერვალში დაახლოებით საცალო გაყიდვები დაახლოებით 0.1%-ით იმ დროს როდესაც 0.3%-იანს დასელოდებოდა ბაზარი ამანაც გარკვეულად ესე ვთქვათ უარყოფითი ფონი გამოიწვია და ესე ვთქვათ სამოხელო ფასების ინდექსის მაჩვენებელი გამოვიდა რომელიც ოდნავ გაზრდილია არ არის საგანგაშოდ გაზრდილი ეს გაზრდა ესე ვთქვათ ინვესტორების მოლოდინში იყო აი ამ ყველაფერმა გამოიწვია გასულ კვირის განმავლობაში ოდნავ შემცირებული ესე ვთქვათ დაწოლა საფონდო ინდექსებზე შეიძლება ითქვას მე ბუნებრივია რომ ესეთი რამე ხდება ხოლმე ნებისმიერ ესე ვთქვათ აქციების ბაზარზე პორტფოლიო მენეჯერები და დიდი აქტივების მმართველები როგორც წესი გადადიან ესე ვთქვათ თავიანთ პორტფელიებს ალოკაციას აკეთებენ და როგორც წესი გადადიან დაცხულ აქტივებში და შესაბამისად ჩვენ დავინახეთ ძელვადიან ამერიკულ სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასის და ძირითადი აქცენტი გაკეთდა ისევ ესე ვთქვათ ამერიკულ სახელმწიფო ობლიგაციებზე სახაზინო ობლიგაციებზე რაც შეეხება ოქროს და ნავთობის ფასებზე ოქროს ფასი დავარდა დაახლოებით გაიზარდა უბრალოდ სადღაც 1%-მდე უბრალოდ დავარდა უკაცრავად 1%-ით სადღაც ოქროს ფასი და ნავთობის ფასი ხოლო გაიზარდა დაახლოებით 1%-მდე რაც შეეხება ევროზონაში ჩვენ თითქმის იგივე სიტუაცია დავინახეთ რაც ამერიკაში ცოტა ესეთი შემცირებადი ფონი იყო საფონდო ინდექსების თვალსაზრისით ძირითადი ევროპული საფონდო ინდექსების STOXX 600 DAX 30 CAC 40 FTSE 250 ყველანი ესე ვთქვათ ფასში შემცირდნენ ანუ ასე ვთქვათ დაღმავალი ტენდენცია იყო განსხვავებით ამერიკისგან ევროპული საფონდო ინდექსები უარყოფით ტერიტორიებში არიან ანუ ისინი წლის განმავლობაში კიდევ ვერ ამოვიდნენ ასე ვთქვათ აი ამ უარყოფითი კორექციიდან რაც გასული კვირეების განმავლობაში მოხდა საშუალოდ არიან დაახლოებით 4-4.5%-იან უარყოფით ზრდაში ყველაზე მეტად არის FTSE 250 DAX 30 უარყოფით ზრდაში და FTSE 250 ანუ ბრიტანული ინდექსი ერთი-ორი სიტყვით ვიტყვი რატომ არის ესეთ შედარებით მაღალ ვარდნაში და გასულ კვირას შეიძლება ითქვას ყველაზე მეტად FTSE 250 დავარდა სადღაც 2%-მდე და მოუყვები ამას ერთი-ორი სიტყვით ზოგადად ევროპაში რაც გამოიწვია მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ დაწოლა ინდექსებზე იყო ისევ და ისევ ეს ტარიფების ამერიკის სატარიფო პოლიტიკა 25%-იანი და იმპორტის ტარიფების ევროზონაში ძირითადი წარმოებელი ეკონომიკები ელოდებიან კონკრეტულ ნაბიჯებს ამ მიმართულებით როგორ გამვითარდება მათ თავს ეს ყველაფერი ამავდროულად ვიცით რომ ბრიტანეთსა და რუსეთს შორის ეს დიპლომატიური დაძაბულობაა ასევე გამოვიდა ეკონომიკური მაჩვენებლები ევროზონის და ინდუსტრიული წარმოება 0.1% არის შემცირებული გასულ თვეებთან შედარებით და ეს ყველაფერი ამ ყველაფერმა გამოიწვია ეს ვთქვათ დაწოლა შეიძლება ითქვას ევროზონის ინდექსებზე ევროპაში ჩვენ შეიძლება ითქვას იგივე ტენდენცია დავინახეთ როგორც კი ეს ვთქვათ გამოვიდა უარყოფითი ინფორმაციები შედარებით ეს ვთქვათ გაჩნდა შედარებით ნეგატიური მოლოდინები და უარყოფითი მოლოდინები აქციების ბაზრის ძირითადი აქცენტი გაკეთდა სახელმწიფო ობლიგაციების თვალსაზრისით და ვთქვათ ევროზონის ძირითადმა პორტფოლიო ინვესტორებმა და აქტივის მმართველებმა თავიანთ პორტფელიებში უფრო მეტი პოზიციები აიღეს გრძელვადიან სახელმწიფო ობლიგაციებზე და შესაბამისად დავინახეთ მაღალი მოთხოვნა მათ მიმართ. ბრიტანეთს რო დაუბრუნდე OECD ორგანიზაციამ ბრიტანეთის მიმდინარე წლის და მომავალი წლის ვთქვათ ეკონომიკური შედეგებს გადახედა და შეუმცირა დისტემპები ძირითადად თქვა რომ ბრიტანეთში სამოხმარო ანუ ბრეგზიტის გამო ვთქვათ საცალო მოხმარება შემცირებულია და ნამდვილად შემცირებულია და ამავდროულად გაზრდილია ინფლაციური ფონი და ეს ყველაფერი იქნება ბრიტანეთის ეკონომიკის დისთვის შემოფერხებელი. შესაბამისად ეს ნიუსი გასულ კვირას გავიდა უფრო ინტენსიურად და აქტიურად და დავინახეთ FTSE 250 სადაც 2%-იანი შემცირება რაც არის ბრიტანეთის ასე ვთქვათ ძირითადი ინდექსი თუ ამერიკაში გვაქვს S&P 500 ბრიტანეთში გვაქვს FTSE 250 როგორც ანალოგიური ინდექსი. რაც შეეხება იაპონიაში დავინახეთ ასე სუბუქი ზდები Nikkei 225 ტოპიქსი, მსხვილი კომპანიების ინდექსი, ტოპიქსი, წვრილი კომპანიების ინდექსი საშუალო ალბათ 1%-მდე ან ოდნავ მეტი გაიზარდნენ, თუმცა წლის დასაწყისიდან დღემდე როგორც ევროზონაში, იაპონიაში ძირითადი ინდექსები ჩებიან უარყოფით ზდებში და უფრო მეტად ვიდრე ევროზონაში, სადაც 5%-ზე ან ოდნავ მეტით არიან შემცირებული წლის დასაწყისიდან დღემდე იაპონური ინდექსები. რაც შეეხება იაპონიაში განვითარებულ ეკონომიკურ ერთ-ერთ ვიტყვი იენაზე, იენა ოდნავ შესუსტდა დოლართან მიმართებაში 1.1%, მაგრამ წლის დასაწყისიდან დღემდე სადღაც
5%-ზე მეტად არის გამყარებული დოლართან, 106-ის ფარგლებში ივაჭრება, წელიწადში ივაჭრებოდა 112-113 იენას ფარგლებში. რაც შეეხება ეკონომიკაში გამომთაბარე მოვლენებს, იაპონიაში ოდნავ გაიზარდა ესე ვთქვათ ანაზღაურება პროფკავშირების მოთხოვნის, დიდი კომპანიების პროფკავშირების მოთხოვნიდან გამომდინარე, სადაც 2.16%-ით გაიზარდა საშუალო ანაზღაურება, მაგრამ ეს ვერ წარმოადგენს პრობლემას, როგორც ეკონომისტები ძახიან, იმისთვის, რომ იაპონიაში შეიქმნას ინფლაციური ფონი, მინიმუმ 3%-თან დაძილი იყოს საშუალო ანაზღაურება იაპონიაში, ასე რომ იაპონიის ცენტრალური ბანკი იძახის, რომ ეს ვერ იქნება იმის საბაბი, რომ მათმა გაამკაცრონ მონეტარული პოლიტიკა ვერანაირ შემთხვევაში. რაც შეეხება ჩინეთში ჩვენ ვიცით, რომ საბანკო რეგულატორი და სადაზღვევო რეგულატორი გაერთიანდნენ იმ მიზნით, რომ უფრო ასე ვთქვათ, კარგად დაარეგულირონ თავიანთი ფინანსური სექტორი და ჩვენ ვიცით, რომ ჩინეთში მნიშვნელოვანი პრობლემაა ეკონომიკაში მაღალი დონით კრედიტი და საბანკო სექტორი ამის ერთ-ერთი მთავარი საწინდარია და არის მოლოდინი სხვადასხვა ეკონომისტებში, რომ ამ გაერთიანებამ შეიძლება უფრო სწორი რეგულირება მოიტანონ ჩინეთის ფინანსური სექტორისთვის. ამავდროულად ეკონომისტები საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ იმ ფაქტს, რომ უვადოდ დაინიშნა ჩინეთის პრეზიდენტი, უვადოდ გაუგზავნა ესე ვთქვათ მას საპრეზიდენტო ვადა ძირითადად ამას სკეპტიციზმი გამოიწვია, მაგრამ არიან გარკვეული ეკონომისტები, რომლებიც იძახიან, რომ პირიქით შეიძლება ამან უფრო მეტი დამოუკიდებლობა შეეძინოს ჩინეთის პრეზიდენტურა, მან უფრო პროაქტიულად და აგრესიულად მოახდინოს ჩინეთის ეკონომიკის რეფორმირება, თუმცა ამის ალბათობა საკმაოდ დაბალია მეორეს მხრივ და ჩვენ ვიცით, ჩინეთის ეკონომიკას ძალიან ჭირდება რეფორმირება, იმიტომ რომ ნომინალურად ყველაზე დიდი ეკონომიკაა და მასში საკმაოდ დიდი დოზით არის კრედიტი, როგორც კერძო სექტორში, ასე სახელმწიფო სექტორშიც. და რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, თქვენს კარგად მიმოიხილეთ, რომ განვითარებადი ეკონომიკები, როგორც ჩვენც ვკითხულობთ სხვადასხვა ნიუსებს, შეიძლება ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო აქტივის კლასი იყოს, ანუ უფრო მეტად რეგიონი, საინვესტიციო რეგიონი, წლის დასწრიდან დღემდე სადღაც 5%-მდე არის გაზრდილი ძირითადი განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი, გასულ კვირას 0.7% შემცირდა, ყველაზე დაბალი შემცირება ჰქონდა შეიძლება ითქვას გლობალურად განვითარებადი ეკონომიკების ინდექსს, ასე რომ სხვადასხვა ანალიტიკოსები და წამყვანი საინვესტიციო ბანკები იძახიან, რომ განვითარებადი ეკონომიკები შეიძლება იყოს მთავარი, ესე ვთქვათ, ფსონი, რაზეც დიდმა პორტფოლიო მენეჯერებმა გააკეთონ გათვლა 2018 წლის მანძილზე. მადლობა დიდი გოგა მელიქიძეს. აუცილებლად გავაგრძელებთ ამ საინტერესო ჩარტებს და ანალიტიკას. ჩვენ სულ მცირედ პაუზას დავუჭერთ ახლა, დავალთ რეკლამაზე. ძალიან საინტერესო თემა, ძალიან საინტერესო სტუმარი და კომპანია უნდა გაგაცნოთ. შეიძლება ბევრიც იცნობთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ ბიოპროდუქტების ზოგადად ბაზრისადმი ინტერესი მაქსიმალურად გავზარდოთ და შესაბამისად ეს კომპანიაც წარგიდგინოთ მის მესვეურთან ერთად. ამიტომ სულ რამდენიმე წუთიც დაიცადეთ და წინ ძალიან საინტერესო ინტერვიუ გგენით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა. წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. GTB ბანკში მომხმარებლისადმი ინდივიდუალური მიდგომა გვაქვს. შესაბამისად, ცესხის პირობები დამოკიდებულია თქვენ საჭიროებასა და სურვილზე, ასაკზე, შემოსავალზე, ცესხის ვადასა და სხვა ფაქტორებზე. როგორი შეიძლება იყოს სამომხმარებლო ცესხის საუკეთესო პირობებით, ისეთი როგორცაც ჩვენთან GTB ბანკში გთავაზობთ. 4 წლის ვადით მხოლოდ 11.9%, წლიური ეფექტური 14.99%. გაითვალისწინეთ, რაც ნაკლებია ცესხის ვადა, მით ნაკლებია პროცენტი. ჩვენთან საპროცენტო განაკვეთი 5.9%-დან იწყება. წლიური ეფექტური კი 11.45%-დან. GTB ბანკის სამომხმარებლო ცესხი. ჩვენ 10-დან 800 ვეუბნებით დიახ. ვაფლი უნდა იყოს ხრაშუნა. ბავშვებისთვის ჰაეროვანი, ახალგაზრდებისთვის მადი სახელმწიფო. შეყვარებულებისთვის მრავალფეროვანი. ახალი სიცოცხლისთვის ჯანსაღი და სანდო. გურმანებისთვის კი სრულყოფილი. ეს ბარამბოს ვაფლია. ვაფლის ფირფიტებში მოქცეული გემოთა მრავალფეროვანი ჰარმონი. ბარამბოს ვაფლი, ყოველთვის და ყველასთვის. ლუკოილი. უმსხვილესი მსოფლიო ბრენდი. მხოლოდ უმაღლესი ხარისხის ევროპული საწვავი. ლუკოილი, სისწრაფის ფორმულა. კბილიწილიტე. სანდომი ყველაზე ტკბილი ზღაპარი. ზღაპრულად გემრიელი სანდომის ვაფლი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. ნუ სიმართლეა. ნამდვილად ის არის. ეს ხომ სულ სხვა გემოა. უგემრიელესი ცხარე სიახლე მაკდონალდსისგან. ორმაგი ჩილი ჩიზის და კარტოფილი ფრის მენიუ. ჰალაპენიოს და ყველის соуსის უნიკალური კომბინაციით. მოასწარე და აგემოვნე ნამდვილი ცხარე ბედნიერება მაკდონალდსში. მაკდონალდსი, აი რა მიყვარს. სოკარნანო, მრთილდება ძრავს. იმის მაგივრად რომ წასულიყავით დაკავებული თანამდებობებიდან, გამოდიხართ და მთელ ერთს ულახებთ თქვენს ინგა გრიგოლია, არავინ გთხოვს ქვეყნიდან წასვლას, ტელევიზიიდან წასვლას ვითხოვ. გააშანტაჟეთ და შეაშინეთ ვინც აქამდე შეგიშინებიათ. მე ღიად ხსნი ამ თემას. დღეს 2016 წლის 14 მარტია. საზოგადოებას არეუბნებიან თუ საიდან მოხდა მაგალითად ამ ვიდეოების ატვირთა, საიდან მოხდა მუქარების გავრცელება. ეს თავისთავად ძალიან სერიოზულ ეჭვს აჩენს, რომ შეგნებულად ხდება ხელის დაფარება ამ ადამიანებისთვის. ეს ამბები ზუსტად 2 წლის წინ ხდებოდა, ზუსტად 2 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც პირადი ცხოვრების კადრებით გვაშანტაჟებდნენ. დღემდე დასჯილი არავინაა. 2 წელია ჩვენ პასუხგაუცემელი კითხვებით ვცხოვრობთ. მითხრა შემდეგ. არ უნდა დამავიწყდეს, რომ არსებობს კონკრეტული ურთიერთობები, რომელიც ვიდეოზეა გადაღებული და ეს ყველაფერი გამოქვეყნდება და მე პერსონალურად ვიქნები განადგურებული ჩემი კოლეგების თვალში და ქვეყნის თვალში. ჩვენ არა მარტო ფოტოებს ვიღებდნენ,
არამედ ვიდეო მასალაც არსებობს. სავარაუდოდ რაღაც მსგავსი, რითიც ემუქრებოდნენ ჩემს კოლეგა ინგა გრიგოლიას და რაც გამოუქვეყნეს პოლიტიკოსებს. დავდიოდით პროკურატურაში, ვიძლეოდით ჩვენებებს, მაგრამ არც არაფერი გამოძიებულა და არც მცდელობა ყოფილა საზოგადოებას მიეღო პასუხი, ვის თავში მოიხარშა ადამიანების პირადი ცხოვრების ამსახველი, ფარული კადრების გასაჯაროება ან ადამიანების შანტაჟი პირადი ცხოვრებით. ის რაც დღეს მოხდა არის არაერთი ადამიანის, არამედ მთელი საზოგადოების დაშანტაჟების და დათმობის ცდელობა. ეს არის დარტყმა სახელმწიფოზე და ჩვენი პასუხი ამ დარტყმაზე იქნება უმკაცრესი. ბოლომდე ვიბრძოლეთ, რომ მსგავსი დანაშაული ადამიანის წინააღმდეგ აღარასოდეს მოხდეს. პირდებოდნენ რომ გამოიძიებდნენ, მაგრამ ეს უმძიმესი დანაშაული კვლავ გამოუძიებელია. დღეს ჩვენ პირდაპირ ეთერიდან გსურს დავუსვათ შეკითხვა პროკურატურას, ვინ გვიწყობდა მორალურ ტერაქტს და რატომ ვერ ან რატომ არ გამოიძიეს პირადი ცხოვრების ამსახველი, ფარული ჩანაწერების სკანდალი მათ, ვინც ვალდებული იყო ეს გამოეძიებინა. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია. მე პირადად მაგ სექსუალური ცხოვრება, მქონია სექსუალური ცხოვრება ძალიან დიდარი და მექნება კიდე მომავალში და იცოდეთ რომ ყოველთვის დაგიცავთ თქვენ და ამ თემას ყოველთვის მოვაშორებ რაღაცა უაზრო შავბლილ სტიგმას. BMG წარმოგიდგენთ საქსტატი გასული წლის დაქირავებით დასაქმებულთა საშუალო თვიური ნომინალური ხელფასის სტატისტიკას აქვეყნებს. სამშაბათის ნარატივით დეტალებზე ვსაუბრობთ. თამარ ცოფურაშვილი ფილოსოფოსი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, სავლე წერეთლის ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი და კეთო სიხარულიძე, სტარტაპი ლიმონის დამფუძნებელი სტუმრად ქალების ნარატივის სამშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ ახიცესთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წელი ინდონეზიის მთავრობის საერთაშორისო მრჩევლის პოზიციაზე, რომელი ქართული რეფორმის ექსპორტი განხორციელდა ინდონეზიაში. რა იციან იქ საქართველოს შესახებ და რა გეგმები აქვს საქართველოს ეკონომიკის ყოფილ მინისტრს. ვერა ქობალიას თელარა გელანტია ესაუბრა. როგორია ხორცის იმპორტის სტატისტიკა საქართველოში და ვინ არიან ყველაზე მსხვილი იმპორტიორები? რა იცვლება ამ ბაზარზე და პასუხობს თუ არა ქართული კვების ობიექტების მიერ გამოყენებული პროდუქტის სტანდარტებს? კითხვებზე პასუხი საქმის კურსში. დაელოდეთ მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს საქმის კურსისგან ტელეპირველზე. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. წლიდან წლამდე ბიოპროდუქტების ბაზრისადმი ინტერესი მთელ მსოფლიოში იზრდება. სტატისტიკას მონაცემებით 21 საუკუნეში მსოფლიოში ბიოპროდუქტების გაყიდვების მაჩვენებელი 5ჯერ არის გაზრდილი. მაგალითად, თუ 2000 წელს 18 მილიარდი ამერიკული დოლარი იყო, 2016 წელს უკვე 90 მილიარდ დოლარს მიაღწია. TechG Research-ის მონაცემებს დაუჯერებთ, 2017-22 წლებში ბაზრის მთლიანი ღირებულება წლიურად 16.15% არის ასევე გაზრდილი. რეალურად ზოგიერთ განვითარებულ ქვეყანაში ბიოპროდუქტების მიწოდების ზრდა ფეხს ვერ უწყობს ჯამში მოთხოვნების ზრდას, რადგან ტრადიციული ფერმერობიდან ბიოფერმერობაზე გადასვლა საკმაოდ ხანგრძლივი და რთული პროცესია.
ტემპებით და მე მგონი ზოგადად ტრენდით საქართველოში ნამდვილად ვერ დავიკვეხნით მიუხედავად დიდი სურვილისა, მაგრამ არის გამონაკლისები. კომპანია შირაქმა ნედლი რძის წარმოებისთვის ბიოცერტიფიკატი ჯერ კიდევ 2017 წელს მიიღო. ეს პირველი შემთხვევაა ჯამში მეგობრებო კავკასიაში, რომ იცოდეთ, როდესაც ფერმაზე ბიოცერტიფიკატი ცხოველური პროდუქციის წარმოებისთვის გაიცა. მე მგონი საკმარისზე მეტი მიზეზია რომ ნიკოლოზ ბენიანიძის გეგმები ამით არ სრულდებოდეს და კომპანიასაც და საკუთარ თავსაც იგი ძალიან საინტერესო გეგმებს და მიზნებს usახავს. იგი ამას ყველაფერს საქმე ენდილის ეთერში გაგვიზიარებს. ნიკოლოზ ბენიანიძე, წარმოგიდგინეთ კიდეც კომპანია შირაქის დამფუძნებელი. დილამშვიდობის. მშვიდობა მოგწოდეთ. გაიხარეთ. რამდენად სწორი იყო ბატონ ნიკოლოზ შესავალი და ზოგადად ტრენდიდან გამომდინარე. ერთი არის შირაქის უნიკალურობა რეგიონში მისი მიღწევიდან გამომდინარე, მაგრამ სანამ შირაქზე გადავალთ სასაუბროთ, რაც თქვენი მოპატიჟების ძირითადი მიზეზი არის, თვითონ ბაზრის ტენდენციებზე მინდა რომ გაგვიზიაროთ ინფორმაცია, რამდენად პოპულარულია მიუყვებით ფეხდაფეხ თუ ეს ჯერჯერობით მაინც სურვილის დონეზე რჩება. მადლობთ მივესალმები ტელემაყურებელს, რაც შეეხება თქვენს კითხვას. მიუყვებით თუ არა ეს ცოტა რთულია ამის დღეს თქმა, რადგან არის პირველი შემთხვევა და ცუდი ის არის პირველ რიგში, რაც დავინახეთ, რომ მოსახლეობის ინფორმირებულობა არის ძალიან დაბალი. მომხმარებლის და მომხმარებელი, აქ მოსახლეობაზე არის მარტო საუბარი, სამწუხაროდ დიდი სუპერმარკეტების, ჰიპერმარკეტების წამყვანი მენეჯერები, ქსელების ზოგიერთი მარკეტის დირექტორიც და თლიანად ვისაც უნდა ეხებოდეს ამ პროდუქციაზე ელემენტარული წარმოდგენა არ იციან რა არის ბიო და რას ნიშნავს. და ეს არის პირველი ხელის შემშლელი, არის მოსახლეობამ ბიოს მნიშვნელობა, ანუ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია რა არის ჯანმრთელობისთვის, ან როგორი რთულია, ან ვინც ეცის უყურებს, რომ ეს არის ძვირი და რატო არის ძვირი და ანუ საკმაოდ დიდი სამუშაოა იმ კუთხით, რომ ჩვენს მოსახლეობას აუხსნათ რა არის ბიოპროდუქცია და რატომ არის ეს პროდუქცია ჯანმრთელი და რატომ მიუტყვის სოფლიო ამ მიმართულებით. ბატონ ნიკოლოზ, სოფლიო მიუტყვის სხვა რეალობა გვაქვს საქართველოში, მე დაგეთანხმებით თქვენ მომხმარებლის ზოგად ინფორმირებულობასთან დაკავშირებით ბიოპროდუქცია, მაგრამ რამდენად გულწრფელია და ობიექტური შეფასებისას ქსელები, სუპერმარკეტები, მსხვილი სავაჭრო ცენტრები, ხომ არ არის გადაწყვეტილებები ბიოპროდუქტთან შედარებით დისტანცირებაზე სუბიექტური მიზეზებით ნაკარნახები, მათი უმრავლესობა იმპორტით არის დაკავებული საკუთარი ეგრეთ წოდებული საკუთარი პროდუქცია. რომელიც მომხმარებლისათვის შესაძლოა ხომ არ არის ეს მიზეზი, რის გამოც უფრო აქტიურად და აგრესიულად ბიოპროდუქცია არ არის ქსელში წარმოდგენილი? შეიძლება ასეც ვივარაუდოთ, იმიტომ რომ თვითონ დაკავებულნი არიან და ჩვენი სოციალური ფონიდან გამომდინარე ქვეყანაში ძირითადად მომხმარებელი ორიენტირებულია ფასზე სამწუხაროდ. ამ დარგში ჩვენ დიდი პრობლემები გვაქვს ეტიკეტირებასთან დაკავშირებით, თქვენც გისაუბრიათ. თვითონ მოსახლეობის ჩვენი მომხმარებლის დაბალი ინფორმირებულებიდან გამომდინარე, ხშირად ბიოს კი არა ნატურალურშიც და იქ თვითონ ეტიკეტირებაში, დასახელებებში ვერ იგებს მოსახლეობა რას ყიდულობს. იქიდან გამომდინარე, რომ პროდუქციის 80% არაეტიკეტირებულია, მთლიანად რძის პროდუქტის ბაზარზე ხوارს გულისხმობ, მთლიან ბაზარზე და რაც შეეხება ბიოპროდუქციას და თქვათ დიდი ჰიპერმარკეტების დაინტერესებას, ქონდა რამდენიმე ქსელთან შეხვედრა, რომელმაც ჯერჯერობით ვერ გამოხატეს ბოლომდე სურვილი აქ ჩვენთან თანამშრომლობის ფასიდან გამომდინარე, მე წეგან ვახსენე ფასი, მაგრამ კარფურში ჩვენი ნაწარმიდან უკვე დაიწყო წარმოება, რძეს ვაძლევთ ამ ეტაპზე ნატურალ პლუს და ჩვენს ეს სიახლედ და ამზადეს და კარფურმა თვითონ შემოგთავაზა ახლა ბიოყველის გაკეთება, კარფურში გვაქვს კუთხეები და კარფური ამას ასე ვთქვათ მიესალმა, ეს შემილია ერთადერთი ქსელი დღეს საქართველოში დავასახელო, რომელმაც გამოხატა სურვილი ბიო თანამშრომლობაზე. ბატონ ნიკოლოზ, კარფურთან თქვენი კოოპერაცია როგორ იქნება? ანუ თქვენ აწვდით ყველს, ის უკაცრავად რძეს კარფურს თუ თქვენ თვითონვე დაამზადეთ ყველაფერს? ეხლა ჩვენ უახლოეს გაფართოება მიმდინარეობს აწარმოsi, რომელსაც ცალკე ინსპექტირება ჭირდება კიდე ბიოს. ჩვენ მივიღეთ ფერმაში ბიოსერტიფიკატი, ანუ სერტიფიცირებული რძე გვაქვს, რასაც 4 წელი დაჭირდა. ნატურალ პლუს ვაწვდით ამ ეტაპზე და უკვე გამოუშვა რამდენიმე დღე, 2 კვირაა, მაგრამ
ჩვენც უახლოეს მომავალში გამოუშვებთ ჩვენ თვითონვე ჩვენი რძიდან, რადგან საწარმოსაც დიახ, ეს არის ცალკე კიდევ პროცესი, მართალია მარტივი პროცესი, იმასთან შედარებით სულ შეიძლება ერთთვიანი პროცესი იყოს 4 წლიანთან შედარებით, მაგრამ მაინც აუცილებელია რომ დაცული იყოს ეტიკეტი, ანუ ბიო უნდა გადამუშავდეს პირველ რიგში, უნდა იყოს გამოყოფილი ჭურჭელი ამისთვის ცალკე ავზი, თქვა ამის მოსამწიფებლად და ასე შემდეგ სხვადასხვა პროცედურებია გასავლელი, რაც სერტიფიცირებული უნდა იყოს აგრეთვე და ჭირდება ჩვეულებრივი ინსპექტირება როგორც ფერმის შემთხვევაში. თქვენ თვითონ რატომ დაინტერესდით არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში მხოლოდ თქვათ ხარისხზე ან ნატურალურ ან ბიო თქვათ გარემოზე, რატომ დაინტერესდით ამგვარი ბიზნესით, რომელიც არ იყო მარტივი და 4 წელი დაგჭირდათ ამ სერტიფიკატის მისაღებად. სამოულ გეგმაში რამდენად მომგებიანად თვლით ამ ბიზნესს? პირველ რიგში შეიძლება ცოტა ხმამაღალი ნათქვამი გამომივიდეს, მაგრამ ევროპაში, ამერიკაში ვნახეთ ჩვენს ყველაფერი, მანამდე ევროპაში სანამ დავიწყებდით, ძალიან მომეწონა და რო გავიგე რას ნიშნავდა, ესეთი ჩვენი დაჟინებული ახირება იყო, ასე ვთქვათ, რომ საქართველოში გაგვეკეთებინა. ზოგი ესე უყურებდა, რომ ვერ გააკეთებთ, ვერ შეძლებთ, შეუძლებელია, წარმოუდგენელია. მართლა ძალიან ძვირი და ძალიან ხელი შემშელია პატარა ციფრებს მე თუ დაინტერესდებით მოგიყვანთ როგორ შეიძლება როგორი რთულია და რა სხვაობებია ჩვეულებრივთან შედარებით და გადავწყვიტეთ რომ საქართველოში ქონოდა თუ შეიძლება ევროპელმა და ამერიკელმა და სხვა ქვეყნისა მიირთოს ჩვენ რა მივირთოთ ბიოპროდუქცია. ხოდი აქვე ბატონო გოგოს გადავიაროთ. შეიძლება გავაკეთოთ ჩვეულებრივისგან განსხვავებით. ის რაზეც თქვენზე იგივე ევროპულმა გამოცდილებამ ნანახმა დასავლურმა რაზეც იქონია გავლენა რა სხვაობაა ჩვეულებრივისგან ბიოწარმოება და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ციფრები და რისკი. ადგილის შერჩევა, გარემოსი და ასე შემდეგ. ან როგორ მოახერხეთ რომ ეს საწარმო არ გეწყოთ მთელი ამ ყველა კომპონენტის გათვალისწინებით, იმის რომ დაგეკმაყოფილებინათ ყველა მოთხოვნა. ელემენტარულ სტატისტიკას მოვიყვან დაახლოებით სიმინდის სილოსი რო ავიღოთ, სადაც 50-60 ტონა მოდის ჩვეულებრივ ინტენსიურ წარმოებაში, სადაც ჰერბიციდების, ქიმიური სასუქების დახმარებით 1 ჰექტარზე შეგვიძლია ეს მოსავალი მივიღოთ. ბიო შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში პირადად 17-15 ტონას ვერ გავწვდი ამ ეტაპზე. ანუ რას ნიშნავს? თუ ერთი პირუტყვისთვის, ერთი ძროხისთვის, მეწველი ფურისთვის საჭიროა სამსულზე 1 ჰექტარი, მაქსიმუმ 2 სულსაც, ყველაზე მინიმალურად რო ვთქვა, 2 სულს გამოკვებავს. ბიოს შემთხვევაში ჩვენ გვიწევს რომ 1 სულს ძლივს ყოფნის, თითქმის არ ყოფნის ეს საკვები წლიდან წლამდე და ეს საქონელი რომელიც პაგურკვებაზეა დაბმის გარეშე, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი საჭიროებს წლიდან წლამდე ერთი და იგივე ულუფას საქონლისთვის და აქედან გამომდინარე სადღაც 3ჯერ ძვირი გამოდის მარტო პირუტყვის კვება. თქვენ აგროვებთ ამ ნაწარმს თუ ესე რა ქვია თქვენ თვითონ ხართ ამ შემთხვევაში მომყვანი ამ პროდუქტის? ყველაფრის მომყვანი ჩვენ ვართ, ჩვენ გვაქვს ჩვენი მიწები, სადაც წარმოუდგენელია სხვის მიწაზე ამის მიღწევა. პირველ რიგში ანალიზი კეთება ნიადაგის, ეხლაც გერმანიაში გვაქვს გაგზავნილი. თუმცა თუ იქნება რომელიმე ვთქვათ ფერმერი, რომელსაც ასევე აქვს სერტიფიკატი, რომ ის არის ვთქვათ ბიოპროდუქტის მომყვანი, შესაძლებელი იქნება თანამშრომლობა და არ დაირღვევა. თუ იქნება, კარგი სიტყვა თქვით, თუ იქნება, მაგრამ სამწუხაროდ მე არ ვიცი სერტიფიცირებული ჯერ საქართველოში ვისგანაც შემიძლია იმ შემთხვევაში მე თუ მოსავალი არ მომივიდა, მაგალითად ყოველწლიურად მინადგურდება რამდენიმე ათეული ჰექტარი სარეველისგან, მავნებლისგან, სადაც ქიმიის ხმარება წარმოუდგენელია და არ შეიძლება. ასევე ძალიან დიდ ზიანს გვაყენებს გაუმართავი სარწყავი სისტემა. ერთ-ერთი პირველი დარტყმა ჩვენი მეურნეობისთვის არის ეს, რომ როცა გვჭირდება წყალი არ გვაქვს და თუ მოხდა ესე რომ ჩვენ მოსავალი ვერ მივიღეთ, აქედან გამომდინარე ჩვენ ვერანაირად მეზობლისგან ვერ ვიყიდით, რაც ევროპაში სწორედ თქვით არის ესეთი პრეცედენტები, როდესაც ჭარბი მოსავალი აქვს ერთ ფერმერს, მეორე ფერმერს მიაწვდის იმ შემთხვევაში თუ არ მოუვიდა და ამით გადაიტანს და მე ეს შემთხვევა რომ მოგვიხდეს ჩვენ გამიჩერდება სერტიფიკატი. უნდა დაველოდო მეორე მოსავალს, მე იქიდან კიდე 6 თვიანი ათვლარის და ასე რომ ერთ წელიწად ნახევარი კიდევ. თქვენ რიცხვები ახსენეთ და თუ შეგვიძლია შედარება გავაკეთოთ, რამდენად ძვირი დაგიჟდათ თვითონ ამ ფერმის მოწყობა, შესაბამისად იმისთვის რომ სერტიფიკატისათვის საჭირო ყველა კრიტერიუმი დაგეკმაყოფილებინათ, აი პროცენტულად დაახლოებით რამდენით მეტის ხარჯი გაწიეთ? აი პროცენტულად მე ციფრებს გეტყვით ელემენტარულად გვაქვს იაფის ესხი 1,5 მილიონი და პლუს ამას კიდევ 1 მილიონზე მეტი დავხარჯეთ ამ ყველაფერში.
და ეს ფერმა ჯერ კიდევ მომკიდე 2 მილიონი ნახევარი 2 მილიონი მოგვინდა რომ ჩვენ სერტიფიკატამდე მისულიყავით. ამას შედის რა თქმა უნდა პირველ დღეს შემოყვანა, ამას შედის. და რამდენია? დღეს გვაქვს ფერმას 3 ტონა ნახევარი საშუალო დღეული. მიგიანია ბატონო. დღეს არის თავის თავს ინახავს, ანუ სხვა საქმეებიდან აღარ ვინახავ, ასე ვთქვათ, აღარ ვდებს ხოლმე. ეს უკვე წარმატებაა. ეს უკვე წარმატება ჩავთვალე მე, იმიტომ რომ პირველი პრეცედენტია და ვთვლი რომ ეხლა სესხ შეიძლება ვერ უმკლავდიო, მაგრამ პირველ დღეს შესანახი სხვა საქმეებიდან აღარ გვიხდება. იმისთვის რომ თქვენ გაფართოვდეთ, ან იმისთვის რომ შესაბამისად რაც უფრო თქვათ გაზრდილი იქნება, უფრო მეტის ალბათ მიღების შეძლებულება იქნება ბიზნესს, გჭირდებათ ამ შემთხვევაში თუ არა თუ საქართველოში ჯერ არ არის ასეთი ინტერესი საერთაშორისო ბაზრების ათვისება. ამ მიმართულებით თუ იყო კონსულტაციები და მოლაპარაკებები. პირველ რიგში ჩემი მითხარით რატო მე მაქვს ის იდეა და იმიტომ დავიწყეთ რომ საქართველოში მოიხმოთ ეს პროდუქცია და არანაირად არ უნდა გავიტანოს ქვეყანაში. ეს გადაწყვეტილად გვინდა. რა თქმა უნდა თუ არ გაგვეყიდა აქ იმ შემთხვევაში ვიზრუნებთ. ბატონო ნიკოლოზ ესეთი. თქვენ ახსენეთ ქიმიური საშუალებების ჩაურევლობის რეალობა. თქვენ ახსენეთ სხვა პრობლემები, მათ შორის ინფრასტრუქტურული. რა არის მთავარი ხელისშეწყობა მიღმა იაფ ფინანსებისად მიწვდომისა, რაც თქვენ ბიზნეს დარწმუნებული ვარ და სჭირდება და ერთ-ერთი გამოიყენებთ კიდეც, როგორც ბრძანეთ იაფის ესხის პროგრამით ხართ წარმოდგენილი. იგივე თქვენ ახსენეთ წყალი. რა ტიპის ხელშეწყობა უნდა იყოს, რომ ბიომეურნეობები უფრო აგრესიულად განვითარდეს? პირველი პრეცედენტი კავკასიის მასშტაბით, რაც შირაქის სახით დაფიქსირდა და ამას რო აყვეს სხვა კომპანიები ან თუნდაც შირაქიც ასე ვთქვათ გაიზარდოს მოცულობაში რა არის გასაკეთებელი. პირველ რიგში მე ვიტყოდი იქიდან გამომდინარე, რაც პირადად ჩემ თავზე გამოვცადე, გვჭირდება ჩვენი ფერმერების გადამზადება ან სპეციალისტების ჩამოყვანა. მე მაგალითად ჩამოყავს უცხოეთიდან სპეციალისტები, ბიოსპეციალისტები, ვაცხოვრებ ფერმაში, მე ჩავდივარ მიწევს კვირაობით ყოფნა ბიოფერმებში და წვრილვან ნიუანსებს სწავლობ. პირველ რიგში აუცილებელია განათლება, რომელსაც ასე ჩვენი ფერმერებისაც არის ხელმიუწვდომელი. და შემდგომში აქედან გამომდინარე საქართველოს გაგვაჩნია იმის კლიმატური პირობები, იმის თქვათ კაი სწორი თესბრუნვით, შერჩეული კულტურებით, რომ ახან ვიწყებთ ამ საქმიანობას და ზოგადად დარგი ამის თქმა არაერთხელ მომიწია და ვიტყვი კიდე დაქცეული და ეხლა იდგავს ფეხს და ეხლა იწყებს სულდგმულობას. პირველი ბიჯებია ფაქტიურად. ზოგადად მესაქონლეობაში წამოვიდა. იმიტომ რომ ჩვენ სულ თიცე დასათვლელი ფერმა ვართ, ასოციაციაც გავაკეთეთ, რომელიც არის ასოციაცია. ეხლა გავაკეთეთ. რამდენი წევრია ბატონო? ჯერ 4 ვართ, 5 წევრი ვართ. რომელმაც შემოიყვანეთ ევროპიდან გაურისკეთე და დიდი მხარდაჭერა გვჭირდება, იმიტომ რომ დღემდე წარმატებული ფერმა არ იყო საქართველოში, ყველა გაკოტრდა, ყველას დაეხუცა პირუტყვი და ესეთი შეიქმნა. ჩამოუყალიბდა ფერმერებს აზრი, რომ არ შეიძლება შემოყვანილი პირუტყვი ვერ ძლებს, იხოცება ვერ მოულით, მაგრამ რაც ჩვენ ჩავრიეთ ეს ხალხი იქ ვისწავლეთ, მერე ჩამოიყვანეთ სპეციალისტები, ხაც უცხოელი ზოოტექნიკი და ვეტექი მყავს ფერმაში ამ წუთში. აქედან ჩვენ უკვე მივახციეთ იმას, რომ არ გვეხოცება პირუტყვი და ასოციაცია აქედან ორი სიტყვით შეიძლება ყველას კარგია ჩვენციას, წინწარმოებელ ფერმერთა ასოციაცია. ჩვენი კარი ღია, მაგრამ უნდა აკმაყოფილებდეს იმ მოთხოვნებს, რომ საწველი დარბაზი შეიძინოს, ჰიგიენა დაიცვას, პირუტყვის ჯანმრთელობაზე იზრუნოს, მის კეთილდღეობაზე და მაღალხარისხიანი ძევა წარმოო და მოსახლეობას მივაწოდო ჯანმრთელი პროდუქცია. და ბიოს რაც შეეხება, გვაქვს იმის პოტენციალი ქვეყანაში. აგერ მაგალითი ჩემია, მე ყველას კარები ღია, ვისაც სურვილი იქნება დავეხმარები ყველაფერში პირადად და იმ სპეციალისტების მოძიება იქნება თუ იმ ხალხის ჩამოყვანა. შეგვეძლება რომ საქართველოში რახან ვიწყებთ, რა თქმა უნდა, რახან ვიწყებთ, ჯობია ბევრს, დავიწყოთ პირდაპირ იმ წარმოებით, საიდან სოფლიო გადადის იმ ინტენსიურიდან ბიოწარმოებებზე. წარმატებები. დიდი მადლობა მოსწრებისთვის, მობრძანებისთვის, ნიკოლოზ ბენიაინძეს. იგი კომპანია შირაქის დამფუძნებელია. მე ვსარგებლობ შემთხვევით და სიახლე კიდევ ერთი მრავალ სხვა სიახლეს შორის, რომელიც დღეს BMG-ზე დატირაჟირდება. რძის მწარმოებელთა ფერმერთა ასოციაცია, რომელიც შედარებით ახალშექმნილია, აერთიანებს 4 კომპანიას. ეს არის უკვე საინტერესო ბიზნეს გაერთიანება, ბიზნეს ასოციაციის სახით, რომელიც ყურადღება მისაქცევია და მე იმედი მაქვს, რომ პროფილური
სამინისტრო უწყებები და სააგენტოები დაინტერესდებიან ამ სფეროს და ამ დარგის ბიზნეს ლიდერებით. ჯერჯერობით სულ 4 არიან, მაგრამ ჩვენი ინტერესიც ის არის, რომ იმ დათქმებიდან გამომდინარე, რაც ასოციაციის წესდებაშია გაწერილი, ისინი იყვნენ გაცილებით მეტი. წარმატებები კომპანია შირაქს. მადლობა ბატონ ნიკოლოზ მობრძანებისთვის. მოკლე რეკლამა და კაზრეთის ამბებით გიბრუნდებით სულ მალე რამდენიმე წუთში. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. წარმოგიდგენთ მსოფლიოს საუკეთესო ბრენდების უახლეს კოლექციებს. განათება, ავეჯი, აქსესუარები. ახალი ნათება, ფორუმი, გოძიე, ყველაფერი ერთ სივრცეში. თბილისი, აღმაშენებლის ხეივანი მე-12 კილომეტრი. ეს არის თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი, რომელსაც აქვს თავისი უნიკალური სტილი, არქიტექტურა, ცხოვრების რიტმი, ისტორია. ხალხი, რომელსაც უყვარს ეს ადგილი. ჩვენ ვქმნით ქალაქის ახალ იერს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხალხი, რომელიც ცხოვრობს აქ. სწორედ ამიტომ პროექტის დაგეგმვამდე შევისწავლეთ უბნის არქიტექტურული თავისებურებები. შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც ორგანულად ჩაჯდება ძველი უბნის თანამედროვე ცხოვრების სტილში. წინამძღვრიშვილის 125 სახლი თბილისის შუაგულში. Android-ის სისტემით, Nokia სახელი ბიუჯეტური smartphone. მხოლოდ სავაჭრო სახლ გოლეთიანის ჰოლოგრამით, 299 ლარად. შეიძინეთ განვადებით ონლაინ მაღაზიაში. გოლეთიანი წერტილი-G. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო გონივრული გადაწყვეტილება. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. იმკო. შექმნილი სამყარო შენივე ხელით. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ. Mandarin Garden ბათუმი, ზღვიდან 800 მეტრში, ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი, ბათუმი, გამსახურდიას 28 წილადი 30. TTB ბანკში მომხმარებლისადმი ინდივიდუალური მიდგომა გვაქვს. შესაბამისად, ცეცხლის პირობები დამოკიდებულია თქვენ საჭიროებასა და სურვილზე, ასაკზე, შემოსავალზე, ცეცხლის ვადასა და სხვა ფაქტორებზე. როგორი შეიძლება იყოს სამომხმარებლო ცეცხლის საუკეთესო პირობებით, ისეთი როგორცაც ჩვენთან TTB ბანკში გთავაზობთ. 4 წლის ვადით მხოლოდ 11.9%, წლიური ეფექტური 14.99%. გაითვალისწინეთ, რაც ნაკლებია ცეცხლის ვადა, მით ნაკლებია პროცენტი. ჩვენთან საპროცენტო განაკვეთი 5.9%-დან იწყება. წლიური ეფექტური კი 11.45%. TTB ბანკის სამომხმარებლო ცეცხლი. ჩვენ 10-დან 800 ვეუბნებით დიახ. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით.
გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია Golf Card, კორპორატიული ბარათი. გუშინ გაზრეთი მორიგი დაპირისპირების ეპიცენტრი გახდა 2018 წლის 20 მარტს ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოცხადებული აუქციონის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაზე პოლიტიკური პარტიები გააქტიურდნენ. მათი ნაწილი გაზრეთში ჩავიდა და კომპანიის ხელმძღვანელობა კანონდარღვევაში დაადანაშაულა. ეკონომიკის სამინისტროს მიერ გამოცხადებული აუქციონის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით რამდენიმე დღეა პოლიტიკური პარტიები აკეთებენ განცხადებებს, მეტიც კომპანია RMG-ის მიმართ არამხოლოდ სიტყვიერი ბრალდებები არის შორის გაჟღერებული. პოლიტიკოსები ასევე ამბობენ, რომ სააუქციონო ტერიტორიაზე კომპანია უკვე ეწევა სამუშაოებს. კომპანია RMG-ში კი აცხადებენ, რომ წიაღის მოპოვება აღნიშნულ ტერიტორიაზე კომპანიის მხრიდან არც მიმდინარეობს და არათუ ეს ინფორმაცია სხვა აქცენტების საკმაოდ ბევრ უხეშ უზუსტობებს და ტყუილსაც შეიცავს. მოკლედ ამ ტყუილ მართალის ფონზე გუშინ თავდაპირველი საინფორმაციო სამსახურიდან ბოლოს ყველა პოლიტიკოსი RMG-ს ეკიპირებით და დამცავი ამუნიციით საჯარო პირობა დადეს, რომ ხვალ ანუ დღეს მიიღებენ მონაწილეობას ჩემბატონო აუქციონში, რომელსაც ეკონომიკის სამინისტრო მართავს. გუშინ ჭარბად იყვნენ პატივცემულები წარმოადგენლები, დღეს ამიტომ სტუდიას ბიზნესის წარმომადგენლებს უთმობთ. მე მივესალმები ამირან ქართველიშვილს, იგი RMG-ის კორპორატიული მმართველის მოადგილე გახლავთ. ჩვენთან ერთად არის ანდრია გვიდიანი, ანდრია ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციას წარმოადგენს. ჩვენთან ერთად არის დამოუკიდებელი ექსპერტის სახით და როგორც ჩემი და მის საერთო უფროსი მეგობარი ბაჟაპერიძე ამბობს, მოაზროვნე სტატუსით იქნება ასევე ჩვენთან ერთად და მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის. კარგი, მე მინდა დავიწყო ესეთი სტატუსით, ვიდრე გუშინდელთან დაკავშირებით გადავალ ბატონო მირან. მე არ მალაპარაკებს ბიზნესის გადაცემის რაობა, რეალურად მართლა მაინტერესებს ამ 16 ჰექტართან დაკავშირებით რეალურად რისთვის ჭირდება კომპანიას ეს ყველაფერი მიღმა იმისა, რომ რამდენჯერმე RMG-ის განცხადებას მე გავეცანი, რომ ტერიტორია წიაღისეული თვალსაზრისით სრულიად რეზისტენტულია და აბსტერილური კი ბატონო არ წარმოადგენს ამ თვალსაზრისით თქვენ ინტერესს და ეს არის საფუძველი რეალურად, რომელიც ხდება საჯილდაო ქვა ყველაფრისა. გისმენთ ყურადღებით. დიდი მადლობა მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ამ თემისთვის და ინტერესებისთვის. ეს არის ძალიან გრძნობიარე საკითხი, სადაც ბოლო პერიოდში უამრავი რამ გავრცელდა. მე ორი წინადადებით გეტყვით 16 ჰექტართან დაკავშირებით. ეს არის ნამდვილად დაგეთანხმებით სრულიად სტერილური მიწა. ეს არის სახელმწიფოს საკუთრებაში არსებული, რომელიც დღეს უნდა გამოვიდეს აუქციონზე და ჩვენ როგორც ერთ-ერთი მხარე ვართ დაინტერესებული პრეტენდენტი, რომ იჯარით ავიღოთ აღნიშნული ტერიტორია. ამ ტერიტორიის დანიშნულება არ არის მადნის მოპოვება, ამ ტერიტორიის დანიშნულება ჩვენს სტრატეგიულ ამოცანებში არ შედის, როგორც გადახსნა, მოპოვება. ეს არის ფუჭიქანების სანაყაროს მოსაწყობად, იმ ფუჭიქანებისა, რომელიც ჩვენ სალიცენზიო ტერიტორიებზე უკვე არსებობს და ახალი სალიცენზიო ინფრასტრუქტურის ათვისებასთან ერთად ბუნებრივია გვჭირდება ინფრასტრუქტურა, სადაც მოხდება ამ ქანების განთავსება. ამიტომაც პოზიციები იმასთან მიმართებაში, რომ ამ ტერიტორიის 16 ჰექტარის ძირში არის მილიონობით დოლარის ოქრო, ეს არის არასწორი და მართლაც ავლენს არაპროფესიონალური ჭრილს. ჩვენ გვაქვს შესწავლილი, ბუნებრივია კავკასიის საფრთხო ჯგუფს, აქვს შესწავლილი აღნიშნული ტერიტორია. ეს არის სრულიად სტერილური. და რას ნიშნავს? იქ წიაღისეული არ არის. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ კვარციტული მადნები არ არის, ერთი და მეორე იქ ნიშნავს, რომ არანაირი ისტორიული და კულტურული ფენები ასევე ამ მიწაზე არ მოიპოვება. ეს არის პასუხი ყველაფერზე. თქვენი კონკრეტული კვლევის შედეგად თუ არსებობს თქო რომელიმე საჯარო სახელმწიფო ან სხვა კვლევარის მიერ გაკეთებული ანალიზი ამასთან დაკავშირებით? ბუნებრივია ის კვლევები, რომელიც სტარდება სანამ დაიწყება სამთამადნო საქმიანობა, გეოლოგიურ კვლევებზე ლაპარაკი, გეოლოგიური კვლევების პროცესში ჩართული არის სახელმწიფო მაკონტროლებელი კომპეტენციის სტრუქტურები. ამიტომაც ეს არის ძალიან მაღალი ხარისხის, მაღალი ლეგიტიმაციის დოკუმენტი და ამის საპასუხოდ მე დაგისვამდი თქვენ კითხვას. თუ კი კომპანია დღეს დეკლარირებულად აცხადებს, რომ აქ მადანი არ არის.
მაგრამ მე ამ ტერიტორიას ვიყენებ სანაყაროსთვის. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემ რესურსს არარაციონალურად ვხარჯავ. იმიტომ რომ მე ამ ლიცენზიაში გადახდილი გვაქვს. თქვენ ამ ტერიტორიას დღეს იყენებთ თქვენ ამ ტერიტორიას რაიმე ბუნებრივია არ ვიყენებთ, ეს არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი ტერიტორია. ეს არის იმ ტერიტორიიდან, რომელიც ჩვენ სალიცენზიო ფართობში შემოდის 100-150 მეტრით დაშორებით და ალბათ მე კითხვის ფორმატშიც მომეცემა შესაძლებლობა კიდევ დეტალურად ახსნა გუშინდელი დღე. ყველა დარწმუნდა, აბსოლუტურად ყველა, მათ შორის მედია საშუალებებიც, რომ ეს მიწა არის სრულიად გამოუყენებელი, არანაირ საქმიანობას კომპანია აქ არ ახორციელებს. იყო ვერსიები, რომ თითქოს ჩვენ უკანონოდ სარგებლობდით და ვიყენებდით მათ შორის სანაყაროსთვის, მაგრამ დადასტურდა ფაქტებით და ეს ფაქტები არასწორი მისამართიც აჩვენეთ მათ გუშინ იქ შეკრებილ ადამიანებს. არა, ეს არის სრულიად დეზინფორმაცია. ჩვენ არათუ არასწორი ინფორმაცია ვაჩვენეთ, ჩვენ ვიყავით როგორც არასდროს ესეთი გახსნილები. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ტერიტორიაზე მისვლა შესაძლებელია რამდენიმე გზით. მიუხედავად ამისა, ვინაიდან იყო მომეტებული, თქმა უნდა, არის ორი გზა, ერთ-ერთი გზა არის, მესამე გზა არის კომპანიის სალიცენზიო ტერიტორია და კომპანიის სალიცენზიო ტერიტორიიდან გამომდინარე, ვინაიდან მათი მოთხოვნა იყო, რომ თითქოს ჩვენ რამეს ვალავდით, გავხსენით გზა, უთხარით, რომ 200 აღტკინებული ადამიანის შეშვება ისედაც მომეტებული საფრთხის ობიექტზე, ეს არის სრულიად ნონსენსი, იმიტომ რომ აქ არის ძალიან მკაცრად განსაზღვრული შრომის უსაფრთხოების ნორმები. ჩვენ დავთანხმდით 20-20 ადამიანის შესვლას მხოლოდ იმ პირობით, თუ ისინი გავიდნენ შრომის ინსტრუქტორს. მონებრივია ამის შემდგომ ეს მათ დღის წესრიგში არ შედიოდა, მათ უნდათ შეჭრა. ეს არის ძალიან საშიში რამ, რაც გუშინ მოხდა. მართლაც სასიგნალო სიგნალია, საგანგაშო სიგნალია უпростоრად. იყო სრულად კონფრონტაცია. ჩვენ შევძელით, რომ რაღაცნაირად დაგვეჭირა სიტუაცია, ვინაიდან მათი მხრიდან იყო ყველანაირი მცდელობა იმისა, რომ პროცესი გადაზრდილიყო და უხეშდაპირისპირებაში და ადამიანები დაზიანებულიყვნენ. ამის მერე ჩვენ შევიყვანეთ ადგილზე ვანახეთ, დარწმუნდნენ, რომ არანაირი სამუშაოები კომპანიამ ამ ეტაპზე არ ახორციელებს. ამის შემდგომ მათ მოიმიზეზეს, რომ ჭირდებოდა ამზომველები აღნიშნული არგუმენტაციაში დასადასტურებლად. ამინათან საუბრისას ის თვითონ საუბარმა მოითხოვა რაღაცა სხვადასხვა კითხვები. წამოვიდა, მაგრამ რა ხან პოლიტიკური ნაწილი ახსენა. მინდა ანდრია, ეს თქვენი ხვედრია, პირადი. ამ კითხვაზე პასუხის გაცემა ბიზნესის პოლიტიზირება ამ ნაწილში. ზოგადად ამის შეფასება, იმიტომ რომ ეს არ არის პირველი კომპანია, რომელზეც მე და თქვენ გვიწევს ამ სტუდიაში საუბარი. რა ეტაპზე ვართ ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით და რატო არ იწევს ასე ვთქვათ გრადუსი ამ თემასთან მიმართებაში თქვენი მოსაზრება? ეს ეგზისტენციალური პრობლემა არის, ხო და RMG-სთან დაკავშირებით ზოგადად ქართულ ბიზნესს ახასიათებს. რაც შეეხება უშუალოდ გუშინდელ პროცესებს, ხა ეს პროცესები მართული რო არის და პოლიტიზირებული რო არის თავიდან ბოლომდე შეუერაღებელი თვალითაც ჩანს. რა თქმა უნდა, მე ცხადია რაღაცა კონკრეტულ ჯგუფს ან კონკრეტულ ადამიანებს ხელს ვერ დავადებ უდანაშაულობის პრეზუმპციიდან გამომდინარე, მაგრამ ერთმნიშვნელოვნად ჩანს, რომ აღნიშნული პროცესები თავიდან ბოლომდე არის მართული. ჯერეთი რა არის საკითხის პოლიტიზირება, მოდით ეს განსვამზღვროთ. ადამიანები გამომდინენ და ეხლა გიორგი ვაშაძე გუშინ რომელიღაც ტელევიზიაში იძახდა, რომ მე მყავსო ინვესტორები და მე მოვიყვანო ინვესტორებს. ანუ ეს რა მიდგომა არის, ეს საერთოდ ვერ გავიგე, ანუ ლოგიკა რა არის, ან რა საიტი მოყავს საიტი. საიტი ამბავი, იმიტომ რომ ბატონმა ამირანმეს დამიდასტურა, რომ შესულია უკვე განაცხადი, ხო? მათი მხრიდან. კი, შეიტანეს და გარდა ამისა იჯარის მოთხოვნასთან დაკავშირებით. კი, შეტანილი აქვს როგორც და რაღაცა ძალიან აქტიურად და 16 ჰექტარს ეს ცალკე აღებული არის საუბარი, რომ დამოუკიდებელი ჯგუფი, რომელიც რაღაცა ციკლში არ არის საწარმოო ციკლში, შეიძლება რაღაცა დანიშნულება მიეცეს, ხო? თან სტერილურია, ჩემენაზე რეზისტენტულია, მაგრამ ეგ რეალობა ეგრე გამოდის. მათი ამოცანა ეს არის, რომ რამენერად ხელი შეუშალონ კომპანიის საქმიანობას. კი ბატონო, ანუ ეს აჩენს იმის ეჭვს, რომ ეს პროცესი მართული არის თორე ხა. ის რომ ჩვენ მოსახლეობიდან ფულს ავკრიბებთ და ჩვენ თვითონ გადავარჩენთ საყრელს და რაღაცა ესე ყველაფერი არის ადრიგრძელოები და ჩემთვის ყოველ შემთხვევაში დაუსაბუთებელი არის ნებისმიერი მსჯელობა, რომელიც მოვისმენთ. მე ყოველ შემთხვევაში ვერ გავიგე რაციონალური და კონკრეტული ფაქტებით და მაგალითებით გამყარებული მსჯელობა ზოგადად რა ხდება ამასთან დაკავშირებით, რას აპროტესტებენ ეს ადამიანები. ეს ადამიანები ამბობენ, რომ რაღაც გვართმევენ საყრელს, გვართმევენ ტერიტორიებს და ასე შემდეგ, თუმცა
კონკრეტულად უშუალოდ ვერავინ არაფერს ვერ იძახის აი ამ ნარატივის ფონზე ანდრია რასაც თქვენ ჩვენ მთელი საზოგადოება ვისმენთ შეგიძლიათ რაიმე ასე ვთქვათ პროგნოზის გაკეთება აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე ამ ნაციონალური მოძრაობის ნაბიჯების პროგნოზირება ცოტა რთული არის მაგრამ ისინი რომ ყველაფერზე წავლენ ყველანაირ ავანტურაზე რომ წავლენ ეს გუშინაც გამოჩნდა დღესაც ხვალს გამოჩნდება ალბათ მათ დანიშნულება სწორედ ეს არის ამ პროცესში ხო სხვა დანიშნულებას მე ვერ ხედავ და ზოგადად თუ გვაქვს დროებით ინვესტიციების დაცულობასთან დაკავშირებით მინდა გავამახვილო ყურადღება ზოგადად ეს ინვესტიციების დაცულობაზე ვაპარაკობთ ეს მხოლოდ არ იგულისხმება აქ სახელმწიფოს მიდგომა ზოგადად უნდა იყოს ქვეყანაში ფონი სადაც ინვესტორებს და უცხოურ ინვესტორებს ექნებათ თავიანთი ინვესტიციის დაცულობის განცდა მიუხედავად იმისა რომ საქართველოს ბევრი მიმართულებით გაიმჯობესა ვითარება ამ მიმართულებით რეიტინგებში იქნება თუ სხვა ბევრი თვალსაზრისით მაინც რჩება დღეს ინვესტიციების დაცულობა მნიშვნელოვანი პრობლემა და მე მოვიშველი ამერიკის ელჩის განცხადებები რომელიც პირდაპირ აცხადებს იმას რომ საქართველოში ინვესტიციების დაცულობის თვალსაზრისით არის სერიოზული პრობლემები და ვფიქრობ ასეთი უპასუხისმგებლო და ჩემი აზრით რაღაცა ის მასკარადი რომელიც გუში ვნახეთ პირდაპირ ასევე აზიანებს ქვეყნის ინტერესებს ქვეყნის იმიჯს და აქედან გამომდინარე მინდა მოუწოდო ყველა მხარეს რომ რაციონალურ ფარგლებში გადავიტანოთ მსჯელობა ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით იქნება ეს საყდრისი თუ სხვა ნებისმიერი კომპანია RMG თუ ნებისმიერი სხვა კომპანია და ზოგადად მივიჩვიოთ რაღაცა რაციონალური განხილვებს არის სწორად ჩარჩეული ადრესატი თუნდაც იმ პოლიტიკური ბრალდებების ან იმ პოლიტიკური მოთხოვნების რომელიც გუშინ გესმოდა მათ შორის მიწასთან დაკავშირებით რამდენი შეიძლება იყოს თუ თქვათ დაუშვათ არსებობს ასეთი კითხვები შესაძლებელია თუ არა რომ კომპანია იყოს ამ შემთხვევაში სანდო მოპასუხე თუ არ ენდობი ამ კომპანიაზე მის მიმართ ბრალდებები ვინ უნდა იყოს მაშინ მოპასუხე თუნდაც პოლიტიკური პარტიების არასამთავრობო სექტორის მოსახლეობის ნებისმიერი დაინტერესებული მხარის რომელსაც აქ ეჭვები და უნდა კონკრეტული პასუხი. კი ბატონო, ნუ ახლა ეს მოპასუხეთ შეიძლება ყველა მხარე გამოგის, მათ შორის კომპანიამ გააკეთა. თუ ამას არ ვენდობი, შეგვიძლია რომ გამოვიწყოთ ამ შემთხვევაში ერთის მხრივ და ამაში ვერ შეედავ. კომპანია და სახელმწიფო სხვა პასუხებს ვერავინ ვერ გაცემს, მით უმეტეს ახლა პოლიტიკური პარტიები, რომელსაც არიან ანგაჟირებულები ერთმნიშვნელოვნად და ეთყობათ და შეუერაღებელი თვალითაც ჩანს ეს ყველაფერი. პასუხების გამცემი არის კომპანია, რომლის წარმომადგენელიც დღეს ჩვენთან ერთად ის ეთერში და საუბრობს საკითხთან დაკავშირებით, მეორე მხრივ არის ეკონომიკის სამინისტრო, რომელმაც გამოაცხადა აუქციონი. ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლები იყვნენ გუშინ ადგილზე, მაგრამ მაინც არ უსმენენ ეს ადამიანები. არავის, არც ეკონომიკის სამინისტროს, არც კომპანიას არავის. ანუ ამათი ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ საქმეზე ლაპარაკი კი არ არის ამ ადამიანების თვითმიზანი. ამ ადამიანების თვითმიზანი არის რაღაცა აჟიოტაჟის მოწყობა და ტემპერატურის უფრო მეტად გაზრდა და დაძაბვა სიტუაციის. რა ინტერესი აქვს? თავიდან ჩემი კითხვა არის ესეთი, რა ინტერესი აქვს პოლიტიკურ პარტიებს, რატო შემოდიან რა ინტერესი აქვს კონკრეტულად კომპანიის მიმართ მაშინ ეს არის ჩემი კითხვა. ხალხსახად შემიძლია გითხრათ რომ ეს არის ფინანსური ინტერესი. მე ვფიქრობ რომ გუშინ რაც მოხდა და მათი ქმედებები ეს სწორედ ამაზე მეტყოლებს და ეს არ არის რაღაც შეთქმულების თეორია, ამას კონკრეტული პერიპეტიები უძღოდა წინ და თუ ჩვენ დინამიკაში შევაფასებთ და მოვახდენთ ანალიზს არსებული ბოლო რამდენიმე თვეებისა ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებულ ინფორმაციებს, აბსოლუტურად საღაზ ადამიანს გაუჩნდება ლოგიკური კითხვები, რომ ეს არის ფინანსური ინტერესები, როგორც ჩანს ამ ჯგუფს ბუნებრივი ერთმნიშვნელოვნად მინდა ვთქვა და მე აბსოლუტურად გულწრფელად მინდა გითხრათ და ეს მათ შორის ლაივ რეჟიმშიც არის გადაცემული, რომ ცალკეული შოუს მონაწილეები 14 პოლიტიკური პარტიიდან და მათთან დაკავშირებული სხვა სუბიექტები გაუგნებას ვერ მალავდნენ ჩემთან პირად საუბარში და ჩემ თანამშრომლებთან, რომ წარმოუდგენელი იყო მათთვის რეალურად საკითხის არსი და არ იცოდნენ და დარწმუნდნენ რომ კითხვის ნიშნები არ არსებობს, მაგრამ ნუ ამ ორომტრიალიდან გამოსვლა მათ უკვე აღარ შეეძლოთ, ამიტომაც მოხდა დისტანცირება ცალკეული პოლიტიკური წევრები ჯგუფისა და მხოლოდ ბატონი მელია გამოჩნდა ნიკამორი ფლაგმანი თითქოს და მხოლოდ მას შესტკივა გული საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის და ზოგადად ამ რაიონის ჩვენ ვართ ეს კომპანია, ვინც ყველაზე მეტად შესტკივა, მაპატიეთ თუ შეიძლება დავასრულებ და ჩვენ ვართ ის ჯგუფი, ვინც წლებია ზრუნავს სწორედ ადგილობრივ მოსახლეობაზე, მაგრამ გუშინდელი შემოჭრა ეს იყო კიდევ ერთხელ მინდა ის ნარატივი გავაგრძელო, ეს იყო აი მართლა ღია დემონსტრირება იმისა, რომ როგორც ჩანს ამათ და ფაქტია, ჩვენ ძალიან გამჭვირვალედ ვაკეთებთ ბიზნესს, მათ აქვთ აბსოლუტურად გადაკეტილი და ისინი არიან სრულად დისტანცირებული ამ
ვიტყვი მართლაც შავი კულაბისგან, რომლის შემსებიც ალბათ წლების წინ მათთან აფილირებული ადამიანი ამ კომპანიაში იყო და ეს არის ინტერესი იმისა, რომ მათ დღეს დაკარგეს, ისინი ვეღარ ახორციელებენ მართონ საკუთარი ინტერესები ამ კომპანიაში, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფოებრივად მომზადებელ კომპანია და ყველა ეს რესურსები ხმარდება ჩვენი ქვეყნის სწრაფ ეკონომიკურ რაციონალურ განვითარებას. აი ეს არის დღის წესრიგი. სამწუხაროდ მათ არ აქვს ჩემხოდრი არგუმენტები, ყველაფერზე თეთრზე მეუბნევია რომ არის შავი და ეხა ამ ფორმატში მე მინდა საზოგადოებას ვთხოვ, მე მინდა მედია საშუალებებს ვთხოვ, მე მინდა სახელმწიფოს ვთხოვ პირველ რიგში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამხელა მასშტაბები გვაქვს და ჩვენ გვაქვს დამოუკიდებელი რესურსები, ჩვენი წყაროები იმისა, რომ შევძლოთ ჩვენი პოზიციების დაცვა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, გამოვიყენოთ ყველა საერთაშორისო ასპარეზი. მე მინდა ყველა მიცოდეს, რომ ჩვენ ვართ მსოფლიო სამარკონიშანი. კომპანია RMG და წარმოება ეს არის ტრანსნაციონალური ბიზნესი. ჩვენს მიერ ნაწარმოები პროდუქცია იყიდება მთელს მსოფლიოში. ჩვენ ვართ პირდაპირ უცხოური ინვესტიციებით ერთ-ერთი უმსხვილესი საწარმო საქართველოში. ამ საწარმოს მიმართ კითხვის ნიშნები აი ამ მართლაც დესტრუქციული ძალისგან, პოლიტიკურად ხელმოწარული ძალებისგან მიმყარებს ეჭვს იმაზე, რომ მათ სწორედ ეს არ აღელვებთ. ეს აღელვებთ. ჩემი ბოლო კითხვა არის შენ კობანაყოფიას გულისხმობთ? ნუ ეს შეგვიძლია ვნახოთ ჩვენ წლების წინ. მაგრამ მე ლოგიკას უნდა გავყვა. ეს ჩემი უფლება. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ წლების წინ რა ხდებოდა ამ კომპანიაში და ვინ იყო ის ადამიანები, ვინც მართავდნენ სიტუაციებს, მათ შორის სახელმწიფო მოწმეები. კიდევ ერთი კითხვა, დღეს აუქციონი იქნება და თუ გუშინდელი პირობა გამართულდა, ყოველგვარი პოლიტიკისგან დაცლილი შეფასება მჭირდება და თქვენი პოზიცია როგორც კომპანიის, თუ როგორც თქვათ, იქ შეკრებილი ადამიანები, პოლიტიკას ვაშორებ, შეძლებენ და ამ ტერიტორიას დღეს აუქციონზე შეიძენენ და თქვენ დათმობთ გარკვეული დავის შემდეგ. კომპანიას შეიძლება თუ არა საქმე ამას. ეს არის ძალიან კარგი კითხვა. და ამ კითხვას აქვს ბევრი ქვეკითხვა ასევე, თქვენ ერთ კითხვაში ბევრი ქვეკითხვა, მაგრამ მე ძალიან მოკლედ ერთ წინადადებაში შევეცდები რომ გითხრათ. ეს ტერიტორია არის ჩვენი მომავალი სტრატეგიული გეგმების ერთ-ერთი პუნქტი, ერთ-ერთი ნაწილი. ეს არ არის ის ტერიტორია, როგორც ეს არ არის ის ტერიტორია, სწორედ მანდ მივდივარ. ეს არ არის ის ტერიტორია, ბატონ გიორგი, რომლითაც შესაძლებელი არის, რომ ბიზნესი გახდეს უფრო წარმატებული. გამორიცხულია 16 გექტარი, თქვენ როგორ წარმოგედგენიათ, 16 გექტარი არის ძალიან ცოტა იმისათვის, რომ კომპანიამ უნდა დახარჯოს ამაში დაახლოებით 30 მილიონი ლარი, იმისათვის, რომ დაიწყოს შემდგომ მოპოვებით სამუშაოები. 16 გექტარი ეს არის აი ამ ბიზნესში და ამ მასშტაბებში დამიჯერეთ რა, ეს არის არასებული ციფრი. ამ ციფრიდან კომერციული ინტერესი არის შეუძლებელად მისაღები. ამიტომაც ის ადამიანები, ვინც შეეცდებიან აქ შემოსვლას, ეს ნიშნავს იმას, რომ მათი დღის წესრიგი იქნება კომპანიის გაჩერება იმ ნაწილში, რომ უნდა მოხდეს მუდმივად მე რაღაცა გარკვეული, არ ვიცი, ბუფერული გზებით მათი შესვლა ტერიტორიაზე, ჩვენი სალიცენზიო ტერიტორიიდან ან სხვა ორი მისასვლელი გზიდან, იქ ისინი ვერაფერს ვერ გააკეთებენ. როგორც გითხარით, იქ ოქრო არ არის, არც სპილენზია, ის არის ჩიხი და ესე იგი ნიშნავს, რომ შენ საფრთხეს უქმნი ბიზნეს რა ტიპის ბიზნეს? ამის უფლება აქვს. ბუნებრივია აქვს და ეს არის სამართლებრივი პროცესი, აუქციონია, თუ ეხა იქ მოხდება დაფიქსირება თანხებისა და ეს წავა, თუმცა ერთიც მინდა გითხრათ, სრული პასუხისმგებლობით და დავასრულებ, რომ 15000 ლარი საიჯარო თანხა, რომელიც არის საწყისი და ეს საწყისი თანხა განსაზღვრა სახელმწიფომ იმ კოეფიციენტის გათვალისწინებით, რომელიც ამ სფეროში მოქმედებს. ეს არის დათვლადი ნორმატიული მიწის. მე გეუბნებით სრული პასუხისმგებლობით, რომ 15000 ლარიც არის ბევრი საწყისი თანხა. გეუბნებით სრული პასუხისმგებლობით, ჩავიხედოთ კანონში. მოუწოდებ ყველას იმ ძალებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ არიან მართლაც ემისრები და დამფუძნებლები ქართული სახელმწიფოსი. ესენი არიან არაკვალიფიციური წევრები, ჩვენი ქვეყნის. არაფრის გონზე არ არიან, წარმოდგენა არ აქვთ, რაზე ლაპარაკობენ და ბატონი ვაშაძე მიმითითებს იმაზე, რომ სერვიტუტის უფლებას გამოიყენებს. როგორც ჩანს, მან საერთოდ წარმოდგენა არ აქვს, რას ნიშნავს სერვიტუტი. სერვიტუტის გამოყენების უფლება ჩვენ ვიტოვებთ ამ უფლებას. თუ ეს ადამიანები შევლენ, იმიტომ რომ მათ მაღალი ალბათობით მოუწევთ ჩვენი საგზაო ინფრასტრუქტურის გამოყენება და სწორედ ასეთ შემთხვევაში კომპანია გამოიყენებს სამართლებრივ გზებს იმისათვის, რომ პროცესი გახდეს აბსოლუტურად ლეგიტიმური. მე ესეთ ფორმას ვთავაზობ, რომელიც არაერთხელ შეგვითავაზებია, ამირანის და მისი კოლეგები საქმის კურსში არიან. ძალიან ბევრჯერ იქნებოდა ეს ჩემი პროლოგი თუ საქმენდილის ზოგადად BMG სხვა გადაცემები ჩვენ არაერთხელ მიმართეთ ყველა დაინტერესებულ ხარეს მიუხედავად იმისა რომ ისინი თავიანთი სოციალური თუ სტატუსიდან გამომდინარე გაცილებით ხშირად არიან ტელევიზიის ეთერით ვიდრე მათ შორის მე ან ანა ლაპიაშვილი
ეს რეალობაა, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ ნებისმიერ დროს თუ გსურთ საუბარი, რაიმე საქმიან, ხას უსვავს საქმიან ვითარებაში და რეჟიმში, ჩვენ ველოდებით დღევანდელ დღეს, როგორ განვითარდება მოვლენები ამ აუქციონიდან გამომდინარე და ეს ეთერის ღია არის და მე უკვე ალბათ დავსხდებით და გავარჩევდით. ისაკაძეს და გვიდიანს გქონდეთ სურვილი 16 ჰექტარის შეძენის, იქ რეალურად რას გავაკეთებდით ან არა, არასწორად თქვი. რას გავაფუჭებდით? აი ეს არის უფრო რეალობა. მადლობა ყურადღებისთვის და მობრძანებისთვის ამირან ქართველიშვილს, კორპორატიული მმართველის მოადგილეა, ანდრია გვიდიანს, დამოუკიდებელ ექსპერტს, მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ მოკლე პაუზაზე გავალთ ახლა და უკვე შემდეგი თემით, გუდაურის თემით, ზოგადად ტურიზმის თემით ვაგრძელებთ ჩვენ საუბრებს. ძალიან საინტერესო სტუმრებთან. დიდი მადლობა მეგობრებო. აბა, წარმატებები. მოგიწევთ ყველას. დროებით. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი აისი ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. საზღვარი ოცნებასა და რეალობას შორის. კარი, რომელიც ყველა საზღვარს შლის. კარი, რომელიც თქვენს ოჯახს მყუდროებას შემატებს. ეკოლოგიურად სუფთა, ევროპული სტანდარტის ქართული წარმოება. თქვენთვის სასურველი ფერისა და დიზაინის კარი. ოცნების სახლის კიდევ ერთი წარმატებული პროექტი მეგადურზე. ქართული ბაზრის უპირობო ლიდერი კარის წარმოებაში. შენ რომელ კოკა-კოლას ირჩევ? კლასიკურს თუ შაქრის გარეშე? დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 100 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28 წილადი 30. აქცია ბრიკორამაში ლამინირებული იატაკი 11 და 20, კედრის და ჭერის საღებავი 4 და 30, ბრიკორამა გარანტირებულად დაბალი ფასები. როცა ფული გჭირდებათ, რისთვის თქვენ უკეთიცით, თქვენ გჭირდებათ ის ახლავე. მიიღეთ 15000 ლარამდე თანხა პირველივე ჯერზე სასურველი მიზნობრიობით, ოჯახური თუ პირადი მოხმარებისთვის, ან სხვა სესხების გადასაფარად. შეავსეთ ონლაინ განაცხადი, ეწვიეთ სვის კაპიტალის ნებისმიერ ფილიალს, ან დაგვიკავშირდით ნომერზე PIPKI 3030. სესხი პლუსი სვის კაპიტალისგან. შენი საიმედო მეგობარი, PIPKI 3030. სოკარნანო ურთხილდება ძრავს. შენ მას სულ სხვანაირად შეხედავ. უცებ იმაზე მეტი საერთო აღმოგაჩნდებათ, ვიდრე გეგონა. ერთად სულ უფრო მეტ დროს გაატარებთ. მისი იმედი ყოველთვის გექნება. შეიძლება შენ საუკეთესო მეგობრადაც კი იქცეს. ერთად ახალ ჰორიზონტებს დაიპყრობთ. შენი მანქანის როლი შენ ცხოვრებაში გაიზრდება. როცა გაიგებ, რომ სვის კაპიტალში მანქანის უზრუნველყოფით 100,000 ლარამდე სესხის 45 წუთში მიღება შეგიძლია ყოველგვარი ფარული ხარჯის გარეშე. ესტუმრე სვის კაპიტალის ვებგვერდს ან დარეკე 2-300-300.
რას ფიქრობთ ახალი მეთოდის გამოყენებაზე, რომელიც დაგიზოგავთ დროს? ნუ დახარჯავთ დროს მტკივნეულ და უსიამოვნო ვაქსინგზე. ვენუს ბრიზი მომრგვალებული თავითა და გელის ინტეგრირებული ზოლებით მარტივად სრიალებს სილგვალეებზე. გლუვი კანი უმტკივნეულოდ ძლიერი ქიმიკატების გარეშე. ჯილეტ ვენუსი. Hey boy, taste the feeling, new boy. I put the clock on you, boy. You can't listen when you get knocked down, get up again. Hey boy, taste the feeling, new boy. You put გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია გალფკარტი, კორპორატიული ბარათი. რამდენად უსაფრთხოა გუდაური წელს დამსვენებლებისათვის მოიკლო თუ არა ტურისტების რაოდენობა მომხდარი ინციდენტის გამო და როგორ აფასებენ კურორტს როგორც უცხოელები, ასევე ქართველები. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს სტუმართან ერთად, თუმცა იქამდე მარიამ ადამიანი მუშაობა ამ თემაზე და ის ახლა ბოლო და უახლეს მონაცემებს გაგვეცნობს გუდაურის შემთხვევის შესახებ. მარიამ, დილამშვიდობის, რა ხდება გუდაურში და როგორია გამოხმაურებები? ანა, დილამშვიდობის, რამდენად უსაფრთხოა გუდაური? ჩვენ ამ კითხვით მივმართეთ როგორც საჯარო სექტორის წარმომადგენლებს, ასევე უშუალოდ დამსვენებლებსა და მოთხილ რომლებიც უშუალოდ ინციდენტის დროს იქ ადგილზე იმყოფებოდნენ. მათივე ინფორმაციით ირკვევა, რომ წელს კურორტი სრულად უსაფრთხო იყო, რადგან სეზონის განმავლობაში ყოველდღიურად ოპერატიულად მუშაობდნენ ემერჯენსის სერვისისა და სკი პატრულის წარმომადგენლები. მართალია საბაგიროს მუშაობა წელს გუდაურში რამდენჯერმე შეფერხდა, მათ შორის დეკემბერში სეზონის დაწყების დროს და როგორც მოგვიანებით გაერკვა საბაგიროს მუშაობა ინციდენტიდან რამდენიმე დღის წინათ შეწყვეტილი იყო, თუმცა მოხდა მათი დროული შეკეთება და ჩვეულ რიტმს დაუბრუნდა. ცხადია 16 მარტამდე, ვიდრე ჯერჯერობით გარკვეული მიზეზების გამო მოხდებოდა ის, რაც ყველამ უკვე ვნახეთ შემზარავ კადრებში. სანამ საუბარს გავაგრძელებ, მინდა ტურისტების კომენტარები მოვისმინოთ და დამსვენებლების გუდაურის შესახებ. რა თქმა უნდა, საშინელებაა, რაც მოხდა, თუმცა ვფიქრობ, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით კურორტი ნამდვილად დაცულია. არანაირი პრობლემა არ შემქმნია არასდროს არც ტრასებზე და არც საბაგიროზე. მსგავსი შემთხვევები ყველა ქვეყანაში ხდება და დაზღვეული არავინაა. თავარი კი ისაა, რომ ამ ყველაფერს მსხვერპლი არ მოჰყოლია. ერთადერთი პრობლემა, რაც შემიძლია რომ ვთქვა, რაც პირადად მე შემევთქვა, იყო მაქსიმუმ 2 წუთიანი გათიშვა, როცა საბაგიროზე მომიწია გაჩერება, რა დანარჩენი ყველაფერი იდეალურად იყო. აბსოლუტურად მაშველების და რაღაცების სხვადასხვა პრობლემაც შევექნა, დავილეწე კიდევაც და მაქსიმალურად სწრაფად აღმოფროს ყველაფერი, ეგრევე ამოვყავი თავი ქვემოთ 112-ის შენობაში. უსაფრთხოების თვალსაზრისით კურორტზე ყველაფერი მოწესრიგებული იყო, თუ არ ჩავთვლით ამ უკანასკნელ შემთხვევას, თუმცა შეცდომები და გაუთვალისწინებელი შემთხვევები ყველგან ხდება, ასე რომ მთავარია პროგრამის დროულად აღმოფხვრა. გუდაური ნამდვილად უსაფრთხო იყო ამ წელს და წინა წლებშიც მე რაც ვიცი, მსგავსი შემთხვევა არ მომხდარა არასდროს ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვის. ძალიან ცუდია ეს ყველაფერი, მაგრამ არ ღირს მე მგონი ამაზე რაღაც ზედმეტად გაბუქება, იმიტომ რომ მსგავსი რაღაცები შეიძლება მოხდეს ალპებშიც და ბევრ ისეთ კურორტზე. რა თქმა უნდა, მოულოდნელი და არასასიამოვნო იყო ეს ყველაფერი, თუმცა მომეწონა სწრაფი რეაქცია, რომელიც ფაქტს მოჰყვა. ჩამოსულები არიან უკვე ექსპერტებიც და იკვლევენ მიზეზებს. პირადად მე აბსოლუტურად უსაფრთხოდ ვგრძნობ თავს და არც ინციდენტის გამო ვაპირებ კურორტის დატოვებას. პირველად ვარ საქართველოში და ფაქტი ცხადია უსიამოვნო იყო, თუმცა ადგილობრივების ინფორმაციით ყველაფერი უკვე რიგზია. კურორტი აგრძელებს ფუნქციონირებას. ვერ გეტყვით, რომ არ მეშინია, მაგრამ მომწონს აკოფნა და იმედი მაქვს, რომ მსგავსი შემთხვევა არასდროს აღარ განმეორდება და დარწმუნებული ვარ, არც ფაქტი შეაფერხებს ტურისტებს მომავალ წლებში. შედარებით ეხლა როგორ გითხრათ, უფრო შეიძლება შემცირდა ცოტა კიდევაც, მაგრამ კიდე უფრო ტრასების და გზების ბრალიც არის
თოვლის ნაკლებობა და ასე შემდეგ რა. ხა რო გითხათ მაინც და მაინც გლობალურად შეიცვალა რაღაცა, ვერც მაგას გეტყვით, იმიტომ რომ ვისაც უნდა სრიალი და დროს ტარება მაინც ჩამოდიან და არიან. ესე ნაკლებად კი არის ცოტა ნაკლებობა ხალხის. შემთხვევის შედეგად ჯამში 11 ადამიანი დაშავდა. აქედან დღევანდელი მდგომარეობით ღუდუშაურის კლინიკაში 4 პაციენტი იმყოფება და ყველას მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მხოლოდ ერთ-ერთს ჩაუტარდა ოპერაცია და ასევე საბედნიეროდ ყველაფერმა გართულებების გარეშე ჩაიარა. უახლესი დღეების განმავლობაში კი კლინიკიდან სავარაუდოდ ყველა პაციენტი გაიწერება. აქვე გეტყვით, რომ გუდაურში დაშავებული ერთ-ერთი უკრაინელი ტურისტი, რომელიც საავადმყოფოდან გაწერეს, იმ დღესვე გუდაურში სასრიალოდ დაბრუნდა. გადატონის მდგომარეობა იმითი არის საყურადღებო, რომ ის გახლავთ 15 კვირის ორსული, თუმცა არანაირ გართულებას ადგილი არ აქვს. ჩვეულებრივად იტარებს კონსერვატულ მკურნალობას და მისი მდგომარეობა უკვე იმდენად დამაკმაყოფილებელია, რომ უახლოესი 24 საათის განმავლობაში შესაძლებელი იქნება მისი ტრანსპორტირება და დატოვებს კლინიკას. პაციენტის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, სტაბილურია, მის ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. ემზადება გასაწერად. გუდაურში მომხდარი ინციდენტთან დაკავშირებით ადგილზე დახურული შეხვედრა გაიმართა, სადაც საერთაშორისო ექსპერტები საბაგიროს შესახებ დოკუმენტაციას გაეცნენ. შედეგად მათ დასკვნა უნდა დადონ, რომლის წინასწარი შედეგებით სავარაუდოდ 2 დღეში გახდება ცნობილი. შესწავლის პროცესში დამოუკიდებელი ექსპერტული კომპანიის ბიურო ვერიტასის ექსპერტების გარდა მონაწილეობენ საქართველოს პროკურატურის გამომძიებლების, სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ექსპერტ-კრიმინალისტები და ასევე უშუალოდ საბაგიროს მწარმოებელი კომპანიის დოპელმაიერის წარმომადგენლებიც. ჯერჯერობით კონკრეტიკაზე ვერ საუბრობენ, თუმცა როგორც მთის კურორტების განვითარების კომპანია იუწყება დღეს ავარიული საბაგიროს გარდა გუდაურში 13-ვე საბაგირო შეუფერხებლად და სრული დადვერთვით მუშაობს. მთის კურორტების კომპანია კი მომავალი ზამთრის სეზონზე დაშავებულებს საქართველოში უფასოდ უმასპინძლებს. სახელმწიფო აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ დაშავებულებს და თანხმლებ პირებს დამატებითი პრობლემები არ შეექმნათ, ისინი უზრუნველყოფილი არიან მაღალი კლასის სასტუმროში განთავსებით, სამჯერადი კვებით, ფსიქოლოგის მომსახურებით და ასევე ჩვენი შეთავაზება, რომელიც გულისხმობს, რომ ეს ადამიანები მომავალი ზამთრის სეზონზეც ესტუმრონ საქართველოს დიდი ინტერესით და დიდი სიხარულით იყო მიღებული დაშავებულების მხრიდან. რა მოხდა გუდაურში და ვინ არის მომხდარზე პასუხისმგებელი ამას მიმდინარე კვირაში გავარკვევთ, თუმცა მანამდე გადავხედოთ მსოფლიოს, სადაც მსგავსი შემთხვევები წლების განმავლობაში დაფიქსირდა. მაგალითად, ავსტრიის ქალაქ კაპრონში საბაგირო გზის გვირაბში ხანძრის დროს 2 ფუნიკულერი დაიწვა. იყო მსხვერპლიც. ასევე იტალიაში სათხილამურო კურორტზე ფულაძის გვარლი გაწყდა და კაბინა ჩამოვარდა. 2013 წელს კი სოჩში საბაგირო გზაზე ხეწა იქცა. საბედნიეროდ იმ მომენტში შემთხვევის ადგილზე ადგილი ცარიელი იყო და არავინ დაშავებულა, ანუ ყველა ერთმა აღიარებს, რომ შემთხვევისაგან არავინ არის დაზღვეული, თუმცა უსაფრთხოების ნორმების გამკაცრება და მეტი ყურადღების გამახვილება მაინც ჩვენივე ქვეყნის უმთავრესი გამოწვევაა. მარიამს ჩვენთან ერთად არის ცოტნე ჯაფარიძე, იგი ტურისტული კომპანია Traffic Travel-ის მმართველი პარტნიორია. სამწუხაროდ უნდა ქონოდა კვინტეტი, არა, სექსტეტი მე მგონი, იმიტომ რომ მაია სიდამონიძეს და კიდე თუ გავითვალისწინებს, არა, 5 კვინტეტი. მოგატეთ მარიამ ადამიანს მაიას მინდა ჯანმრთელობა უსურვო, ოდნავ შეუძლოთ არის სუმალე შემოვერთება თავის სატელევიზიო გუნდს. მანამდე კი, როგორც მოგახსენეთ, ქალბატონებო და ბატონებო, ცოტნე ჯაფარიძეს Traffic Travel-ის მმართველ პარტნიორს მასპინძლობს სტუდიაში დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მადლობას მოგახსენეთ მოწვევისთვის. მოდი, ცოტა ხანი დავცალოთ ეს ყველაფერი პოლიტიკისგან, რამდენადაც შესაძლებელია და რეალურად რამდენად გავაფუჭეთ მეტად საქმე აი ამ ბაქტერია კიდე ზოგჯერ სასარგებლო რაღაცა დანიშნულება აქვს, მაგრამ აი ამ ბაცილის შეშვებით პოლიტიკური რამდენად დავაზიანეთ მთლიანად ინდუსტრია და ქვეყანა, რას ფიქრობთ? ხო, ზოგადად სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ყველა სფეროები, რომელიც მასშტაბურია და ბევრს დიდაწილს მოიცავს ქვეყნის, არის პოლიტიზირებული და ასევე ეს შემთხვევაც, გუდაურის საბაგირო შემთხვევაც, რა თქმა უნდა, გახდა პოლიტიზირებული, როგორც კი მოხდა მაშინ. მოდით დავანებოთ, გადავდოთ პოლიტიკა ცალკე, კი ყველაფერი პოლიტიკასთან დაკავშირებულია, მაგრამ უფრო სწორი მიდგომა ჩემის აზრით იქნება, რომ დისტანცირება ხდებოდეს და ნაკლებად მოვახდინოთ პოლიტიკის დატვირთვა ამა თუ იმ სფეროში. ზოგადად გუდაური
უკვე ძალიან 80-იანი წლების ბოლოს დაიწყო გუდაურმა არსებობა როგორც სამთო სათხილამურო კურორტმა. მე თვითონ როგორც მოსრიალე თითქმის აბსოლუტურად ყოველ წელს დავდივარ სასრიალოდ, წელს განსაკუთრებულად რეკორდული რაოდენობის ასვლა მქონდა კურორტზე, არა მარტო გუდაურში, ბაკურიანშიც და სვანეთშიც. ეს პირადად სრიალის გამოც და ასევე ჩემი საქმიანობიდანაც გამომდინარე, როცა მიწევდა და სტუმრების. პროგრესს თუ ატყობთ გუდაურს წლიდან წლამდე. თქვენ ახსენებთ 80-იანი წლები. სოლიკო ხაბეიშვილის და ლეო ბაუზბეკის დროინდელი მარკო პოლო, რომელიც ერთადერთი იყო ლამის მაშინ შუქურა რეგიონში და სიტუაციაში, ფაქტია, რომ შემდეგ და ამაში ყველა თანხმდებით, რომ კურორტები სტიქიურად ვითარდებოდა მასტერპლანების და ყველაფრის გარეშე, მაგრამ როგორც მოსრიალე, როგორც მომხმარებელი, ბაკურიანში ხედავთ თუ არა პროგრესს, რომელიც სრიალის სურვილის და ჟინის მიღმა მიყავხართ მან და სვანეთში და ყველგან. კი, რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით, პროგრესი არის. რამდენიმე კუთხით შეიძლება შევხედოთ პროგრესი. ანუ პროგრესი რა კუთხით? პროგრესი იმ კუთხით, რომ მოსრიალების რაოდენობა მოიმატა. კი ბატონო, გეთანხმებით, მოსრიალების რაოდენობა აბსოლუტურად მოიმატა გასულ წლებთან შედარებით. ინფრასტრუქტურულ ნაწილში? ინფრასტრუქტურულ ნაწილშიც არის პროგრესი, მხრივ რომ ახალი საბაგიროები დამონტაჟდა. ერთი არის ტატრას საბაგირო გუდაურზე მოხლაპარაკი, რომელიც მეორე წელია მოქმედებს. საკმაოდ კაი საბაგიროა, ახალი დოპელმაიერის 6 ადგილიანი და რაც გუდაურში პირველი იყო 6 ადგილიანი საბაგიროები აქამდე არ ქონია. შესაბამისად ტრასების რაოდენობაც მოიმატა. მოიმატა ტურისტების რაოდენობამ რომ მოიმატა, ასევე მოიმატა ეროვნებების რაოდენობაც, რადგანაც მე თვითონ ხშირად ვარ კურორტის სტუმარი და რამდენიმე უცხოენაზე ვსაუბრობ, აშკარად შეინიშნება ისეთი არატრადიციული სტუმრებიდან სტუმრები. კი ბატონო, აი მაგალითად აქამდე მე ამ მქონია შემთხვევა რომ მე შევხედროდი სკანდინავიელ ტურისტებს, ნორვეგიელ ტურისტებს, თქვათ, დანიელ ტურისტებს, შვედ ტურისტებს, საფრთხოდ ეს ხალბატონი დაშავდა ერთ-ერთი შვედი იყო. ეს ტრადიციული ქვეყნების გარდა, თქვათ, რუსეთი, უკრაინა, ბელარუსი, ჩვენი მეზობელი ქვეყნები, რომლებიც ყოველთვის ჩამოდიოდნენ ბალტიისპირეთის ქვეყნებიც ხშირად სტუმრობდნენ ჩვენ კურორტებს. ახლა უკვე ეს ქვეყნების რაოდენობაც გაიზარდა. ნახავთ გერმანელს სტუმარს, ნახავთ იქ პოლონელს, ასე მე მინდა თვითონ ამ შემთხვევიდან გამომდინარე, როგორც უკვე ტურისტული კომპანიის წარმომადგენელს კითხოთ, რა გამოხმაურება იყო, რა მთავარი კითხვები გაჩნდა, თუ გაჩნდა ასეთები და შესაბამისად მსგავსი ინფორმაციები ალბათ გახდება გარკვეულწილად გზამკვლევი, მათ შორის ტურიზმის პოლიტიკის მართვისა, ოღონდ კარ კონტექსტში თავის მხრივ იმისათვის, რომ არ იყოს თუნდაც ის გამოხმაურები, რომელიც ამ ყველაფერს მოყვებოდა უარყოფითად დასახული მომდევნო წლებზე ზამთრის ტურისტულ სეზონზე. სამწუხაროდ გამოხმაურება ძალიან მასშტაბური იყო, ისეთმა გამოცემებმა, როგორც არის CNN, BBC. ჩვენ რაც გვაქვს ხოლმე ზოგადად ტურიზმის, თქვათ, დასარეკლამად გამოყოფილი ბიუჯეტი, ის რო სრულად დაგვეხარჯა ერთიანად, ალბათ ასევე ერთად ვერ მოვიცავდით ყველაფერს. ხო, ასევე ხო, რა თქმა უნდა, ცუდია რომ ეს გამოხმაურება არის და მთელ სოფლიომ გაიგო, ასე ვთქვათ, მომხდარის შესახებ. კი ბატონო, ყველგან შეიძლება მოხდეს ესეთი ინციდენტები. აი ჩვენ სიუჟეტში აჩვენეთ, რომ მოხდა რამდენიმე შემთხვევა ალპებში. უბრალოდ განსხვავება ის არის, რომ იქ საბაგიროების რაოდენობა ბევრად დიდია ვიდრე ჩვენთან. ჩვენთან როცა აღნიშნული იყო 13 საბაგირო ფუნქციონირებს და იქ 100 საბაგირო ფუნქციონირებს, რა თქმა უნდა, იქ რისკი უფრო დიდია ვიდრე ჩვენთან, სადაც რამდენიმე საბაგიროა სულ დამონტაჟებული. უნდა შევეცადოთ მაქსიმალურ მოკლე დროში, რომ მოხდეს ზუსტი მიზეზის დადგენა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს იყო ტექნიკური პრობლემა, თუ ეს იყო ადამიანის მიერ დაშვებული შეცდომის გამოწვეული პრობლემა და შესაბამისად უნდა მოხდეს შემდეგ ამის აფიშირება და საზოგადოების ინფორმირება, რომ ზუსტად ყველამ გავიგოთ რა მოხდა და რა იყო ამის მიზეზი, რომელიც მე რამდენადაც ვიცი და რაც გადავხედე მასალებს, ესეთი შემთხვევა რომ უკან წამოსული იყო საბაგირო, ძალიან ფაქტიურად წარმოუდგენელია, რომ კიდევ ერთი შენიშვნა, რომელიც ამ ყველაფერს უკავშირდებოდა, იყო რეაგირება სამაშველო სამსახურების, აი ამ მხრივ ტურისტების ნაწილი, რომელიც ჩვენ მარიამის, თქვათ, შეკრულ ამბავში მოვისმინეთ, ამას ძალიან დადებითად ახასიათებს. ასევე ძალიან ბევრი იყო სოციალურ ქსელებში გამოხმაურება, მათ შორის იმ ადამიანების შემთხვევით, რომ ადგილზე იყვნენ, რომ სამაშველო სამსახურები ძალიან სწრაფად იყვნენ რეალურად ამ შემთხვევისას მობილიზებულები. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ მხრივ, რა პრობლემები გვაქვს, თუ გვაქვს პრობლემები და რამდენად შესაძლებელი არის კიდევ დახვეწა
იმის, რომ ასეთი თქვათ გამოუვალი მდგომარეობებიდან მინიმუმამდე იყოს დაყვანილი შესაძლო რისკები. დიახ, როგორც აღნიშნე, საკმაოდ ხშირი სტუმარი ვარ მე თვითონ სამთო-სათხილამურო კურორტების, როგორც მოსრიალე, გამონებოთ თავი ამ შემთხვევაში ბიზნეს კუთხეს. გუდაურში მაშველები აი აბსოლუტურად ნებისმიერ ადგილას, თითქმის ნებისმიერ ტრასაზე ყოველთვის თვალს მოკრავთ მაშველებს, იმიტომ რომ განაწილებული არიან გეოგრაფიულად საკმაოდ კარგად ჩემი დაკვირვებით. რამდენადაც სკიპატრულიც პოლიციაც ასევე ყოველთვის თვალში ხვდება განსხვავებული ფორმები აცვიათ. მე თვითონ არაფერი შემთხვევია საბედნიეროდ აქამდე, მაგრამ ამ სრიალის დროს სულ ხედავ, რომ ეს ხალხი მოძრაობს და ასე ვთქვათ კონტროლს ექვემდებარება ვითარება კურორტზე. მიუხედავად იმისა, რომ ხალხის რაოდენობა მოიმატა ზოგადად მოსრიალეების, ჩემი აზრით უსაფრთხოების მხრივ გულისხმობ აქ უკვე ადამიანურ მხარეს, ანუ მაშველებს კონკრეტულად. მათი კვალიფიკაცია არის საკმაოდ მაღალი, მე თვითონ პირადად ვიცნობ ბევრ მაშველს, ვინც დასაქმებული არიან მთის კურორტების გავითარების კომპანიაში. მათი კვალიფიკაცია არის საკმაოდ მაღალი, შეეფერება აბსოლუტურად ყველა სტანდარტს, იმიტომ რომ მომზადებულები არიან და გავლილი აქვთ ზუსტად ის პროგრამები და კურსები, რომლებიც უნდა კონდეს მაშველს გავუწევთ. ცოტნე ბოლო კითხვა ჩემი მდგომარეობის გამომდინარე თქვენი წინა მონათხრობიდან, რომ პრეცედენტი არ გახსოვთ ერთის მხრივ, რომ ყოფილიყოს საბაგირო გზა უკუსვლით, რაც პრობლემაა და მძიმე. მეორე გამოწვევის წინაშე რაც დგავართ, უნდა დაიდოს სწრაფად და თან საერთაშორისო დასკვნა, რომ მოვახდინოთ განეიტრალება და მორიგ ჯერზე უნდა დავამტკიცოთ სამართლებრივად სწორი სივრცე ქვეყანაში. რანაბიჯი უნდა გადადგას სახელმწიფომ ამ ორის კარტა, რაც თქვენ აღნიშნეთ, საიმისოთ, რომ ის ერთგვარად შელახული იმიჯი, რაც ჩვენ ინფრასტრუქტურული მიზეზების გამო მივიღეთ, მადლობა ღმერთს, რომ სხვაგვარად არ დასრულდა ეს ამბავი, რომ ეს სასწრაფოდ გამოსწორდეს და ამან არ ხოვოს ასახვა შემდგომ სეზონზე. პირველ რიგში აუცილებლად უნდა ჩატარდეს რამოდენიმე სახის ექსპერტიზა მომხდართან დაკავშირებით. ეს უნდა ჩაატაროს დოპელმაიერმა, როგორც საბაგიროს წარმოებელმა, ასევე დამოუკიდებელმა რამდენიმე ექსპერტმაც. ეს იქნება საქართველოსთან. ეს იქნება თუ სხვა საერთაშორისო. აუცილებლად რომ ეს იყოს მრავალმხრივი ექსპერტიზის დასკვნა რო იყოს და არ იყოს რამდენადაც ეს დასკვნა. კი ბატონო, შეიძლება თქვა დოპელმაიერმა ისეთი რა თქმა უნდა მე არავის არ მინდა რომ ზედმეტი რაღაც დავაბრალო, მაგრამ შეიძლება თქვა მიკერძოებული იყოს დასკვნა. ამიტომ უნდა იყოს რამდენიმე დასკვნა, რომ ეს დასკვნები შედარდეს და საბოლოო ჯამში რეალური სურათი დაიდოს იმისა თუ რა მოხდა. და მომავალ წლებს რაც შეეხება რომ ეს კურორტი იყოს უსაფრთხო, გუდაურის და სხვა კურორტებით საქართველოში, ალბათ თქვა ზოგადად ეს ქვეყანაშიც პრობლემაა უსაფრთხოების სტანდარტების უგულველყოფა და ასე ვთქვათ, ზერელი დამოკიდებულება უსაფრთხოების სტანდარტებთან მიმართებაში. ეს ეხება სამშენებლო სფეროს თუ ეს ეხება აი სასტუმროს შემთხვევა რო იყოს სამწუხაროების შემთხვევა. ზოგადად თუ გაიზრდება ეს სტანდარტები ქვეყანაში, იქნება ძალიან კარგი. სამთო კურორტებზე ასე თუ ისე უფრო კარგად არის მდგომარეობა ვიდრე სხვა სფეროებში, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველგან რაც უფრო დავიხვეწებით და რაც უფრო მეც ენერგიას ჩავდებთ ამ ფინანსურ რესურსებს, ადამიანურ რესურსებს, უფრო დაცულები ვიქნებით და ზოგადად დაცულ ქვეყანაში ვიცხოვრებთ. ერთი რამე მინდა აღვნიშნო ცოტა თქვა ხუმრობის სახით. კარგია რომ გაშუქდა მსოფლიოში ის რაც მოხდა, კარგი მხარეც აქვს ამას, იმიტომ რომ ისეთ ქვეყნებში, სადაც საქართველოს არაფერი არ იცოდნენ, გაიგეს რომ ჩვენთან თუნდაც სამთო კურორტია. არის საფაგრებს ასეა. ეს გეტყვი რომ სამწუხაროდ CNN-ს და Trump-ს მაინც არ გამომართლა CNN-მა რომ გამოდო ეს ვიდეო, ანუ ეთერში არ იყო, მაგრამ ვიდეო გამოდო. იცით რა მოხდა იქა? არა ესე. CNN-ის მაყურებლებისთვის, ნუ ცხადია ძირითადად ჭარბობდნენ ამერიკელები, ეს იყო ასოცირებული შტატ ჯორჯიასთან. და ანუ აი ქოქოლა დააყარეს ისედაც, ვისაც არ ეზარება CNN-ზე შედის და Trump-ს აგინებს და აი თქვენ გათახსირებულებო ერთი შტატისთვის ვერ მოგიხედავთ ჯორჯიასთვის. ასე CNN-ზე აქვს და. CNN-ზე აქვს. სოტე ჯაფარიძეს მადლობა, ტურისტული კომპანია Traffic Travel-ი, წარმატებები Traffic Travel-ს, იგი Traffic Travel-ის მართველი პარტნიორია, საუბრობდით გუდაურზე, კიდევ ბევრს ვისაუბრებთ ტურიზმის თემაზე, უკვე მაიკოს და მონიძესთან ერთად, რომელიც შემდეგ კვირაში შემოგვიერთდება. ქალების ნარატივის და გვანცალაღიძის დრო დგება. ამას ძალიან საინტერესო გადაცემა აქვს დღესაც. უნდა დაელოდოთ მას. ჩვენ ახლა უკვე დროა დაგემშვიდობოთ, საქმე ინდილა. ხო, 8:00 რომ 5 დააგდება, კვლავ თქვენთან ერთად ვართ, დროებით.
გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა, 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია, ახალ